დაიდადგა შაბათი დღე, ზუსტად 9 საათია, რაც იმას ნიშნავს, რომ დილის შოუ ეთერშია. მე კახა კინწორაშვილი, მანიკა ასათიანი და სალომეს არსბა. თქვენთან ერთად ვიქნებით 3 საათნახევრის განმავლობაში საინტერესო ამბებით და საინტერესო სტუმრებთან ერთად. რა თქმა უნდა, მივესალმები მეც ჩვენს მაყურებელს, სალომე რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება კი რა და უკვე შემოგვიერთდა. კარგი ხარ. კარგი დღეა. დღეს 14 მარტია, ვუთხრათ მაყურებელს, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი თემა მოგიმზადეთ, თქვენთვის საჭირო და ჩვენთვის საჭირო, რა თქმა უნდა, გარემოებებიდან გამომდინარე აქტუალური თემები, აქტუალური სტუმრები და მოკლედ 3 საათნახევარი გვაქვს იმისათვის, რომ ეს თემები ერთად განვიხილოთ. და მოდი მაშინ ახლა ერთად ნახოთ ანონსი და ანონსიდან შევიტყობთ იმ თემების მცირე რაოდენობას, რაზეც დღეს ვისაუბრებთ გადაცემაში. კორონავირუსი პრობლემა, რომელზეც მსოფლიო დღეს ყველაზე მეც ლაპარაკობს. უახლესი მონაცემები და რეკომენდაციები ვირუსის ირგვლივ. რას ნიშნავს თვითიზოლაცია და რატომ არის მნიშვნელოვანი მისი დაცვა? სტუმრად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია დილის შოუში. ცხოვრება ბიპოლარული აშლილობის დიაგნოზით. ჩემს შემთხვევაში ოჯახს გამოვყოფდი, რომლის გარეშეც მე დღეს შეიძლებოდა ყოფილიყავი არაადეკვატური პიროვნება. დაავადების თავისებურებები და საზოგადოებაში არსებული სტიგმა. დღეს რომელი მარტიაო? დღეს არის 14-იო. და რით იყო გამორჩეული 14 მარტი? აი, ბევრი საინტერესო ამბავი. კი ბატონო, ნამდვილად ბევრი საინტერესო რამ მოხდა 14 მარტს. მაგალითად 14 მარტს ქართველი რეჟისორი და კინოოპერატორი ვასილ ამაშუკელი დაიბადა. ამაშუკელი პირველი ქართველი კინოდოკუმენტალისტია. მისი ნამუშევრები აკაკი წერეთლის მოგზაურობა რაჭალ ეჩხუმში კი პირველი ქართული სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმია, რომელიც რეჟისორმა 1912 წელს ქუთაისში გადაიღო. ამაშუკელი 16 წლის იყო, როცა ხელოვნების ახლად შექმნილი დარგით კინემატოგრაფიით დაინტერესდა. პირველად კინო მოსკოვში სწავლისას ნახა და ცხოვრების მთავარ გატაცებად სწორედ იქ ექცა. მოსკოვში ფილმების ჩვენების ხელოვნებას კარგად გაეცნო და მალევე დამოუკიდებლად შეძლო მოძრავი გამოსახულებების ეკრანზე გაშვება. 1905 წელს ის ბაქოში გადავიდა საცხოვრებლად და კინოთეატრ ელექტროგრაფში მექანიკოსად დაიწყო მუშაობა. ბაქოში ამაშუკელმა მოკლემეტრაჟიანი ფილმები იყო სახელწოდებით ხალხის სეირნობა ზღვის სანაპიროზე, მუშაობა ნავთის ჭაბურღილებთან, ასევე შეჯიბრება ცურვაში და ბაქოს ბაზრის ტიპები. ეს იყო ფილმები, რომლებიც მან 1908-1909 წლებში შექმნა, თუმცა სამწუხაროდ დღემდე შემორჩენილი არ არის, მაგრამ ქართული ფილმის დაბადების თარიღად სწორედ 1908 წელი ითვლება. 1910 წელს რეჟისორი უკვე ქუთაისში დაბრუნდა, სადაც ახალი კინოთეატრი რადიუმი გახსნა. რადიუმი ახალი სტილის 450 კაციანი კინოდარბაზი იყო, რომელსაც 2 სასულე და სიმებიანი ორკესტრი ჰყავდა. ამაშუკელს რადიუმში კინომექანიკოსობა დაავალა, თან ფილმების გადაღებასაც განაგრძობდა. მუშაობა ფერმაში, ექსკურსია ბაგრატის ტაძრის ნანგრევებთან. გვირილობა ეს იმ ფილმების მოკლე ჩამონათვალია, რომლებიც რეჟისორმა შექმნა. ასევე მათ ქუთაისში გადაიღო სწორედ ნახსენები ფილმები. 1915 წელს ამაშუკელმა უკვე გერმანე გოგიტიძესთან ერთად კინოთეატრი ოზურგეთშიც გახსნა. წლების მანძილზე მუშაობდა ასევე ქუთაისის აღმასკოში ელექტრიკოსად და საბჭოთა პერიოდში სახელმწიფოს მან მიმართა თხოვნით, რომ პერსონალური პენსიის დანიშვნა ჰქონოდა მას შესაძლებელი, მაგრამ ასევე სოციალ-ფედერალისტური პარტიის მხარდაჭერა მას გაუხსენეს და უარი უთხრეს შეთავაზებაზე. რეჟისორის შემოქმედების კვლევა მხოლოდ 1940-იანი წლებიდან დაიწყო. 1974 წელს ის სახალხო არტისტის წოდების მატარებელი გახდა. ასევე ის იყო პირველი ეროვნული კინოფესტივალის, ასე ვთქვათ, სულის ჩამდგმელი. კი ბატონო, სწორედ მის სახელს მიეძღვნა პირველი ფესტივალი. და კინემატოგრაფი მე-19 საუკუნის დასასრულის ერთ-ერთი უდიდესი გამოგონება ნამდვილად არის, მაგრამ ადამიანმა, რომელიც დღეს დაიბადა, კაცობრიობის ისტორია ნამდვილად შეცვალა. 14 მარტს უდიდესი მეცნიერისა და ფიზიკოსის ალბერტ აინშტაინის დაბადების დღეა. აინშტაინი თურმე 4 წლის იყო, როცა ლაპარაკი დაიწყო. პატარა ალბერტი ძალიან ნელა და გაურკვევლად საუბრობდა, ამის გამო მშობლებს ის გონებრივად ჩამორჩენილიც კი ეგონა. მომავალი გენიოსი არც სკოლაში გამოირჩეოდა განსაკუთრებული მიღწევებით, დისლექსიისა და სავარაუდო
სავარაუდოდ აუტიზმის მსუბუქი ფორმის გამო მას საგნების ათვისება ძალიან უჭირდა. უმაღლეს სასწავლებელშიც მხოლოდ მეორე ცდის შემდეგ მოხდა. დიპლომის აღების მერე მან მუშაობა საპატენტო ბიუროში ექსპერტად დაიწყო. სწორედ იქ შეამჩნიეს, რომ ნებისმიერი გამოგონების ტექნიკური მონაცემების აღწერისთვის მას სხვებისგან განსხვავებით სულ რაღაც 10 წუთი სჭირდებოდა. ძალიან მალე მეცნიერმა საკუთარი თეორიების შექმნა და მსოფლიოს გააცნო. აინშტაინმა ენერგიისა და მასის ურთიერთდამოკიდებულების ფორმულა დაადგინა m/mc². ასეთია თანაფარდობა, რომელიც თანამედროვე ბირთვული ენერგეტიკის საფუძველი გახდა. ფარდობითობის სპეციალური თეორია აინშტაინის ერთ-ერთი უმთავრესი თეორიაა, რომელიც კვანტურ მექანიკასთან ერთად თანამედროვე ფიზიკის საფუძვლად მიიჩნევა. აინშტაინის 300-ზე მეტი მეცნიერული ნაშრომის ავტორია, დაწერილი აქვს 150 წიგნზე მეტი და მსოფლიოს 20 წამყვანი უნივერსიტეტის საპატიო დოქტორადაა არჩეული. ნობელიანტი ფიზიკოსი მსოფლიოს უდიდეს მეცნიერთა სიაში საპატიო ადგილს იკავებს. ორი რამ არის უსასრულო. ჩვენი სამყარო და ადამიანების სისულელე, მაგრამ სამყაროს უსასრულობაში დარწმუნებული არ ვარ, ამბობდა ის. ცნობილია, რომ აინშტაინმა ბოლო ნაშრომი დაწვა. მეცნიერის უკანასკნელი კვლევის შინაარსი დღემდე ყველასთვის გამოცანად რჩება. და გახსოვთ ალბათ აინშტაინის ის ცნობილი ფოტო, აი ახლაც ჩვენს ეკრანზეა. მის ერთ-ერთ დაბადების დღეს არის გადაღებული, როდესაც უკვე მოაბეზრა ფოტოგრაფმა თავი იმის თქმით, რომ გაიღიმოს და აი ასეთი ჟესტით გამოხატა მან თავისი გაბრაზება, ასე ვთქვათ, და გაღიზიანება. სხვათა შორის ამბობდნენ, რომ ძალიან ისეთი ხალასი ადამიანი იყო, იუმორით სავსეო და საინტერესო ბუნებრივია მის ბიოგრაფიას თუ გადავხედავთ, ამაში დავწმუნდები. კარგი ბუნება ქონდა. კი. უდიდესი მეცნიერის შემდეგ გენიალური კომპოზიტორზე უნდა გიებოთ. 14 მარტს ავსტრიელი კომპოზიტორი და შტრაუსების სახელგანთქმული მუსიკალური დინასტიის ფუძემდებელი იოჰან შტრაუს უფროსი დაიბადა. სახელი, რა თქმა უნდა, საოცარი ვალსებით გაითქვა, პოპულარობა მან საკმაოდ ახალგაზრდა მოიპოვა. 28 წლის ასაკში ის იმდენად ხიბლავდა მსმენელს, რომ მის კონცერტებზე ქოლერის მიუხედავადაც კი სრული ანშლაგი იყო. თუმცა მის შემოქმედებას პოლიტიკური მიზეზის გამო ავსტრიელებმა ერთხანს აბსოლუტური იგნორირება გაუკეთეს. მუსიკოსი 1848-1859 წლების რევოლუციას მხარს არ უჭერდა, ამის გამო ვენის მოსახლეობამ საერთოდ შეწყვიტა მის კონცერტებზე სიარული. შტრაუსმა საშინლად განიცადა პუბლიკის მხრიდან უარყოფა და საკუთარი ინსტრუმენტები დაამტვრია. მეორე დღეს გენიალურ კომპოზიტორს ციებ ცხელება დაეწყო. მეუღლეს ეგონა, რომ შტრაუს გადამდები ინფექცია სჭირდა და ქმარი სრულიად უპატრონოდ მიატოვა. მუსიკოსი 45 წლის ასაკში სრულიად ახალგაზრდა მარტოობაში ქუნთრუშით გარდაიცვალა. გარდაცვლილი კომპოზიტორი, მიუხედავად იმისა, რომ ყველა მიატოვა, ბოლო გზაზე 30,000 კაცმა გააცილა. მისი შვილი უმცროსი იოჰან შტრაუსი ის სწორედ ის კომპოზიტორია, რომელიც მსოფლიომ ვალსის მეფედ აღიარა. იოჰან შტრაუს უფროსის ყველაზე ცნობილი ნაწარმოები რადესკის მარშია, რომელსაც ახლა ჩვენს ეთერში ისმენთ. და მოусმინეთ საკითხს. ცოტა აუციეთ, სულ ცოტა. მადლობა. კაი ხარ დღეს. მოდი მუსიკის ფონზე გავაგრძელოთ. კი, მომეწონა. კარგით, მაშინ მუსიკის ფონზე გეტყვით, რომ 14 მარტს ინგლისელი მსახიობი, კინორეჟისორი და სცენარისტი სერ მაიკლ კეინი დაიბადა. მსახიობს დღეს 87 წელი შეუსრულდა. კეინს 130-მდე ფილმში აქვს მონაწილეობა მიღებული, მისი კარიერა კი უკვე 60 წელზე მეტ სიტყვის. კეინი დიდ ბრიტანეთში ძალიან პოპულარულია და საკულტო მსახიობად ითვლება. ის კინოში გასული საუკუნის 60-იანი წლებიდან გამოჩნდა, განსაკუთრებული წარმატება კი მე-20 საუკუნის 90-იან წლებში მიაღწია. კეინი ერთ-ერთია იმ ორი მსახიობიდან, რომლებსაც ყოველ 10 წლეულში ერთხელ ოსკარზე ნომინირების პატივი ხვდა. წილად მეორე ასეთი მსახიობი ჯეკ ნიკოლსონია, ესეც უნდა აღნიშნოთ. ამერიკის კინოაკადემიის ჯილდო კეინმა მეორე ხარისხოვანი როლების საუკეთესო შესრულებისთვის მიიღო ფილმებში ჰანა და მისი დები და ასევე მეღვინეობის წესები. ცნობილია ფილმებით, როგორც უკვე ვახსენე, ჰანა და მისი დები, ასევე ბეტმენი, პრესტიჟი, ზულუ და ასევე მნიშვნელოვანია, რომ მსახიობი 2000 წელს დედოფალმა ელისაბედ მეორემ კინოში შეტანილი წვლილისთვის რაინდის წოდებით დააჯილდოვა. ეს არ ვიცოდი ბოლო. არც მე არ ვიცოდი. რაინდია, აბა. ნამდვილი რაინდია. ნამდვილი რაინდი. სხვათა შორის მარტი, როდესაც დგება ხოლმე, ყოველთვის ველოდებით რაღაცა ამინდის ცვალებადობას და ნამდვილად ასეა.
გიჟია მარტი. ცხელოდა თან ძალიან, ნამდვილად გიჟია მარტი და დღეს ცოტა შეც გიჟი. მარტმა იმოქმედა თუ სხვა ობიექტურმა მიზეზებმა ეს კარგი. აი ამინზე როგორი მოქმედებს? მოდი დავტოვოთ. დარჩეს 1-2 საიდუმლო, თორემ მოსაწყენი გახდება ცხოვრება. იყოს ნამდვილად საიდუმლოები. გამოუშვება ამინდი. ნამდვილად ეს არის, უფრო ახალისებს ცხოვრებას. ქუთაისში წვიმს, როგორც უკვე ვახსენეთ, გიჟი მარტი კუთხის იქნებს, 18 გრადუსია დღისით გამოცხადებული, ოზურგეთს რაც შეეხება 17 გრადუსს გვერდებიან სინოპტიკოსები ოზურგეთში დღისით ღამით 9 გრადუსი და 15 მეტრიწამი ქარიც ფიქსირდება, ბათუმშიც წვიმიანი დღე იქნება 16 გრადუსი სითბო, დღისით ღამით კი 10 გრადუსი, აქაც ქარიანი დღე იქნება 15 მეტრიწამში. ფოთს რაც შეეხება, აქაც იწვიმებს 16 გრადუსი არის დღისით ღამით 10 გრადუსი, რაც შეეხება ზუგდიდს, აქაც 17 გრადუსი არის დღისით ნავარაუდები, ღამით 8 გრადუსი 7 მეტრიწამში. ნიავი დაუბერავს და წვიმიანი დღე იქნება. რაც შეეხება სოხუმს, ასევე ნალექიანი დღე 15 გრადუსი სითბო, დღისით ღამით კი 9 გრადუსია მოსაუბნელი, 10 მეტრიწამში ქარიანი დღე იქნება სოხუმშიც, მესტიაშიც წვიმს, 10 გრადუსს გვირდებიან სინოპტიკოსები, დღისით ღამით 1 გრადუსი იქნება და 8 მეტრიწამში ქარი მესტიაშიც დაუბერავს. ამბროლაურშიც წვიმიანი დღე არის მოსაუბნელი, 14 გრადუსამდე გათბება ჰაერი, დღისით ღამით კი 6 გრადუსი არის მოსაუბნელი, ჭიათურაშიც წვიმს, მეგობრებო, 14 გრადუსს გვირდებიან სინოპტიკოსები, დღისით ღამით კი 5 გრადუსი იქნება და ქარი ჭიათურაშიც შეინიშნება 8 მეტრიწამში, ახალციხეშიც ქარიანი დღე 6 მეტრიწამში, 14 გრადუსი სითბო, დღისით ღამით 5 და წვიმიანი დღე კი ბატონო, როგორც ჩანს, მთელს საქართველოში წვიმს. ბორჯომში ასევე წვიმიანი დღე 14 გრადუსი სითბო, დღისით ღამით კი 5 გრადუსი 7 მეტრიწამში ქარი დაუბერავს, ბაკურიანშიც ნალექიანი დღე იქნება 10 გრადუსამდე გათბება ჰაერი, დღისით ღამით კი არც მეტი არც ნაკლები 0 გრადუსი არის მოსალოდნელი. გორში 15 გრადუსი სითბო იქნება, ღამით 6 გრადუსი, საკმაოდ ქარიანი დღე იქნება 15 მეტრიწამში და ნალექს ხედავთ თავადაც, რაც შეეხება ცხინვალს 14 გრადუსამდე გათბება ჰაერი, დღისით ცხინვალში, ღამით 5 გრადუსი იქნება და 15 მეტრიწამში ქარი ცხინვალში შეინიშნება. გუდაუში 4 გრადუსი დღისით, ღამით -1 გრადუსი ყინვა ნარჩუნდება, 5 მეტრიწამში ქარი და ნალექიანი დღე. ნახოთ ომალოში რა ხდება, 6 გრადუსი გვირდებიან სინოპტიკოსები, დღისით ღამით 4 გრადუსი იქნება. დღე ასე ვთქვათ, წვიმიანი იქნება. ომალოშიც, ლაგოდეხშიც იწვიმებს 18 გრადუსი სითბო არის ნავარაუდები, დღისით ღამით 10 გრადუსი იქნება და 6 მეტრიწამში ნიავი დაუბერავს. თელავში ასევე წვიმიანი დღე, 16 გრადუსი სითბო, დღისით ღამით კი 10 გრადუსი და 8 მეტრიწამში ქარი. გადავინაცვლოთ უკვე გურჯაანში, სადაც ასევე იწვიმებს 16 გრადუსი იქნება, დღისით ღამით კი 9 გრადუსი და 8 მეტრიწამში გურჯაანშიც ქარია მოსაუბნელი, სიღნაღში 16 გრადუსი სითბო, დღისით ღამით 9 გრადუსი და როგორც ხედავთ, ნალექიანი დღე სიღნაღშიც. ნახოთ რა ხდება რუსთავში, 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი, დღისით ღამით 10 გრადუსი იქნება, 15 მეტრიწამში ნიავი არა უკვე ქარია, ქარი დაუბერავს და წვიმიანი დღე და ასევე წვიმს ჩვენს დედაქალაქში. 17 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა, დღისით ღამით 10 გრადუსი არის მოსაუბნელი და 15 მეტრიწამში ქარი. მოკლედ როგორც უკვე თავშივე აღნიშნეთ, მარტი თავისას შვება. ხო, პროგნოზში ჩავიხედე და მომდევნო კვირას თოვლიც კი არის მოსაუბნელი. თოვლი და საკმაოდ დაბალი ტემპერატურა. მე არ ამჯერავს. ჯერ იცი რა, სხვათა შორის 2 დღის წინ, როდესაც ძალიან ცხელდა, დავაპირე რომ ეს ძალიან თბილი ქურთუკები შემენახა და მივხვდი რომ ადრეა. ჯერ არ სულტყვილად, მაგრამ მე მაინც არ ამჯერავს. აი, კარგი, მაშინ არც მე არ ამჯერავს. არ ამჯერავს, არა. თოვლის არ დავიჯერო. მე არ ამჯერავს. ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთ საკომისიო მაღაზიაში სალვადორ დალის აქამდე უცნობი ნამუშევარი აღმოაჩინეს. ხეზე შესრულებული გრავიურა მაღაზიაში მომუშავე კონსულტანტმა შეამჩნია და მიხვდა, რომ საქმე განსაკუთრებულ ნამუშევართან ჰქონდა. მან მაღაზიის მეპატრონეს ნახატის ექსპერტიზაზე მიტანა სთხოვა, რის შემდეგაც სპეციალისტებმა მხატვრის ხელწერა აღმოაჩინეს და დაადასტურეს, რომ გრავიურა დალის სერიის ღვთაებრივი კომედიის ნაწილია. ექსპერტიზის შემდეგ ეს ნამუშევარი უკვე ბევრად ძვირად გაიყიდა. $1200 ამბობენ და მგონია, რომ უფრო მეტი უნდა იყოს წესით. მე არ ამჯერავს.
კახას დღეს ბევრი რამ არ ასჯერავს. და ტიციანი რო გამოიფინება წლების შემდეგ ლონდონში. იმიტომ რომ ვენეციელი მხატვრის ტიციანის დამუშავების სერია 400 წლის შემდეგ პირველად ლონდონის ეროვნულ გალერეაში ერთად გამოიფინება. ეს 6 ფართომასშტაბიანი ნამუშევარი ტიციანმა ესპანეთის მეფის ფილიპ მეორის დაკვეთით შექმნა. მხატვრისთვის შთაგონების მთავარ წყაროდ კი რომაელი პოეტის ოვიდიუსის ნაწარმოებები იქცა. ნამუშევრების სერია 1551-1562 წლებში შეიქმნა და მათზე კლასიკური მითოლოგიის სცენებია წარმოდგენილი. ტიციანის სიყვარულის სურვილის სიკვდილი. სწორედ ასე ჰქვია გამოფენას, რომელიც ლონდონის ეროვნულ გალერეაში 16 მარტს გაიხსნება და 14 ივნისამდე გაგრძელდება. ეყოლება თუ არა დამთვალიერებლები, ეს არ ვიცით. ნახოთ. ხო, სავარაუდოდ ეყოლება. როგორ განვითარდება მოვლენები. ხო, რა თქმა უნდა. შეიძლება გადაიდოს, ხო? ხო, როგორც ბევრი სხვა ღონისძიება. კი. ნამდვილად საჭიროების და მიხედვით, რაც მთავარია. დისნეი ყველასთვის საყვარელი ანიმაციის ურჩხული და მზეთუნახავის მიხედვით სერიალის გადაღებას გეგმავს. ბოლო წლებში დისნეი ცნობილი ანიმაციების მიხედვით ფილმებს აქტიურად იღებს, თუმცა ამჯერად ახალ სატელევიზიო შოუს ურჩხული და მზეთუნახავის სამყაროს შესახებ შემოგთავაზე. პირველ სეზონში 6 ეპიზოდი გაერთიანდება, სერიალის სიუჟეტი კი ჩვენთვის ნაცნობი გმირების შეხვედრამდე განვითარებული მოვლენების შესახებ მოგვითხრობს და მათი სამყაროს უკეთ გაცნობაში დაგვეხმარება. გავრცელებული ინფორმაციით სერიალი მუსიკალური შოუ იქნება, მის შექმნაზე კი საკულტო სერიალის დაკარგულების პროდიუსერები იმუშავებენ. საინტერესოა, თან ისე მიყვარს ურჩხული და მზეთუნახავი. მულტფილმიც, ფილმიც. ძალიან. შენ თვითონ ხარ ნამდვილი მზეთუნახავი. ურჩხულის მოლოდინში რამდენად ხარ არ ვიცი, მაგრამ კარგი ფილმია. დღეს რა დღეა? დღეს არის 14 მარტია და რაღაცნაირი დღეა. გეუბნები გარდატეხია. მარტი მოქმედებს. კი, მარტი მოქმედებს აშკარად. მოკლედ, პრინცი ჰარი და მეგან მარკლი სამეფო ოჯახის სტატუსით ბოლოჯერ გამოჩნდნენ. წელი ვესტმინსტერის სააბატოში გამართულ წირვას სამეფო ოჯახის წევრებთან, დედოფალ ელისაბედთან, პრინც ჩარლზსა და კამილა პარკერთან და ასევე პრინც უილიამსა და კეით მიდლტონთან ერთად დაესწრნენ. ეს იყო სასექსების პირველი და ბოლო საჯარო ოჯახური შეკრება, მას შემდეგ, რაც პრინცმა ჰარიმ და მეგან მარკლმა მაღალი რანგის სამეფო სტატუსის დატოვება და ახალი კარიერული ცხოვრების დაწყება გადაწყვეტეს. ეს შეხვედრა ისტორიულ ხასიათს ატარებს, რადგან ჯერჯერობით უცნობია თუ კიდევ როდის ვიხილავთ სამეფო ოჯახის წევრებს ერთად სრული შემადგენლობით, ასე რომ შეიძლება ნამდვილად ისტორიას დარჩეს ეს კადრები. და კიდევ ერთი ინფორმაცია, გავრცელებულმა კორონავირუსმა ჰოლივუდის პავილიონებიც დააზარალა და მას შემდეგ, რაც ლოს-ანჯელესის მერმა საჯარო სივრცეში 50-ზე მეტი კაცის ერთ სივრცეში შეკრება აკრძალა, სატელევიზიო ქსელმა ABC-მ გადაწყვიტა, რომ გრეის ანატომიის გადაღება 2 კვირით შეეწყვიტა. შოუს პროდიუსერებმა ამის შესახებ მსახიობებს წერილით შეატყობინეს. გრეის ანატომია ABC-ს ეთერში 2005 წლიდან გადის, გადაღებების შეჩერებამდე კი ჯგუფი 16 სეზონის 21 სერიაზე მუშაობდა. ანადა წესით კაი სერიალს მიალაგებენ ხა რა? ვაი, ბევრი დრო ექნება. ამათი თემაა. კი. დიახ, კორონავირუსი პრობლემა, რომელზეც მსოფლიო დღეს ყველაზე მეც ლაპარაკობს. პირველი კორონავირუსი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ 11 მარტს პანდემიად გამოაცხადა. საქართველოში ვირუსის 25 შემთხვევა დადასტურდა და სურათი ყოველდღიურად იცვლება. სტუდიაში საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია გვერდება და სწორედ მას დაუსვამთ იმ კითხვებს, რომელიც ჩვენს საზოგადოებას ყველაზე მეტად აინტერესებს დღეს. მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ყველა სატელევიზიო გადაცემაში ვსაუბრობთ კორონაზე, საზოგადოებაში მაინც ძალიან ბევრი შეკითხვაა და ჩვენ შევეცდებით, რომ ყველა ამ შეკითხვას პასუხი გავცეთ. პირველ რიგში რომ გავიმარტოთ ტერმინი პანდემია, იმიტომ რომ რაღაცა მithმა-მოთქმა ამასთან დაკავშირებით ცოტა პანიკაც მოიცვა და რა არის პანდემია და არსებობს თუ არა საკმარისი პალატები საკარანტინო ზონებისთვის. ხო, ეს შეკითხვაც მუდმივად ისმის. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. პანდემია, რომელიც გამოცხადდა გუშინ წინ 11 მარტს, არ იყო მოულოდნელი. დიდი ხანი ჰქონდა იმის მოლოდინი, რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ამ მდგომარეობას როგორც პანდემია შეაფასებდა.
მინდა განვარტო პანდემია თავისთავად არ ნიშნავს ძიმე მდგომარეობას, ნიშნავს მასშტაბს, რამდენად მასშტაბურად და ფართოდ არის გავრცელებული ესე თუ ის დაავადება, როცა გაცდება რომელიმე დაავადება ორ კონტინენტს. ამ შემთხვევაში ეს უკვე განმარტებულია როგორც პანდემია, ამდენ დღეს ახლა ჩვენ უკვე 130 ქვეყანაში არის ვირუსი გავრცელებული, ზოგან მეტად, ზოგან ნაკლებად, მაგრამ გვაქვს პანდემიის მდგომარეობა. ხშირად აინტერესებთ რამდენად ჩვენ მზად ვართ იმისთვის და რა პასუხი არის ქვეყანაში. ხა თავიდან როდესაც დაიწყო იანვრის ბოლოდან პირველი შემთხვევები ჩინეთში, ჩვენ ძალიან სწრაფი პასუხი გქონდა და დაიწყო ეს პასუხი საზღვრებიდან, რადგან ჩვენაირი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხელი შეუშალოთ ქვეყანაში ვირუსის შემოღწევას და შემდეგ თუ მაინც შემოაღწევს რაღაცნაირად მოვახერხოთ ის, რომ ძალიან ნელა გავრცელდეს, ანუ არ იყოს გავრცელება სწრაფი და არ მივიღოთ ეს ციცაბო პიკი და სწრაფად ეს მატება შემთხვევების. ამდენად ის პრევენციული რაც დაემართა იტალიას და ძალიან ნანობენ ხა ამას, რომ სოციალური დისტანცირების მეთოდები, რაც როგორც აღმოჩნდა, ყველაზე ეფექტურად მუშაობს ამ შემთხვევაში გვიან გამოიყენეს, განსხვავებით ჩინეთისგან, რომელმაც თავიდანვე ძალიან მკაცრად გამოიყენა კარანტინის ღონისძიებები, დისციპლინა და ის რომ ყველა დაემორჩილა ერთიან წესებს. თქვენი შეხედულებით ჩვენთან თუ არსებობს იგივე პრობლემა, ან თუნდაც რაღაცა ერთი კონკრეტული პრობლემა, რომელიც აი მაგალითად შეიძლება განვიხილოთ როგორც დაგვიანებად. ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვაკეთებთ იმის ანალიზს, რა გაკეთა აქამდე და თუ შეგვეძლო რამე კიდევ მეტად სხვანაირად გაგვეკეთებინა. პასუხი თავიდანვე ჩვენი მხრიდან იყო ძალიან აგრესიული. ზედმეტად აგრესიულიც კი, რადგან ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია მაშინ დაბეჭდებით ამბობდა, რომ არ გინდათ ნუ შეზღუდავთ მოგზაურობას, არ არის ეს საფრთხო საწყის ეტაპზე. ეს იყო იანვრის ბოლოს, თუმცა 25 იანვარს იყო ძალიან კარგად მახსოვს, როცა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ თქვა, რომ აი გაურკვევლობის დონე იმდენად მაღალია, რომ აი ხა უკვე ქვეყნებმა თავად მიიღეთ გადაწყვეტილება, რას ჩათვლით თქვენთვის ყველაზე მისაღებ ღონისძიება და სწორედ აი ამ განცხადებას მოყვა ჩვენი ძალიან ესეთი ინტენსიური პასუხები, რამაც იმუშავა პირდაპირი რეისების შეზღუდვა ჯერ ჩინეთიდან, შემდეგ ირანი, ასევე იტალია, ნუ სამხრეთ კორეიდან ჩვენ მცირე ყავს მოგზაურების ნაკადი, ბევრი ხალხი არ ჩამოდის იქიდან, ამდენად ეს არც იყო პრობლემური თემა. თუმცა აი ეხლაც ეს თერმული სკრინინგი შემოსვლის დროს, ანუ ყველა შემთხვევა ჩვენ ვინც აღმოვაჩინეთ ადრეულ ეტაპზე და თითქმის სიმპტომების გარეშე, ეს იყო ყველა სკრინინგის გზით. ამდენად ჩვენ დღეს ყველა შემთხვევა გვაქვს იმპორტირებული, რა ძალიან კარგის ნიშანია, ანუ ჩვენ დღეს საზოგადოებაში ინფექციის გავრცელების ნიშნები არ გვაქვს, ანუ ინფექცია ლოკალიზებულია მხოლოდ კონკრეტულ ჯგუფში. ანუ ძალიან ზუსტად ვიცით, ვინ იყო ინფექციის წყარო, კონტაქტი ვისთან ქონდა და ყველა კონტაქტი იმყოფება ან კარანტინში, ან თვითიზოლაციაში, უტარდებათ ძალიან მკაცრი მეთვალყურეობა, რაც ნიშნავს იმას, რომ სიტუაცია არის ძალიან კარგად მართვადი და ექვემდებარება კონტროლს. ხო, აი ეს კონტროლი თვითიზოლაციის შემთხვევაში როგორ ხდება? იმიტომ რომ გვახსოვს, ხო, გუშინაც იყო ერთი შემთხვევა, ადამიანი, რომელიც არ ემორჩილებოდა თვითიზოლაციის წესებს. კიდევ ერთხელ რომ აუხსნათ მაყურებელს, თვითიზოლაცია რას გულისხმობს და შემდეგ როგორ ხდება ამ ადამიანების გაკონტროლება, რომ არ დაირღვეს ეს წესები? თვითიზოლაციისთვის საერთოდ იზოლაცია ნიშნავს იმას, რომ ადამიანი უნდა იმყოფებოდეს ცალკე განცალკევებულ სივრცეში და ქონდეს მინიმალური კონტაქტი ყველა სხვა გარშემოუყოფთან. ამ შემთხვევაში საზოგადოებრივი ჯანდაცვის კანონმდებლობა უშვებს კარანტინს, ანუ ტერმინი კარანტინი გარი, აი ამგვარ სიტუაციებში გამოსაყენებლად. კარანტინი არ არის კომფორტული მდგომარეობა და მკაცრი ზომა საკმაოდ, თუმცა დღეს ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვა. იზოლაციაში ადამიანი შეიძლება იმყოფებოდეს საკუთარ ბინაშიც და ამას ქვია თვითიზოლაცია, როდესაც ის თავისთვის უზრუნველყოფს ცალკე განცალკევებულ ოთახს, რომელსაც ექნება სველი წერტილი, იქ იქნება ოთახის სველი წესით დალაგების შესაძლებლობა და მინიმალური კონტაქტი, ანუ ოჯახის წევრებთან კონტაქტი უნდა გამოირიცხოს. ეს ექიმის რჩევით უნდა გააკეთოს თუ თვითონ ამას ექიმი არ სჭირდება, ეს არის ეპიდემიოლოგიური სამსახურის კომპეტენცია. ჩვენ გავწერეთ ძალიან დეტალური წესი იზოლაციის შემთხვევაში რა პირობა უნდა იყოს, ასევე კარანტინის შემთხვევაში რა პირობები უნდა იყოს და ამას უნდა მიყვეს ადამიანი. ხა თვითიზოლაციაში ჩვენ აქამდე ძირითადად გვიწევს ამის გამოყენება მოგზაურებისთვის, რომლებიც ჩამოდიან მაღალი რისკის ქვეყნებიდან და ეს კვლავაც არის ჩინეთი, სამხრეთ კორეა, იტალია, ირანი და დავამატეთ ახლა 2 დღის წინ 4 ქვეყანა, რომელიც არის გერმანია, ავსტრია, ესპანეთი და საფრანგეთი. სავალდებულოა ამ ადამიანებს. დიახ, ეს არის სავალდებულო
როგორ ხდება? ხო, ეს არის კონტროლი საინტერესო. ხდება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მოქალაქის პასუხისმგებლობა არის მთავარი. იმიტომ რომ ისეთი მექანიზმი ჯერ ვერავინ ვერ მოიფიქრა, რომელიც 100%-იანი და 24 საათიანი მონიტორინგი შესაძლებელია იყოს ადამიანზე, რომელიც იმყოფება თვითიზოლაციის პირობებში. ამდენად თუ აქ თანამშრომლობა და პასუხისმგებლობის გაზიარება არ მოხდა, უბრალოდ წარმოუდგენელია ეს ამბავი. ჩვენ რა მექანიზმები გვაქვს? ჩვენთან არის ეპიდემიოლოგიური სამსახური, რომელიც რა თქმა უნდა მაქსიმალურად ცდილობს, რომ ან ბინაზე მისვლით, ან სატელეფონო კონტროლით ეს უზრუნველყოფს და იმის გამო რომ უკვე ვნახეთ, რომ ვერ ყოფნიდა ეს სამსახური ამ მონიტორინგს ვთხოვეთ უკვე საპატრულო პოლიციას დახმარება და ბევრმა ქვეყანამ შემოიტანა ჩვენზე უფრო მკაცრი სანქციები თვითიზოლაციის წესის დარღვევისთვის, არის ჯარიმაც, არის კარანტინიც, არის აი ამ ჩვენც ალბათ გავავკაცრებთ. ნუ შევხედოთ, ეხლა იმედი გვაქვს, რომ არ მოგვიწევს და მეტად წამოვა თანამშრომლობაზე და მეტად გაიზიარებს ამ პასუხისმგებლობას ითეული მოქალაქე. მაგრამ ნუ თუ საჭირო გახდა, რა გაეწყობა ეს ისეთი მდგომარეობაა, რომ საზოგადოებრივი ინტერესებისთვის შეიძლება მოგვიხდეს ესეთი ზომების განხორციელებას. ეხლა სანქცია რაში გამოიხატება ამ შემთხვევაში? თვითიზოლაციის დარღვევის შემთხვევაში უბრალოდ ადამიანი გადაყვავს საკარანტინე სივრცეში, სადაც მას უფრო მკაცრად ჩაუტარდება მონიტორინგი. თუ პანდემიის მასშტაბები გაიზარდა. დავაკაკუნოთ. რა მექანიზმები არსებობს ამასთან საბრძოლველად და ხო არ იგეგმება თუნდაც ისეთი ღონისძიებები, როგორც აი მაგალითად ჩინეთმა გააკეთა, რომ 4 დღეში ააშენა საავადმყოფო რაღაც დამატებითი ადგილების შექმნა. აი ხა თან მოსალოდნელია ესეთი ამინდების გაუარესება, ხო? შესაბამისად შესაძლებელია, რომ გრიპი, ჩვეულებრივი გრიპი უფრო გავრცელდეს და ამან გამოიწვიოს რაღაც კუთხით პანიკა, ხო, ადამიანებში და იყოს უამრავი გამოძახება, ადგილების გადავსება, აი ამისთვის რამდენად არის მზად სამედიცინო სფერო და სახელმწიფო. ხო, ეხლა რაც შეეხება პანდემიას თვითონ და ეს პანდემიის სტატუსს და ზოგადად მდგომარეობა როგორ შეიცვალა 11 მარტის შემდეგ. პანდემიის სტატუსის გამოცხადებამ გარკვეულწილად ჩვენთვისაც დამხმარე პირობები შექმნა, იმიტომ რომ ბევრმა ქვეყანამ უკვე თვითონ თავისთვის გაამკაცრა მგზავრობის პირობები, რაც ბუნებრივად ნიშნავს იმას, რომ ჩვენთანაც ეს მგზავრთა ნაკადები მცირდება. ანუ ეს ერთი არის დადებითი არაპირდაპირ ეფექტი ამ პანდემიის სტატუსის გამოცხადების. მეორე, ჩვენ რისი მოლოდინი გვაქვს და რამდენად შეიძლება გვეშინოდეს იმისი, რომ შემთხვევები მოიმატებს. ეხლა ევროპის გამოცდილებას თუ შევხედავთ, ეხლა იტალია არ მინდა უბრალოდ იტალია ძალიან დრამატული შემთხვევა გამოდგა. სხვა ქვეყნებში შემთხვევები ვრცელდება, მაგრამ რაც მოახერხეს ამ ქვეყნებმა არის ის, რომ შეაფერხეს, ანუ შეანელეს გავრცელება. გავრცელების შენელება ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყოთ მზად, ანუ ეტაპობრივად გამოვიყენოთ ის რესურსი, რომელიც ჯანდაცვის სისტემას აქვს. ხა ჩვენ გავაკეთეთ რამდენიმე სცენარი მოდელირებისთვის და ამ სცენარებში არის შემთხვევების მატება ყოველდღიურად 20%-იანი მატება დავუშვათ და შემდეგ რაღაც ეტაპზე უკვე გეომეტრიული პროგრესიით ეს მატება მიდის და ყველაზე ცუდ სცენარშიც კი, ყველაზე მძიმე პროგნოზის პირობებში ჩვენ გვჭირდება ჰოსპიტალური საწოლების 35-დან 40%-მდე. არსებული სიმძლავრის. აქ კარგი ამბავი არის ის, რომ კორონავირუსის შემთხვევების ძალიან დიდი ნაწილი 80%-ზე მეტი არის მსუბუქი ან საშუალო სიმძიმის. ანუ აქ ბევრ შემთხვევაში არც დაჭირდება ადამიანს ჰოსპიტალიზაცია საერთოდ. თუმცა ჩვენ ეს მოდელი დავამყარეთ იმ დაშვებას, რომ ყველას თუ დაჭირდა ჰოსპიტალური მკურნალობა. 5% შემთხვევები საჭიროებს რეანიმაციულ, შეიძლება დასჭირდეს რეანიმაციული ჩარევა, ანუ კრიტიკული მედიცინა და სასუნთქი ხელოვნური სუნთქვის აპარატის გამოყენება. ესეთ შემთხვევაშიც ჩვენი სიმძლავრეების ასევე 30-35% დაგვჭირდება ყველაზე მძიმე სცენარში ჩვენი აი მოდელირებით. ეხლა დღეს უკვე მთავარი აქცენტი კეთდება იმაზე, რომ გარდა იმ ჰოსპიტალებისა, რომელიც დღეს არის სრულიად მობილიზებული მხოლოდ კორონავირუსის შემთხვევების მართვისთვის. ეს არის გორის ჰოსპიტალი და ჩვენ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტი იმყოფება ამჟამად ქვეყანაში, რომელმაც შეაფასა თითოეული საავადმყოფო, სადაც ეს პაციენტები მკურნალობენ და ძალიან მაღალი შეფასება მიიღო გორის ჰოსპიტალმა ინფექციის კონტროლის კუთხით და მზაობის კუთხით. ასევე არის თბილისში, როგორც მოგეხსენებათ, პირველი დღიდან თბილისის ინფექციური საავადმყოფო შიცის ცენტრი ამაში ჩართული რესპუბლიკური საავადმყოფო მობილიზებულია, საჩხერის კლინიკა არის მზად ამ შემთხვევების მართვისთვის. სულ ჯამურად აი ამ ეტაპზე რომ საწოლი, რომელიც არის მზად და ჯერჯერობით არის პაციენტების რაოდენობა მცირე,
მცირე არის 350-მდე. და საუნივერსიტეტო კლინიკაც დაემატა ასევე აი ამ მზაობის რეჟიმს. ახლა რა იქნება შემდეგ ეტაპზე? შემდეგ ეტაპზე ჩვენ უკვე მივმართავთ მსხვილ კლინიკებს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი 80% ჰოსპიტალური ქსელის არის კერძო და მათ უკვე აქვთ მზაობის გეგმა და პირველი დღიდან დაიწყო მათთან მუშაობა იმაზე, რომ ეს მზაობა იყოს. ჩვენი მიდგომა იქნება ისეთი, რომ შემთხვევების მართვა მოხდეს კონცენტრირებულად რამდენიმე კლინიკაში. ესეც იმის გამო, რომ თავიდან ავიცილოთ ინფექციის გავრცელება საავადმყოფოების შიგნით, რაც არის ერთ-ერთი ცნობილი და დიდი რისკი მსგავსი სიტუაციების დროს. ამდენად რამდენიმე მსხვილ კლინიკაში იქნება მობილიზებული საწოლების გარკვეული რაოდენობა, იმისთვის რომ თუ დაგვჭირდა, უკვე გადავალთ შედარებით აი ამ 5 კლინიკიდან უფრო მოხდება სხვაგანაც. ნუ ამ კუთხით პანიკის საფუძველი არ არსებობს. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯერჯერობით ყველანაირი პროგნოზით ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი მზაობა იმისთვის, რომ პასუხი თუმცა მაყურებელს ალბათ კითხვა გაუჩნდება, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ 350 საწოლი, ასე ვთქვათ, მზად არის, რომ პაციენტები მიიღოს, კიდევ დახმარების შემთხვევაში კერძო სექტორი ჩაერთვება, ალბათ მაყურებელი ფიქრობს, რამდენად გვექნება ამის საჭიროება, რამდენად უნდა ველოდოთ ზრდას, რომ ქვეყანაში ეს მდგომარეობა დადგება, რომ 350 და კიდევ უფრო მეტი დაინფიცირებული ადამიანი იქნება. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ დავუმატებთ ტესტირების გაკეთებას რამდენად შევძლებთ, ანუ საკმარისი არის თუ არა. ნებისმიერ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ კარგი ამბავია, რომ გუშინ შემთხვევები აღარ ყოფილა, ანუ არც ერთი ახალი შემთხვევა ახალი შემთხვევა აღარ დადასტურდა, ძალიან ნელია ზრდა, იმედია რომ ესეც ესევე შენარჩუნება, მაგრამ მზაობა მაინც უნდა იყოს. ანუ ამ სიტუაციაში ჩვენ მომდევნო ერთი თვე უნდა გქონდეს მაქსიმალური მზაობა და უნდა ვიყოთ ყველაზე ცუდი პროგნოზისთვის მომზადებული. რა თქმა უნდა, ეს მოლოდინი არ გვაქვს, რომ ეს სცენარი დადგება, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში უნდა ვიყოთ ამისთვის მზად. ხა რა შეიძლება ტესტირებას? ხშირად ისმის შეკითხვა და ჩვენ ბევრი მოქალაქე მოგმართავს, რომელსაც არ აქვს სიმპტომი, თუმცა გარკვეულად აქწუხილია ის სიცხე აქვს და რა თქმა უნდა, ხა თეორიულად ყველაფერი შესაძლებელია მსგავს სიტუაციაში და აქ წუხილი და აინტერესებს აი ნეტავ ხომ არ არის ეს დაკავშირებული კორონავირუსთან. ესეთ შემთხვევაში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მკაცრი რეკომენდაცია ჩვენაირი ქვეყნებისთვის, როდესაც ჯერ ვსაუბრობთ მხოლოდ გარედან შემოტანილ შემთხვევებზე. არის ის, რომ არასიმპტომურ პირებში, ანუ თუ ადამიანს არ აქვს მაღალი ტემპერატურა, არ იმოგზაურა მაღალი რისკის ქვეყანაში, ისე წინასწარ ტესტის ჩატარება უბრალოდ აზრს მოკლებულია, რადგან ეს ტესტი შეიძლება იყოს დღეს უარყოფითი, მაგრამ ნებისმიერ მომენტში სიტუაცია შეიცვლება, ანუ ეს კიდევ არ არის გარანტია იმისთვის, რომ მომდევნო 2 კვირის განმავლობაში ან შემდეგ ეს მდგომარეობა არ დადგეს. ამდენად აი ესეთ შემთხვევებში მე უბრალოდ ყველას მინდა ვურჩიო, რომ არ არის საჭირო ტესტის გაკეთება. გაჩნდა ასევე სხვადასხვა ვარიანტები მოდიფიცირებული, ახლა ჩვენ ვაკეთებთ PCR ტექნოლოგიით ხახის ნაცხის ანალიზს, რომელიც არის ძალიან მაღალ სენსიტიური და სპეციფიური, ანუ მისი სანდოობა არის ძალიან მაღალი. ამ შემთხვევაში უკვე დაიწყეს ესეთი კომერციული ტესტების შეთავაზება სისხლის ანალიზის საშუალებით. იქვე მითითებული აქვს ამ სისხლის ანალიზის ტესტს, რომ უარყოფითი პასუხი არ გამორიცხავს ვირუსის არსებობას, რადგან ძალიან მაღალი უნდა იყოს უკვე კონცენტრაცია ვირუსის სისხლში, რომ მოდიახ. შორს წასულ შემთხვევაში ეს ტესტი გამოავლენს დაავადებას, მაგრამ თუ ეს არის ადრეული სტადია, განსხვავებით PCR-ისგან, სისხლის ტესტი ამას არ გამოავლენს და ესეც რომ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ცნობილი და კარგია, რომ ტესტი ამაზე აფრთხილებს მომხმარებელს, რომელსაც სურს ამის გაკეთება. რამდენი შეგვიძლია გავაკეთოთ? თავიდან ლუგარი იყო ამით მხოლოდ დაკავებული, ახლა უკვე გაფართოვდა მასშტაბი ინფექციურმა საავადმყოფომ დაიწყო ყაზბეგის ქუჩაზე თვითონ უკვე თავისივე პაციენტებისთვის ტესტის შესრულება და ლუგარის ცენტრის, ბათუმის და ქუთაისის ქვედანაყოფებიც უკვე ასევე აკეთებენ. მოქალაქეებს შეუძლიათ ჩვეულებრივ გადამოწმების მიზნით გააკეთონ? არა. გადამოწმების მიზნით ტესტის გაკეთება უბრალოდ აზრს მოკლებულია, რადგან აქტუალ ჩატარდა წინასწარ ეპიდემიოლოგიური შეფასება ექიმის მითითებით, წინააღმდეგ შემთხვევაში სრულად გამორიცხულია, რომ ამ ტესტს რაიმე აზრი ჰქონდეს, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ ხა კოლეგები ამბობენ ნეტამ ხომ არ შეიძლება რომ ჩვენც ჩავიტაროთ. არ შეიძლება, არ აქვს უბრალოდ აზრი, რადგან თუ ადამიანს სიმპტომი არ აქვს ამ შემთხვევაში და სიმპტომი და კიდევ მოგზაურობის ანამნეზი. ეს არის პროტოკოლი და შემთხვევის განმარტება და აი ამგვარ სიტუაციაში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ
წესები დავიცვათ, რადგან ეს არის ერთადერთი გზა იმისი, რომ ნახოთ გამოსავალი ამ სიტუაციიდან. ეს წესები არის საერთაშორისო წესები. და წესებზე რადგან საუბრობთ, ბუნებრივია, ასევე გვიწევს საუბარი მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობაზე. სამწუხაროდ არის ბევრი შემთხვევები, რომ არ ვიცავთ, ასე არ ვითვალისწინებთ გარშემომყოფებს რაღაცნაირად თითქოს არასერიოზულად კი ბატონო, ხო, თითქოს ასეა, მაგრამ ზუსტად შეგვიძლია იტალია ავიღოთ ამის მაგალითად, რომ არასერიოზულად მიიღეს და ვნახეთ რა შედეგი მიიღეს საბოლოოდ, ხომ? კიდევ ერთხელ რომ მივცეთ რეკომენდაცია ჩვენს მაყურებელს, რა უნდა გავაკეთოთ პრევენციისთვის და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაღაცნაირად საკუთარ თავს და გარშემომყოფებს გავუფრთხილდეთ. ძალიან საინტერესო მიმდინარეობა გაჩნდა ამ ბოლო პერიოდში კორონავირუსის ფსიქოლოგია და საინტერესო ალბათ როცა გაივლის ეს პერიოდი მე ყველანი ამას შევაფასებთ. ახლა ზოგადად ადამიანს ბუნებრივი იმუნიტეტის განცდა ყოველთვის აქვს და ფიქრობს რომ ეს მას არ შეეხება. ამ შემთხვევაში უკვე სურათი ძალიან მკაფიოა და ყველამ უნდა გავიზიაროთ ის რისკი რომელიც კორონავირუსს ახლავს თან. მკაფიო არის იმ თვალსაზრისით რომ ვირუსი ვრცელდება და ყველგან შეიძლება გავრცელდეს. თუ ჩვენ აქამდე იმედი გქონდა იმისი რომ აი ჩინეთიდან და სხვაგან არ გავრცელდება ან ევროპის რომელიმე ქვეყანა იმდენად მკაცრად მოახერხებს ამის კონტროლს რომ ეს იმის იქით კიდევ არ გავრცელდება, აი ამის ილუზია უკვე აღარ უნდა გქონდეს და ამდენად უნდა მაქსიმალურად თითოეული ჩვენთაგანი ვიყოთ მობილიზებული და მზად იმისთვის რომ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა და ჩვენი ქცევა იყოს სწორი და ისეთი რომელიც თავიდან აგვაცილებს ამ დაავადებას ჩვენ და ასევე გარშემოყოფებს. რა არის ეს? ჩვეულებრივი ძალიან მარტივი ჰიგიენის წესები, ხელის დაბანა, სანიტაიზერის გამოყენება, რომელიც კარგია რომ გაჩნდა ბევრგან და უკვე მადლობა იმ ბიზნეს და კერძო პროვაიდერებს, ვინც უზრუნველყოფენ თავიანთ თანამშრომლებს ამ ტიპის სანიტაიზერებით. ასევე რა თქმა უნდა იმ წესების დაცვა, რომელიც უკვე დგება თუ მე ვარ მაღალი რისკის მატარებელი, თვითიზოლაცია ან კარანტინში გადაყვანა და არ წაგვეჩხუბონ ახლა მაინდა-მაინც თუ კარანტინში გადაყვანა იქნება გამოსავალი და დიდი ენერგია ჭირდება უბრალოდ ამას, თორე ჩვენ გვესმის ძალიან კარგად, ეს არ არის სასიამოვნო მდგომარეობა, განმარტება ამას ჭირდება, მაგრამ მაინც ახლა ჯობია რომ რაღაცნაირად კონსტრუქციულად ერთიანად ვიმუშაოთ ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა თუ ოდნავ მაინც ეჭვი გვაქვს რომ ჩვენ შეიძლება ვიყოთ რისკის მატარებელი, დავრჩეთ სახლში, არ წავიდეთ სამსახურში, ვაცნობოთ ამის შესახებ ჯანდაცვის სამინისტროს, დაავადებათა კონტროლის ცენტრს და შემდეგ უკვე ადამიანი რა თქმა უნდა მიიღებს შესაფერის დახმარებას. და პრევენციის ზომად შეგვიძლია ისიც ჩავთვალოთ, რომ ძალიან ბევრი სამსახური გადავიდა დისტანციით მუშაობაზე, ხო? ესეც ერთ-ერთი ხერხია იმისგან, რომ სოციალიზაცია არ მოხდეს და ვიმუშაოთ სახლიდან გაუსვლელად. ეს არის ყველაზე ეფექტური, ანუ სოციალური დისტანცირება. ამდენად სადაც შესაძლებელია გამოვიყენოთ ონლაინ კომუნიკაციის საშუალებები, ბავშვები სკოლაში არ დადიან და ამდენად შეიძლება დაკავდნენ გარკვეულად ონლაინ წიგნები არსებობს, სხვა დანარჩენი გასართობით უნებავთ საშუალებები მოერიდონ ერთმანეთისგან კონტაქტს, ანუ ეს არის ის გზა, რომელიც ჩვენ მოგცემს საშუალებას უკვე შევაკავოთ ტრანსმისია, ანუ გადაცემა ვირუსის შიგნით. აქ იყო პრობლემები ხანდაზმულებთან, ხა ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ამ შემთხვევაში არის ადამიანი, რომელიც ასაკშია, ან აქვს რაიმე ქრონიკული დაავადება. ამ ადამიანებს განსაკუთრებული სიფრთხილის გამოჩენა მართებს და ჩვენ ახლა უკვე მუშაობთ იმ მექანიზმებზე, როგორ შეიძლება გავამარტივოთ და მოხალისეების ჩართულობაც იგეგმება უკვე წითელი ჯვარი ჩვენთან თანამშრომლობს და თავად შემოგთავაზეს ეს, რომ ხანდაზმულს თუ ჭირდება და წამლის საყიდლად გამოსვლა, ხა ჯერჯერობით ამის საჭიროება ნამდვილად არ დგას, ჩვენ თავისუფლად გვაქვს კიდევ ერთი კვირა რამდენიმე დღე. ბევრი ჯგუფებიც გაჩნდა ახალგაზრდების, რომლებიც მზად ყოფნას გამოთქვამენ დახმარების. რა თქმა უნდა, მოხალისეობა კარგია და მივესალმებით ამ შემთხვევაში, თუმცა აქვე მინდა დავძინო, რომ ყველა მოხალისეს აუცილებლად ჩაუტარდება გარკვეული მომზადება იმისთვის, რომ მას შეეძლოს საკუთარი თავის დაცვა და იცოდეს ის რისკები, რომელიც სხვადასხვა სიტუაციაში შეიძლება თან ახლდეს მის მიერ გაწეულ საქმიანობას. ამდენად ეს მექანიზმიც ვფიქრობთ, რომ უმოკლეს დღეებში ამოქმედება, რაც საშუალებას მოგცემს, რომ დავეხმაროთ ეგ განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფი, ვინც არის ამ კონკრეტული მდგომარეობის. აი გუშინა არ დაფიქსირებულა, ხო? ხო, გუშინა. გავრცელება. თუ ამ ტემპით გაგრძელდა მოიხსნება ეს შეზღუდვები, რაც დღეს სახელმწიფოში ეთნიკურ სკოლებთან, ბაღებთან, უნივერსიტეტებთან დაკავშირებით. ბუნებრივია ჩვენ ორი კვირით გვაქვს ეს ყველაფერი ჯერჯერობით გამოცხადებული. სიტუაცია ყოველდღიურად იცვლება, ამიტომ გადაწყვეტილებებიც ყოველდღიურად გადახედვას ექვემდებარება. ჯერჯერობით აი ეს ორი კვირის ინტერვალი არის ამ შეზღუდვებისთვის წინასწარი პროგნოზით განსაზღვრული ვადა. შემდეგ ნახოთ. შენი კითხვის საპირისპირო შეკითხვა მაქვს მაშინ მე გუშინ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა და სოციალურ ქსელში ერთი მითქმა-მოთქმა ატყდა როგორც ხდება ხოლმე და შეკითხვა
სხვა ისმის, რამდენად გვაქვს ჩვენ იმის მდგომარეობა ახლა, რომ საგანგებო სიტუაცია, საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდეს უფრო სწორად. რა შემთხვევაში აცხადებს ქვეყანა საგანგებო მდგომარეობას? ამ შემთხვევაში ხა საგანგებო მდგომარეობა უკვე დამოკიდებულია ბევრ ფაქტორზე, მათ შორის ეპიდემიის სიმძიმეზე და რომ აი ეპიდემიის კონტროლი იმ ზომებით, რომელიც აქამდე განხორციელდა, არ ხერხდება და საჭიროა კიდევ დამატებითი ღონისძიებების გააქტიურება. ხა ჩვენ განსაკუთრებულ რეჟიმში გადავედით იანვრის ბოლოდან. ანუ მთავრობის განკარგულება გამოიცა, რომელიც უკვე მოიცავს ძალიან ბევრ კომპონენტს და ძალიან კარგი და არ ვიცი, მე არ მახსოვს 25 წელი მე ჯანდაცვის სისტემაში ვარ და არასდროს არ მქონია ესეთი გამოცდილება, ასეთი კარგი კოორდინირებული უწყებათა შორისი მუშაობის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი წარმატების ფაქტორი კონკრეტულ შემთხვევაში. კოორდინაცია ქვეყნის შიგნით ყველა უწყება ჩართულია და ძალიან მაღალია სინქრონიზაცია ამ უწყებებს შორის ყველა ეტაპზე. ამდენად დამატებით ხშირად არის საუბარი იმაზე, აი საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება რა შეცვლის, რას არ ვაკეთებთ დღეს ისეც, რაც გაკეთდებოდა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შემდეგ. ჯერჯერობით ყველა ის ღონისძიება, რომელიც პრევენციის მიზნით ქვეყანამ უნდა განახორციელოს, ნებისმიერმა ქვეყანაში ხორციელდება. საქართველოს პატარა ქვეყანაა, მასშტაბი გავრცელების არის მცირე, ამდენად განსაკუთრებული პრევენციული ღონისძიებები და ეს ყველაფერი არის ასახული მთავრობის განკარგულებებში, უწყებების მინისტრების ბრძანებებში. ჩვენ გვაძლევს ჯერჯერობით საკმარისი ბერკეტია იმისთვის, რომ მდგომარეობა იყოს კარგად მართული. თუ დადგა იმის საჭიროება, რომ აი ეს მექანიზმები უკვე აღარ არის საკმარისი, რა თქმა უნდა, მე შემდეგ უკვე დადგება ისევ. დიდი მადლობა ამ მომწურავი პასუხებისთვის. თქვენს იმედებს ჩვენს უერთდებით, ესე ვთქვათ, იმედი გვაქვს, რომ ეს ეპიდემია რაღაცნაირად არ გავრცელდება უფრო მეტად როგორც არის და პანიკის საფუძველი ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ასე თუ ისე არ არსებობს და მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს და შესაბამისად ექიმებს უთხრათ ძალიან დიდი მადლობა, რომლებიც 24 საათის განმავლობაში მუშაობენ, ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პროცესში არის ჩართული, თქვენი იმედი გვაქვს და რაღაცნაირად მაყურებელს მინდა კიდევ ერთხელ მოვუწოდოთ, რომ დავიცვათ ეს უსაფრთხოების ზომები, შევუწყოთ ერთმანეთს ხელი, რომ არ გავავრცელოთ ეს ინფექცია უფრო მასშტაბებზე და დავიცვათ ჩვენი ოჯახის წევრები, გარშემომყოფები. ხო, პასუხისმგებლობით მოვეკიდოთ იმას, რასაც და ჩვენი ქვეყანა, რაც მთავარია. დიდი მადლობა კიდევ მადლობა თქვენ, ჩვენ რამდენიმე წუთში დავუბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ. დილის შოუ კვლავ პირდაპირ ეთერშია, მივესალმოთ მათ, ვინც ახლა შემოგვიერთთ და ახლა კი ჩვენი რუბრიკის დროა, რომელსაც თეონა თავარტკლაძე წარმოგვიდგენს Beauty Box. თეონა გელოდებით, სულ მოუთქმელად. როგორც ყოველთვის. დილამ შვიდობით. კორონა მხარ შეგაშინა. თუ იც იცავს ხილეთ ახლა გისმენდი. აბარატომაც არა თან ჭირდება დღეს ხელთათმანები რაღაცეებში. Facebook-ზე მივიღე ასეთი გამოწვევა ახალი კამპანიის ფარგლებში, მიესალმე ქართულად. და ვიღებ ამ გამოწვევას მაკუნა გამცემლიძისგან და დღეიდან ყველას მივესალმები ამ ფორმით და ლამაზი ფორმით. და ჩემი მხრიდან ვიწევ რეზიკო, შოთიკო და აჩიკო არველაძეებს. მიესალმეთ ქართულად. კარგია. გადავიდეთ დღევანდელ თემაზე. დღეს გვაქვს გაზაფხულის პირველი სილამაზის ყუთის unboxing-ი და გაზაფხულის მოსვლასთან ერთად ჩვენი ბოქსების ფერით შეიცვალა, გაფერად და გავარდისდა. ლამაზი ვარდისფერი. და ვნახოთ რა ხდება ბოქსში, ხსნით თუ არა, გვხვდება ლამაზი, მართლა გაზაფხულივით ფერადი, ჩვენი გამომწერი რუსა ჩაჩუა. და ამ თვეში სხვადასხვა ვარიაციები იყო ბოქსის. მთლიანად ბოქსი მიეძღვნა თავის მოლას, იმიტომ რომ ვთვლი, რომ მარტი არის ზუსტად ის თვე, როდესაც სრულყოფილად უნდა დავიწყოთ სახის და სხეულის მოვლა. პირველი გვხდება როგორც ყოველთვის ვაუჩერები და ამჯერად კარაპს მედლაინის ვაუჩერები გვაქვს სხეულის და სახის ესთეტიკურ პროცედურებზე და ასევე ქირურგიულ და პლასტიკურ ჩარევებზე უპრეცედენტო ვაუჩერები და ვნახოთ რა ხდება. ხო, და შევეცადეთ რომ ბოქსი ისე დაგვეკომპლექტებინა, რომ აი მთლიანად დაგხვდეს რუტინა, აი თავიდან ბოლომდე როგორ მოუაროთ
ყველას ბოქსში რო ყოფილიყო. აი რითი იწყება დაუშვათ სახის მოვლა, ხო? სახის გაწმენდით. ამ შემთხვევაში გვაქვს არის ფანტასტიკა რამაც. კი, ბოდიშოპის მართლა. ჩაის ხის სახის დასაბანი. ზოგადად ბოდიშოპი ვიცით რომ არის 100%-ით ნატურალური, 100%-ით ვეგანური და ეს პროდუქტი იმით მომწონს, რომ განეკუთვნება ნებისმიერი ტიპის კანს, გამოიყენება ყოველდღიურად, არის მათი ბესტსელერი, იმიტომ რომ ჩაის ხის ფოთლებზეა დამზადებული და ისე ასუფთავებს კანს ეს გელი, რომ თან არ აშრობს და მთავარი აქვს ანტიბაქტერიული თვისება და დღეს როგორ გვჭირდება ეს ყველაფერი კი ვიცი. და სურნელი აქვს საოცარი თან. მართლა. სახელზე გამოვიდა გარეთ. დავიბანა ამის, ესე იგი დავიბანეთ ამით სახე, ხო? მეორე რა შეიძლება გავაკეთოთ და გავიკეთოთ ნიღაბი უკვე გასუფთავებულ სახეზე. ამ შემთხვევაში მაქვს შავი ნახშირის ნიღაბი. ესეც ვცადე უკვე. შავი ნახშირის ნიღაბი არის იმით კარგი, რომ ამ ნახშირს აქვს თვისება, რომ გამოიტანოს ზედმეტი ცხიმი კანიდან. შესაბამისად და ასუფთავებს ფორებს. შესაბამისად, ვისაც გაქვთ ცხიმიანი კანი, შეგიძლიათ მთელ სახეზე გამოიყენოთ, ვისაც გაქვთ მშრალი ან უკიდურესად მშრალი, მაგალითად როგორც მე, ტეზონაზე. ტეზონა ხო უკვე ვიცით რაც არის, კი ბატონო, იმიტომ რომ კანის ტიპიდან დამოუკიდებლად ტეზონა მაინც ყოველთვის არის მიდრეკილი მეტად ცხიმიანი ვიდრე სხვა. კი. და ასევე ამაში შედის ანანასის ექსტრაქტი და ანანასი თვითონ მდიდარია ისეთი ანტიოქსიდანტით, როგორც არის C ვიტამინი და აქედან გამომდინარე ფანტასტიკური პროდუქტია და მე მინდა რომ ეხა აი კახა შენ ხელზე რო ვაჩვენოთ თვითონ გაკეთების პროცესი, იმიტომ რომ ცოტა სპეციფიურია აი ამ ნიღაბის და უბრალოდ გაჩვენებთ როგორ უნდა პრინციპი როგორ არის. აი არა, სხვათა შორის თავდა ძალიან მარტივად ზრება შემდეგ. ხო და ეს მინდა მაყურებელს აჩვენო. შრება და შემდეგ მე სხვათა შორის შენს Instagram გვერდზე მაქვს ეს ნახე. კი. იმიტომ რომ ესეთ თანაბარ ფენად უნდა წავისვათ და ეს ახლა გაშრება და მე შეიძლება ესე კი და ზუსტად ჩვენი რუბრიკის ქრონომეტრაჟი გვჭირდება იმისთვის რომ ეს გაშრეს და მე გაჩვენებთ ახსნის პრინციპს. ამიტომ მინდოდა რომ გვენახა კახაზე, მაგრამ ერთ რაღაცას გასწავლით, როდესაც სახლის პირობებში კეთებთ ამ ნიღაბს, თან დღეს სახში გვაქვს უკვე ყველას ბევრი დრო და ესე იგი ნიღბის წასმამდე 3-5 წუთით დავიფინოთ სახეზე თბილი პირსახოცი, რომელიც ამ ფორებს მოამზადებს. კი, და უკვე ბევრად უფრო ეფექტური იქნება ეს ნიღაბი. თეონა, რა სიხშირით არის რეკომენდებული რომ გამოვიყენო? აი, იცით როგორ? კვირაში ერთხელ სამჯერ, ანუ გააჩნია კანს. თუ მშრალი კანი გვაქვს, რა თქმა უნდა, ერთხელ საკმარისია, თუ არა და სამჯერად შეიძლება გააჩნია კანის ცხიმიანობას. კარგი, გავიკეთეთ ნიღაბი. ეხლა გადავდივართ შემდეგზე, სახის დატენიანებაზე. ამ შემთხვევაში ძალიან კარგი პროდუქტი გვაქვს და რითი? მანიკა, ხა შენი ხელი მომეცი? მე სახეს მომზადებდი. ნახე როგორი მუსია. ეხა რა კი, ხელზე წაისვი, ნუ სახის არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ხელზე ვსინჯოთ. ეს არის კოლაგენის კრემ მუსი, ანუ შედის კოლაგენი, შედის C ვიტამინი, წყალმცენარეებზეა დამზადებული და ასევე შედის ჩვენი ბუნებრივი და ორგანული კოლაგენის აქტივატორები. შესაბამისად, ძალიან კარგად მუშაობს და ეს კონსისტენცია რო აქვს მუსი შედგება ბევრად უფრო წვრილი ნაწილაკებისგან ვიდრე კრემი და უფრო კარგად ჩადის კანში და ეპიდერმისში და ბევრად უფრო კარგად იწოვება. ხო მართალი ვარ, არ ტოვებს ნაყვალებს. ძალიან ესაჭიროება. არის სწრაფი პროდუქტი, დროზე მორგებული პროდუქტი, რაზეც მე ვგიჟდები ხო ბევრჯერ მithქვამს, რომ აი როდესაც პასუხობს დღევანდელ დღეს და აი ნამდვილად პასუხობს ეს ფანტასტიკა. ეხლა დავიტენიანეთ უკვე სახე და რა ხდება? კიდე ხო რჩება ზამთრის მერე უკიდურესად გამომშრალი ადგილები. ამ შემთხვევაში გვაქვს ჯადოსნური ბალზამი, ამ ტიპის ბალზამი ადრეც ქონდა, მაგრამ ეს კიდე სხვა არის, ეხლა რატო? ეს არის დამზადებული გარგრის კურკის ზეთზე, შეიცავს E ვიტამინს და E ვიტამინი ვიცით, რომ პირველია დატენიანებაში და ფუტკრის ცვილს.
აქვს ფანტასტიკური სურნელი და აი კარგად ატენიანებს ყველა გამომუშავე ადგილს. მე მაგალითად გირჩევდით ტუჩებზე და ფჩხილის ნუნებს. ხო, აი ეს უნდა მეკითხა რა ადგილს. კი, აი შეიძლება იდაყვით, მუხლით, ანუ ვის რა, მაგრამ ყველას გირჩევდით ტუჩზე და ნუნებზეც და ასევე ებრძვის აი გაუხეჭებულ ზედაპირზე ამ პერიოდში ხშირად გვიწევს ხელების და აი ამ ადგილებში და ვინაიდან კი შეგიძლია შეიცავს ევიტამის და ფუტკრის ცვილს ძალიან კარგად ებრძვის ასევე დაბერების პროცესს და აი ტუჩზე რო წაისმევთ ცოტა გადაცდით ტუჩს და იგი კახა გადაცდით ცოტა ტუჩს ზონაზეც შეიძლება რომ ნაოჭის გაჩენას წვრილი ნაოჭები გაჩნდება რომ ამ ყველაფერს კარგად მოუაროს. ესე იგი და განსაკუთრებული შემთხვევებისთვის მეორე და არ გაბედო დაყოლება. ესე დავახვალე, ვერ დაინახე. ასე დავდროს დავაფიქსირე ჩემ თავზე მწხვენია, მერიდება დაყოლება. ნამდვილად ამ შემთხვევაში მოსალიდებელია და რა ვქნა? განსაკუთრებული შემთხვევებისთვის უკვე გვაქვს მარგალიტის ნიღაბი, რომელიც ვიცით დასაფერი ნიღბები როგორც მუშაობს იმ წუთა საათსაც. ანუ მივხედეთ თავიდან ბოლომდე სახეს, ხო მართალი ვარ? გადავიდეთ სხეულზე. სხეულთან დაკავშირებით. სხეულმა რა დააშავა? რა დააშავა და ჩვენ უკვე დავასპოილერეთ ეს პროდუქტები ერთ-ერთ რუბრიკაში, როდესაც წყალმცენარეებზე ვსაუბრობდით და მართლა ფანტასტიკური კი. გუამის ტალახები გვაქვს სახლში მოხმარების, ანუ შეფუთვით ხდება ეს. მაშინ მე აღნიშნე კიდევაც რომ არსებობს ორი ფორმა, ცივი ფორმა და ცხელი. ამ შემთხვევაში შემხვდა არტიკა, ეს არის ცივი ფორმა და ცივი ფორმა რას ნიშნავს? კრიოსაუნა, გაგიგიათ ესეთი მეთოდი? კრიო ზოგადად ნიშნავს მოყინვით და სიცივით პროცედურებს. ამ შემთხვევაში რომ შეიფუთებით ამ ეგრეთ წოდებული ტალახით, ხდება ცივი მეთოდით ტოქსინების გამოყვანა და შლაკების ორგანიზმიდან და ასევე ნებისმიერი სტადიის ცელულით ებრძვის. ამკრივებს კანს, გლუვი ხდება კანი და მტკიცეა ესეთი და გავიჩერებ ნახევარი საათი იმ მეთოდით, როგორც მაშინ ავხსენი, რომ უნდა შევიფუთოთ უბრალოდ საჭმლის შესაფუთით ხელი ფირით და შემდეგ ჩამოვიბანთ ყოველგვარი დასაბანის გარეშე და დავასრულებთ პროცედურას უკვე თავისივე სხეულის საცხით, რომელიც ასევე ამის დამასრულებელია და იმაზე, რომ შეკრას კარგად კანი და მართლა პირველივე ჯერზე აქვს ეფექტი და თუ მოგეწონებათ და მოგინდებათ რომ გააგრძელოთ, აქვე დაგდებათ ფაზდაკლების ვაუჩერით. ყველაფერია, რაც სჭირდება ადამიანს. ვეცადეთ, რომ ყველაფერი ყოფილიყო. სახე გინდა, სხეული გინდა, ყველაფერი და სუნამო. აქვე სუნამო, რომელსაც ქვია კარგი გოგო და თუ გნებავთ რომ გახდეთ კარგი გოგოები, მიაკითხეთ ისიპარეს. უფრო კარგი გოგოები. კი, ჩვენი გამომწერი ყველა ძალიან ჩვენი პროდიუსერი good girls ხმარობს, კარგი გოგო. და უკანა ყდაზეც გვაქვს ჟურნალის ასევე ფანტასტიკური მედიპრივეს ვაუჩერები, სახის გაწმენდა, ტანის კორდუიდერმის პრეპარატით და მოკლედ რა ვიცი, შევეცადეთ რომ მარტი ყოფილიყო თქვენთვის ძალიან ისეთი თავის მოვლასთან დახუნძლული და ასოცირებული თავის მოვლასთან. ყველა ის პროდუქტი რომელიც ჭირდება გაზაფხულს. ეს არ გამოვიყენოთ ანჯელინა ჯოლის ტუჩებით არ მოვიდა. და ესე იგი, რადგან მოხდა ისე, რომ ჩვენ ყდაზე ყავს გოგო, რომელიც გარდა იმისა, რომ ძალიან ლამაზია, მე ყოველთვის ვაკვირდები და ყოველთვის არის ფორმაში მისი თმა, სხეული, სახე, კანი, ყველაფერი აქვს განსაკუთრებულად მოვლილი და მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ხნის წინ იყო ჩვენი სტუმარი, არ შეიძლებოდა, რომ დღეს არ მომეწვია და მაყურებელთან ერთად კარგად არ გამერკვია, როგორ ახერხებს ამ ყველაფერს და ჩვენი beauty რუბრიკის სტუმარია გაზაფხულივით ფერადი ვარდისფერი რუსა ჩაჩუა. დილამშვიდობა. როგორც ყოველთვის გვიხარია შენი სტუმრობა და ფანტასტიკურად გამოიყურები. დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი და ჩვენ მაყურებელს ექნება საშუალება, რომ თუ კითხვა გაუჩნდება ჩვენი ინტერვიუს დროს რუსასთან, ვაკეთებთ შაბათკვირის გვერდზე და მანიკა გაახმოვანებს. შაბათკვირის დილა იპოვნეთ Facebook-ზე ეს გვერდი და შეგიძლიათ რომ ნებისმიერი შეკითხვა მოგწეროთ და გაჟღეროთ
სიმღერებულ იქნება ჩვენს მიერ ეთერში რუსას მიმართ. რუსა, მეც და მაყურებელსაც გვაინტერესებს ყველაფერი, რა თქმა უნდა, თავის მოვლის ფარგლებში. და ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ თავის მოვლა არ გულისხმობს მხოლოდ კრემის წასმას და კომპლექსურად არის ყველაფერი, მოდი დავიწყოთ ასე. როგორ იწყება შენი დილა? სანამ რუსა მოგუყვება თავისი რუტინის შესახებ, მანამდე სულ ცოტა ხანი შევჩერდეთ, იმიტომ რომ თბილისის მერი კახაკალაძე მართავს ბრიფინგს და ახლა პირდაპირ ეთერში უნდა შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს და შემდეგ დავბრუნდებით. ხედავს, რომ ახალი კორონავირუსის გავრცელების საფრთხის თავიდან ასაცილებლად, როგორც მთელ მსოფლიოში, ასევე საქართველოში აქტიურად ტარდება შესაბამისი ღონისძიებები. საქართველოს მთავრობა პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით შესაბამისი სამსახურებით აკონტროლებენ ვითარებას და ეფექტურად მართავენ პროცესს. როგორც იცით, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ ახალი კორონავირუსის პანდემიად გამოცხადების შემდეგ საქართველოში რიგი სახელმწიფო და მუნიციპალური სერვისების შეზღუდვა მოხდა. ქალაქ თბილისის მერიამ შეზღუდა იმ ტიპის სერვისები მიწოდება, რომელიც ხალხმრავლობასთან და ვირუსის გავრცელების დამატებით რისკებთან შეიძლება ყოფილიყო დაკავშირებული. ჩვენ შეზღუდვის პირველი ტალღის გამოცხადებისას წინსრებით დავაანონსეთ, რომ მუშავდებოდა დამატებითი გასატარებელი სხვა ღონისძიებებით, რომელთაც დღეს მინდა გავაცნო საზოგადოებას. ამჯერად თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის გადაწყვეტილება შეეხება უფასო სასადილოებს, სადაც დაგეგმილია მომსახურების წესით დროებით ცვლილებების განხორციელება. პირველ რიგში ორშაბათიდან უფასო სასადილოები ამ სერვისით მოსარგებლე ადამიანებს კუთვნილ საკვებს სასადილოში აღარ მიართმევენ, არამედ გაატანენ სახლში, რათა ადგილზე არ მოხდეს ბევრი ადამიანის თავშეყრა და დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები ვირუსის გავრცელების დამატებითი რისკებისგან. ამასთან ცხადია გავაგრძელებთ ყველა უფასო სასადილოს ყოველდღიურ დეზინფექციას და სტერილიზებას საერთაშორისო ჯანდაცვის ორგანიზაციის შესაბამისი რეკომენდაციების მიხედვით. სასადილოს მომსახურე პერსონალი სრულად უზრუნველყოფილი იქნება შესაბამისი დამცავი აღჭურვილობით. სასადილოს საკვების გამცემ პუნქტში ბენეფიციარები შევლენ სათითაოდ და სასადილოს სივრცეში მყოფი ადამიანი ვალდებული იქნება ჩაიტაროს სადინფექციო პროცედურა შესაბამისი წესის დაცვით, რომელსაც უზრუნველყოფს ადგილზე მყოფი სპეციალური ჯგუფი. საკვებთან ერთად ბენეფიციარები მიიღებენ საინფორმაციო ფურცელს, სადაც მოცემული იქნება განსაკუთრებული რისკის მქონე ქრონიკული დაავადებების სახეობები და ცხელი ხაზის ნომერი. განსაკუთრებული რისკის მქონე ქრონიკული დაავადებების მქონე ბენეფიციარებისთვის, ასევე მარტოხელა მოხუცებულებისა და თვითიზოლაციაში მყოფი ბენეფიციარებისთვის იმუშავებს დამატებითი საკვების სახლში მიტანის სერვისი. ამ კატეგორიას მიკუთვნებულ ადამიანებს შეეძლებათ დარეკონ მერიის ცხელ ხაზზე, განაცხადონ, რომ სურთ აღნიშნული სერვისით მომსახურება, რის შემდეგაც თბილისის გადამდებ დაავადებათა ეპიზოდამხედველობისა და კონტროლის მუნიციპალური ცენტრის მიერ დატრენინგებული მერიის თანამშრომლები და მოხალისეთა ჯგუფები უზრუნველყოფენ კუთვნილი საკვების მიტანას საცხოვრებელ მისამართზე. ასეთ სიტუაციებში მოქმედი წესების, ჰიგიენისა და უსაფრთხოების ნორმების სრული დაცვით. ყოველი უფასო სასადილოს შესასვლელთან მობილიზებული იქნება სპეციალურად დატრენინგებული მერიის თანამშრომლები და ასევე მოხალისეთა ჯგუფი და მოხალისეების საჭიროება გვაქვს, რომლებიც უზრუნველყოფენ რიგების რეგულირებას საერთაშორისო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციების მიხედვით, გააკონტროლებს შესასვლელში დეზინფექციის პროცედურას, მიაწვდის ბენეფიციარებს მათთვის საჭირო დამატებით ინფორმაციას. ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ ეს წესები დროებითია და ყველა ბენეფიციარი, ვინც ამ სერვისით სარგებლობს, კვლავ უწყვეტად და ყოველდღიურად მიიღებს კუთვნილ საკვებს. უბრალოდ დროებით უფასო სასადილოები ადგილზე მომსახურეობის ნაცვლად საკვებს ბენეფიციარებს სახლში გაატანენ და უზრუნველყოფილი იქნება ჰიგიენისა და უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები. ეს არის აუცილებელი ნაბიჯები ჩვენი სოციალურად შეჭიროებული მოქალაქეების დამატებით რისკებისგან დასაცავად. ბუნებრივია, მუნიციპალიტეტის მერია იღებს სრულ პასუხისმგებლობას
რომ ცვლილებების განხორციელების გამო ამ მომსახურებით მოსარგებლე არც ერთ ჩვენ თანამოქალაქეს არ შეექმნება თავისი კუთვნილი საკვების მიღების პრობლემა და პირიქით მერიის მხრიდან ამ რთულ პერიოდში ჩვენი თანამოქალაქების მიმართ გამოვლენილი იქნება მაქსიმალური ყურადღება და მაქსიმალური მზრუნველობა. მეორე ასევე მნიშვნელოვანი თემა, რაზეც მინდა ვისაუბრო, და ვფიქრობ არის დროული და მნიშვნელოვანი ინიციატივა. მოგეხსენებათ, ჩვენ აქტიურად მუშაობთ კერძო სექტორთან და შესაძლებლობების ფარგლებში ყოველმხრივ უწყობთ ხელთ ბიზნესის განვითარებას, ქალაქის ეკონომიკის ზრდას. ახალი კორონავირუსის გავრცელებამ სერიოზული პრობლემები შეუქმნა მცირე ბიზნესს, განსაკუთრებით ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესი, ტურიზმის სფერო. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ ის მეწარმეები, რომელთაც ღია კაფეებისა და ბარების მოსაწყობად მუნიციპალიტეტისგან იჯარით აქვთ აღებული სივრცეები, ანუ მიწები, გავათავისუფლოთ 2020 წლის იჯარის გადასახადისაგან. კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ მთელი წლის იჯარის თანხის გადასახადიდან 2020 წელს რაც უნდა გადაეხადათ, ამ თანხებისგან იქნებიან მთლიანად განთავისუფლებული. ვისაც აქვს ღია კაფეები, ბარების მოწყობის მიზნით, იჯარით აქვთ აღებული ფართები თბილისის მუნიციპალიტეტიდან დღესდღეობით თბილისის ტერიტორიაზე 200-მდე ასეთი ღია კაფე-ბარი მოქმედებს და იმედი მაქვს, რომ ეს ნაბიჯი მნიშვნელოვნად შეუმსუბუქებს მდგომარეობას ამ მეწარმეებს, რომელთანაც პანდემიის გამო მნიშვნელოვანი ფინანსური ზიანი ადგებათ. რასაკვირველია, ჩვენ კვლავ განვაგრძობთ მუშაობას, რათა მივაკლიოთ დამატებით ზომებს ქალაქის ეკონომიკის ხელშესაწყობად და კერძო სექტორისთვის ზიანის შესამსუბუქებლად. დასასრულს კიდევ ერთხელ მოვუწოდებ ჩვენს მოქალაქეებს მაქსიმალურად შეიკავონ თავი ხალხმრავალ ადგილებში შეკრებებისაგან, განსაკუთრებული ყურადღება მივაქციოთ დარგის სპეციალისტების რჩევებსა და რეკომენდაციებს, გამოვიჩინოთ მაქსიმალური პასუხისმგებლობა როგორც საკუთარი თავის, ისე ჩვენი საზოგადოების უსაფრთხოებისთვის და ჯანმრთელობას უსურვებს სრულიად საქართველოს, ჩვენი ქვეყნის შიგნით და საზღვრებს გარეთ მცხოვრებ თითოეულ ჩვენს მოქალაქეს. მადლობთ. თქვენ უსმენდით კახა კალაძეს, რომელმაც ისაუბრა ორ მთავარ მიმართულებაზე, დამატებითი ღონისძიებების შესახებ, რომელსაც ქალაქის მერია სთავაზობს თანამოქალაქეებს. ერთ-ერთი იყო უფასო სასადილოები, როგორც კახა კალაძემ აღნიშნა. უფასო სასადილოები, რა თქმა უნდა, აგრძელებს ფუნქციონირებას ჩვეულ რეჟიმში, თუმცა განსხვავებული ფორმით. ამ შემთხვევაში ბენეფიციარები მიიღებენ საკვებს და სახლში წაიღებენ, ხოლო ის ადამიანები, ვინც არიან მაღალი რისკის ქვეშ, ისინი უკვე სახლში მიიღებენ კუთვნილ საკვებს. მეორე შემთხვევა და მოხალისეების ჩართულობაზეც ისაუბრა მერმან და ვისაც აქვს სურვილი, შეუძლია მოკლედ მიმართოს თბილისის მერიას. კი ბატონო. მეორე ამბავი უკვე არის მცირე და საშუალო ბიზნესს ეხება, მათ ვისაც აქვთ იჯარით სივრცე აღებული საქმე ეხება ღია კაფე-ბარებს, ის ადამიანები 2020 წლის ბოლომდე გათავისუფლებულები იქნებიან იჯარის გადასახადისგან. კი ბატონო. კი, და ახლა მნიშვნელოვანი ამბავია, ჩვენ კი გავაგრძელოთ ჩვენს ორ არაჩვეულებრივ ქალბატონთან ერთად თევნა თავარტკლაძე, რუსად ჩაჩვა კითხვები სხვათა შორის მოდის, მაგრამ ჯერ შენით დავიწყოთ, ასე ვთქვათ, ასპარეზის შენე და შემდეგ უკვე მეც ჩავერთვები. დავუბრუნდეთ სილამაზეს და რუსა გაჩერებული ვიყავით იქ, რომ ჩვენ გვაინტერესებს ყველაფერი ამ ფარგლებში, თავის მოვლასთან დაკავშირებულში და აი როგორ იწყება შენი დილა? აი პირდაპირ გეკითხები, რითი საუზმობ? ძალიან მიყვარს თვითონ ყველანაირი საკვები, მაგრამ ვცდილობ, რომ ვისაუზმო ჯამთელი, სიტყვაზე ფაფას მივირთმევ დილით და რაღაცა ჯამთელი საუზმე, თუმცა მიყვარს ისეთი სუყე, კი, ძალიან მიყვარს. ქართული სამზარეულო. და მივაბათ აქვე დილის რუტინა. აი როგორ ხდება დილას იწმინდავ სახეს, არ იწმინდავ, წყლით, სპეციალური დასამტი თუ აი როგორ? რადგან მშრალი კანი მაქვს, თვითონ საპონს ვიყენებ, სავარაუდოდ კვირაში ორჯერ, შეიძლება სამჯერაც გააჩნია დაბინძურებას და თუ ბევრი მაკიაჟი მაქვს, მაქედან გამომდინარე.
ამიტომ ცივი წყლით ვიბან. ანუ კიდე ბევრი ბებიის რეცეპტები მაქვს, რომელიც დღემდე დაეჩემი იყენე. სხვათა შორის, რადგან ბებიის რეცეპტებზე საუბრობ, სწორედ ერთ-ერთი მომხმარებლის კითხვა არის, გვიან შემოგიერთით და ვერ მოვუსმინეო და ძალიან გამომშრალი კანი მაქვს და სახლის პირობებში რა შეიძლება რომ გავაკეთო და ეხლა გისმენთ. ბებია მყავდა პოლონელი და ძალიან ხშირად ვესწრებოდი იმას, რომ რაღაცნაირად სხვანაირად გამოიყურებოდა. ეს რეზინით ქონდა წაჭერილი, ეს კი ხარე კი რო არ დაწეოდა, მქონდა მიტკლისგან დამზადებული პაჩები, დღეს რასაც ვეძახით და ეს პაჩები იყო გაჟღენთილი მითი რა ქვია ზეთით აბუსალათინის ზეთი, რომელზედაც აწვეთებდა E ვიტამინს და A ვიტამინს. კარგი რა. და თუ არ ვცდები D ვიტამინს, შეიძლება A ვიტამინს არა. ზუსტად მიწერია. თავისი პატარა ბიუთი ბოქსი ქონდა. კი, თავისი ქონდა და არაჩვეულებრივად გამოიყურებოდა. აი მართლა ქუჩაში რო გამოდიოდა, იყო აი არაჩვეულებრივად გამოიყურებოდა. გენეტიკა თავისას შვება. ნამდვილად. და ამიტომ ანუ ეს ყინულის გვირილა, მწვანე ჩაი, ოხრახუში გაყინული ეს კუბიკებით გაწმენდა სახის, არის არაჩვეულებრივი. დილით თუ საღამოს? დილით, იცი და დილით უფრო, დილით, მაგრამ ხან გამომდის, ხან არა. ხო, იმიტომ რომ ესენი შეშუპებასაც აცხრობს და აი თუ დაუშვათ დილას ვიღვიძებ ცოტათი შეშუპებული თვალით, ან სახით ეს ყინულის კუბები ნამდვილად გამოსავალია და თუ კიდე გაჟღენთილია რაღაც ისეთით, რაც კიდე უფრო ეფექტს ზრდის, ნამდვილად კაი რამე თქვი სხვათა შორის. იმიტომ რომ ხანდახან არის ხოლმე პრობლემა, აი გადაღება ხანდახან იწყება სწორედ დილის 6 საათზე და რაღაცნაირად ფორმაში უნდა იყო, ხო და ხშირად ხდება რომ აი შეიძლება გაყინე, ხიცი კუბები ჩაასხი მწვანე დამილაგდა, ყველაფერი დამილაგდა. რუსა, აი მივყვეთ ახლა დღის განრიგს, თქვით დილის რუტინა, გაიგო მაყურებელმა, შემდეგ მაინტერესებს, თუ ხარ დაკავებული სპორტით, ანუ ვარჯიშობ თუ არა და აი თუ კი რა მიმართულებით? აუცილებლად, იმიტომ რომ ეს მგონია, რომ თან უკვე ჩემს საკში ყველას, ანუ საჭიროა, ძალიან საჭიროა, მიყვარს აქტიური სპორტი, ანუ აი ვერანაირად მომწონს ესე იოგა, მაგრამ მგონია, რომ ჩემი არ არის, იმიტომ რომ ეს აქტიური სპორტი, ეს ძუნძული, სირბილი, სახლის პირობებში ვერ ვახერხებ, რადგან ძალიან ბევრი ბავშვები ყავს სახში და ფიზიკურად არ გამომდის. არ გამომდის ფიზიკურად, ამიტომ ვერანაირად, როდესაც დედა სახშია, არიან ახლოს არიან და ნუ ერთად ვართ და არ გამომდის. ამიტომ მიწევს სპორტ დარბაზში, მაგრამ კვირაში რამდენჯერ? კვირაში 3-ჯერ, 4-ჯერაც ხდება ხოლმე, მაგრამ ეხა დავამატებ აუცილებლად ამინდები, ძალიან კარგი ამინდებია და ვირბენ ალბათ უკვე სუფთა ჰაერზე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს. კიდე დამატებით და არ ჩაანაცვლებ, ხო? მაგ სპორტული დარბაზის ნამდვილად დამატებით. იმიტომ რომ იმას ვერ ვაკეთებ, რასაც სიტყვაზე სპორტ დარბაზში და იმ კუნთებს ვერ 100 კი ახსენე და რამდენი წლის არის ფანტასტიკურად გამოიყურება მომხმარებელზე? 36 წლის. 36 წლის 4 შვილის დედა. დავამატებ. რუსა, თუ გიყვარს ასეთი პროცედურები, როგორიც არის მასაჟი, თუ მიმართავ, დაუშვათ კურსი ტარებ, თუ უბრალოდ ერთჯერადად და რა ტიპის მასაჟები გიყვარს? ძალიან მიყვარს მასაჟი, აი ძალიან და თუ მასაჟს კიდე კვებასაც უწყობ ხელს, საოცარი შედეგია. გარდა იმისა, ხშირად წელიწადში სადღაც 2-ჯერ ვიტარებ კურს LPG-ს. ძალიან მომწონს ეს პროცედურა. მოდი მაყურებლისთვისაც ავხსნათ, ხომ რას გულისხმობ ზოგადად ეს LPG-ს პროცედურა? LPG-ს პროცედურა არის ესეთი აპარატია, რომელიც ხსნის შეშუპებას, ეხმარება ცელულიტს, ცვლის ფორმებს, ну, ამკრივებს. კი, პრობლემურ ადგილებს უკეთებს კორექციას, კი ბატონო. არაჩვეულებრივი პროცედურა და რა თქმა უნდა, მასაც ანუ ხელის შეწყობა უნდა, ეხა ისე რომ ძალიან ბევრი ვიკვებოთ და თან ვიკეთოთ ეს გინდა მასაჟი, გინდა არ იქნება. ისეთი შედეგი არ იქნება. დღის განმავლობაში არის მნიშვნელოვანი ამ დროს. დღეში 2 ლიტრა ნახევარი, ისე და აი ამ რეჟიმს რამდენად იცავ?
წყლის მიღების? ვცდილობ დილით რომ ავდგები, აი რუტინასთან ერთად პირველი რასაც ჩვევი 2 ჭიქა წყალს. სანამ ვისაუბრებ. ეს გამოფხიზლებაში გეხმარება თუ? გამოფხიზლებაში რაღაც რეკომენდაცია. ყველაფრისთვის კარგია. ანუ ორგანიზმი ფხიზდება, იგივე სახის კანისთვის არის კარგი, ყველაფრისთვის. შიგნიდანაც რაღაცნაირად განახლება ხდება. იტენიანებ და იახალგაზრდავებ ორგანიზმს. კიდევ ერთი კითხვა, ანუ თვალის საცხის წასმა რამდენად არის რეკომენდებული ზედაქუთუთოზეო და როდესაც ჩაშავებული გვაქვს თვალი შესწებული, ანუ ის კუბიკები, რომელზეც ვისაუბრეთ, ყინულის კუბიკები სხვადასხვა გაზავებით, ასე ვთქვათ, რამდენად რეკომენდებულია თუნდაც თვალზე რომ წავისვათ. მოდი მე ვიტყვი იმას, რომ თვალის ზედაქუთუთოზე ჩემი რეკომენდაციით არ შეიძლება არაფრის წასმა, იმიტომ რომ ისიც კი, აი თუნდაც საცხი ხო რა წონა აქვს, მაგრამ იმდენად ნაზია კანი, რომ შეიძლება დაამძიმოს და ნელ-ნელა, თქმა უნდა, წლებზეა საუბარი, ჩამოვიდეს. ამიტომ რაც შეიძლება ნაკლებად შევეხოთ ზედაქუთუთოს და კუბებთან დაკავშირებით, აბა შენ თუ გაქვს. იცით, მე ეგ პრობლემა არ მაწუხებს ეს ჩაშავებული თვალები, ღამეც რომ გავათენო, ალბათ ეს უფრო გენეტიკურია და მიდრეკილება, ამიტომ მაგაში ნაკლებად იცი რა მე მაქვს ჩაშავებული თვალები და სხვადასხვა აი პაჩები ძალიან უწყობს ხელს რომ თითქოს ამოანათებს ხოლმე შემდეგ პაჩების რეგულარული კიდევ ერთი კითხვა როდესაც მძიმე მაკიაჟს ვატარებთ რამდენად არის რეკომენდებული მხოლოდ ასე ვთქვათ ლოსიონით გაწმენდა ანუ არადაბანა ასე ვთქვათ საპნით აი მე ვიტყვი მაგასაც ბატონო ანუ ამ შემთხვევაში მძიმე მაკიაჟის შემთხვევაში აუცილებლად 2 ეტაპიანი გასუფთავება ჯერ მაკიაჟის მოშორება და შემდეგ უკვე კანის გასუფთავება. აი ეს არის განსხვავება. ხშირად აკეთებენ ხოლმე პირიქით. ჯერ ჩამოიბანენ და რაც დარჩება, იმას მოიშორებენ ლოსიონით. ეს შეცდომაა? შეცდომაა. ჯერ მოვიშოროთ რაც ზემოდან არის, იმიტომ ესა წყალი არაშორებს მაკიაჟს. ამიტომ აზრი არ აქვს, აი ლოგიკაც არდებს. ჯერ მოვიშორებთ მაკიაჟს, მაგრამ ერთი მოშორებით და ერთი ლოსიონით მძიმე მაკიაჟი არ შორდება, მერე უნდა წყალით, მერე უნდა დასაბანის საშუალებაც და შემდეგ კიდე რომ მესამე ეტაპი რომ მოდის კიდე ან მიცელარული ან ბალანსის აღმდგენი ტონიკი ისიც კი აშორებს ანუ ფაქტიურად 3 ეტაპი გამოდის. ხო, ბოლო და რუსასთან მაქვს ესეთი კითხვა, ყველამ ვიცით რამდენად რთულია ხვეული თმის და მით უმეტეს ქერად შეღებილის მოვლა და ეხა რუსას შეკრული აქვს თმა და რაღაც ფანტასტიურად მოვლილი თმა გაქვს და ამის შესახებაც რამე ოქროს წესი გაქვს თუ როგორი ნაშენია შენი გამომწერებიც ხო ხშირად გეკითხებიან ძალიან ხშირად მეკითხებიან ძირითადად ჩემი პირველი და ისეთი ოქროს კითხვა არის თმის შესახებ ესე იგი რაც შეეხება ოქროს წესი ის არის რომ ძალიან იშვიათად ვიშრობ ფენით თმას. ძალიან იშვიათად. ანუ ჩემი თმა თვითონ შრება და თუ რა თქმა უნდა ზამთარია და ცივაგარე და გასაქცევი ვარ, აუცილებლად ვიყენებ. და ერთი წამით ახლა ჩვენ თმის საშრობს ხო არ ვიყენებთ მხოლოდ იმისთვის, რომ უბრალოდ სველი თმა გავიშროთ. იმიტომ რომ იმით ვიყენებთ რაღაცნაირად და ესე იგი შენ ისეთ რაღაცებს იყენებ და ისე უვლი რომ ეს თავისით ესე ლამაზად დგება და აი ამის შესახებ ვიყენებ ზეთს დაბანის შემდეგ, ანუ თმას ვივარცხნი დაბანის დროს, როდესაც წავისმევ, ან იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში თმა ტყდება კარგავს ფორმას და როგორც ვიცი ცუდია, ანუ სველი თავის დაბანა ან მანამდე ხვეულის თმის დავარცხნა უბრალოდ კი უკაცრავად დავარცხნა, იმიტომ რომ ტყდება ძალიან სუბუქია ნაზია და ტყდება ღერები და მე როდესაც ვისმევ ან ნიღაბს ან ბალზამს მაგ დროს ვივარცხნი თმას. აჰა. მეც ფოტოშოპს, მაგრამ მე მგონი ესეც შეცდომა. არა, მაგ დროში შეიძლება საშუალება რომ ადულად მაგრამ მაინც მშრალი ჯობს რომ დავარცხნათ, ხო? ეს მახსოვს ნიღბის დროს აი კაიმს უყენ ნიღაბი რომელიც იმ წუთას ეფექტი აქვს, იმ დროს შეიძლება დავარცხნო, იმიტომ რომ არ წყდება. მაკიაჟზე იყო კიდევ შეკითხვა, რამდენად ხშირად მოიხმარ, თვითონ თუ იკეთებს სახლის პირობებშიო და რაღაცა რჩევები მიცეთ მაყურებელს. მიყვარს ძალიან გაკეთება, იმიტომ რომ რაღაცა ხელი გაწაფული მაქვს, მაინც იქიდან გამომდინარე ბავშვობაში ხატვა მიწევდა და ფერებთან მიყვარს, თამამად ვარ
ჩემ მიმართ გავეხ, სხვა შეიძლება ვერ გაუკეთო. კი ბატონო, ჩაცმულობიდან გამომდინარე, შეგვიძლია რომ ეს თქვათ, რომ არ უშინდები არანაირ ფერს. თუნდაც შეხამებას. მე რუსას, ანუ ეს არის ტრენდი, ალბათ სხვა ცნობილი ადამიანებიც გინახიათ, როდესაც გვახედებენ თავის კოსმეტიკურ ჩანთაში და რუსას დღეს მოიტანა? კი, თავისი კოსმეტიკური ჩანთა და გვაინტერესებს რა გაქვს კოსმეტიკურ ჩანთაში, ანუ რის გარეშე არ გადიხარ სახლიდან და რას იყენებ ყოველდღიურად. გასაგებია, ზუსტად ესევე მას ვქენი, რა ქვია, მობილიზირება გაუკეთე. დააკომპლექტე. კი, დავაკომპლექტე, ეს არის თერმული წყალი, რომელსაც ვიყენებ ყოველდღიურად, იმიტომ რომ მშრალკანს აუცილებლად დანამვაჭირდება, ზამთარი იქნება თუ ზაფხულში კიდევ უფრო. დღეში რამდენჯერმე, ხო? დღეში რამდენჯერმე, მაკიაჟამდე, მერეც შეიძლება. აუცილებლად. კი, მაკიაჟამდე, მაკიაჟსაც ანახლებს, რაღაცნაირ ახალი ერთსაძრეს, ნამდვილად ასე ფრეშია. საკმარისია? გამომაყენე. ტუში, რომლის გარეშედაც ნამდვილად არ შემილია, იმიტომ რომ ძალიან ღია ფერის წამწამი მაქვს და გრძელი, მაგრამ ნუ ტუშის გარეშე არ ჩანს. უფრო შავს ტუშს იყენებ კლასიკურად. არა, ყავისფერი მიყვარს და ბორდოსფერი, რომელიც ძალიან იშვიათობაა, სადაც მივდივარ და ძირთადად საქართველოში არ ხდება, რომ ბორდოსფერი უხდება ღია ფერის თვალს ძალიან ბორდოსფერი. კი, აჩენს იმ წუთას. შენ არასდროს არ მისი. ხო, ყავისფერი და ბორდოსფერი კიდე განსაკუთრებით. ძალიან. ანუ ძალიან სხვათა შორის აი ბოქსის ძალიან მიყვარს, რომელსაც ხშირად ვიყენებ, ანუ ბევრი არაფერი არ მაქვს ყოველდღიურად, ანუ დიდად, ანუ წარბის მე მომწონს რაოდენობა. ისე ძალიან ბევრი მაქვს და მიყვარს თუ შეძენა, აი ბოქსში რაც ამომდის, ეს უტესტა, ხალების ერთ-ერთი სისუსტეა ნამდვილად. და რუსა აუცილებლად უნდა გკითხო, ანუ ამის შემდეგ კითხვა მაქვს. დემაკიენტის დროს რა ხდება, როგორ იშორებ ამ ყველაფერს სახიდან, მივაბად ღამის რუტინაც ამას და მაინტერესებს ეს არის ის წესი, რომელსაც არასოდეს არ დაარღვევ, ანუ მაკიაჟის მოშორება და შემდეგ ღამის თავის მოვლა თუ ხანდახან როგორ არა ხდება ხოლმე ისეც რომ ანუ ან ისეთი დაღლილი ვარ, ან ისეთი ზეიმიდან მოვდივარ, რომ ყოფილა შემთხვევა, რომ ბალიშზე მე ჩემი მაკიაჟი ხდება ხოლმე წამწამები და ყოფილა შემთხვევა ჩემს შემთხვევაში. ყველაფერი ხდება, ანუ არ გამოვრიცხავ, მაგრამ აუცილებლად ვიყენებ თვალის ორფაზიან მოსაშორებელს, იმიტომ რომ ზეთიანია და ზეთოვანს ადვილად არტოვებს ნაკვალებს, შემდეგ მიცერალური ან სახის რძე არის ხოლმე ძალიან მომწონს, რომელიც შალი კანისთვის ძალიან მომწონს და მიცერალურს არ ვიტოვებ და ჩამოვიბან ხოლმე, ზოგი იტოვებს, ზოგი არტოს, მაგრამ ამაზე სულ შეკითხვა. აი მიცერალური თუ არის ორი ერთში თავისი ტონიკით, ამ შემთხვევაშიც უნდა ჩამოვიბანოს თეო? აი მე ესე ვფიქრობ ჩემი დაკვირვებით, რომ მიცელარულს რომ წეწეროს შეფუთვაზე, რომ დაიტოვეთო, მაინც ჩამოიბანო. კარგი გიჯერე, ღებული არჩევა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არ ვიბან. ხო და ნუ მაინც საჭიროა. კარგი. ჯერა ლამაზი ქალბატონები. რუსა ჩვენი რუბრიკის ფარგლებში მე მგონი არ არსებობს უხერხული კითხვა და გკითხავ თუ მიმართავ ხოლმე ინიექციებს, ანუ აი ბოტექსი, ფილერი და ასე შემდეგ. მეზოთერაპია მიმართავ მეზოთერაპია მაგალითად, იმიტომ რომ მომწონს საერთოდ ეს პროცედურა, კარგი პრეპარატებია საქართველოში და გარდა იმისა, რომ ჩვენ საცხებს და სხვანაირად უვლით თავს, ანუ აუცილებელია შიგნიდან უკვე თან რაღაც ასაკის მერე, მგონია რომ 30 წლის მერე, 35 წლის მერე აუცილებლად ჭირდება ცოტა ღრმა ვიტამინების შეყვანა, დატანიანება, თუმცა მიმიკური ნაოჭიც, ანუ ისე ტყდება ხოლმე შუბლი, რომ იმის გამოსწორება მერე ძალიან ძნელია, როცა შეიძლება ნაადრევად უფრო ნაკლები ბოტოქსით ან უფრო ნაკლები ფილერით ამის ყველაფერი ამოყვანა და უფრო კარგი შედეგი ექნება მერე. და აი შენ რა ზომიერების დაცვა, გახსოვს პირველად როდის სხვათა შორის ეს ბიორევიტალიზაცია და ეს ინექციები სადღაც დავიწყე 31 30 წლის მერე და
ბოტოქსი გავიკეთე სულ ცოტა ხნის წინ და სულ ერთხელმა ან ორჯერ გაკეთებული და ძალიან პატარა მონაკვეთში, იმიტომ რომ აქ მქონდა მიმიკური. ზოგადად, როდესაც ფილერზე ვსაუბრობთ და ბოტოქსზე და მსგავს ინექციურ მეთოდებზე, ალბათ ზომიერების დაცვა არის უმთავრესი, რომ ის ბუნებრივი იერი არ დავკარგოთ. კი, და ის სწორედ მიდის რუსა, როგორც კი, ნამდვილად ასეა. ზომიერად, მაგრამ ყველაფერი და რა ვიცი, ეს არის ალბათ მთავარი და მნიშვნელოვანი და რუსა კი უკვე მოგვიყევი ბებიის შესახებ, მაგრამ კიდე ერთხელ დავაკონკრეტოთ, აი შენი ის რაღაც ერთი რაღაცა საიდუმლოსავით, რაცაც იკეთებ შენ, იცი მარტო შენ და დღეს გავიგებთ მეც და მაყურებელიც. სხვათა შორის აი სკრაპს თუ ხშირად არის ხოლმე რომ ამზადებ სახლში. აი დრა საინტერესოა. სხეულისთვის სკრაპს ვიღებ ქოქოსის ზეცა, კარაქს ეძახიან ესე. ერთხელ უკაცრავად უნდა მთელი რუბრიკა გავაკეთო ქოქოსზე, იმიტომ რომ აი ყველაფერში ძალიან აი განკაკანისთვის, სახისთვის, თმისთვის, ხო. კი, და აი გისმენთ. ვიყენებ ქოქოსის კარაქს ყავის ნარჩენებს, ანუ შეიძლება რომ იყოს აი თურქული ყავის ნალექი კი, მაგრამ ძირითადად აპარატში რაც მომრჩება ხოლმე, იმის არის ძალიან უხეში და თან ბუნებრივია და ვიყენებ ზღვის მარილს, რომელიც ისიც უხეშია. კი, ამას ყველაფერს ერთმანეთს ურევ. და ესე მარილზე კარგად იმაშვები, რა ქვია. ურევ. კი, ერთმანეთში ურევ. და მე ვიმასაჟებ და თვითონ სახეზეც გამოიყენება ეს კონკრეტული? არ გამომიყენებია, მაგრამ თუმცა რატომაც არა. და სხვათა შორის ეს ქოქოსის ერთი რაშვება, იცით? აი ალბათ შენ შეგიმჩნევია, როდესაც მაგითი გაიკეთებ, მერე რომ ჩამოიბან დამატენიანებელიც არ ჭირდება. ანუ რაღაცნაირ აი ესეთ ცხიმს, ბუნებრივ ცხიმს ტოვებს კანზე, ისე რომ ანუ ორი ერთში გამოდის. გლუვი ხდება კანის სიპრიალე, აი მართლა არაჩვეულებრივია და აი ხაც აი რამდენჯერ იკეთებ კვირაში მაგას. იცი რა არის, როდესაც აი ეხა მაგალითად ბავშვები ყავდა ბაკურიაში და იქ უფრო მეტ დროს უთმობდი ჩემ თავს და თითქმის დღე გამოშვებით თუ არ დრო თუ მქონდა ყოველ დღეც ვიკეთებდი, მაგრამ ეხა თბილისში ხდება ხოლმე რომ ორჯერ სამჯერ ესეც გამომდის. კი ბატონო და აი შეჯამების სახით რუსა შენთვის თავის მოვა ეს არის სიამოვნება, ეს არის კომფორტი თუ ვალდებულება. აბა უთხრა. არა, უდიდესი სიამოვნება არის ჩემთვის. სიამოვნება უფრო არის, ხო? კი, უდიდესი სიამოვნება, ჯერ ჩემი თავის პატივისცემა, ჩემს ირგვლივ ყოფი ადამიანების, მე მგონია რომ ძალიან კარგია, როდესაც კარგად გამოიყურები და მოვლილი ხარ და იმას არ ნიშნავს, რომ ძალიან ბევრ ფულს ხარჯავ ამაში. შეიძლება სახლის პირობებშიც იყო და მოწესრიგებულად. და ძალიან საინტერესო რჩევები მივიღეთ რუსას. ძალიან უდიდესი მადლობა რუსას და აქვე თუ შეიძლება რომ კამერაში ვაჩვენოთ როგორ ძრება კახას ნუ შემიშინე მაყურებელი. აი ესე ძალიან მარტივად ავიძრობ და ნახე როგორ გაგიკრეალდება ეხა კაი. შეხედე და რაც დარჩება ის მონარჩენები უბრალოდ წყლით ჩამოვიბანთ და კანი ნახავ როგორი აი მოუსვი ახლა ხელი. აი ესე მარტივად მოხსენით ეს ღაბი. ესე იგი თეონას უდიდესი მადლობა. ბიუთი ბოქს უდიდესი მადლობა რუსას. და გემშვიდობებით შემდეგ შაბათამდე და გისურვებთ სილამაზეს და ჯანმრთელობას. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, შემდეგ შაბათს თეონა ისევ შემოგვიერთდება. ახლა კი რადიკალურად განსხვავებულ თემაზე უნდა ვისაუბროთ. ზუსტად 3 წელიწადში მირცხულავას, ჭყონდიდილის და ნუცუბიძის ქუჩებზე ის მობინადრეები მიიღებენ ბინას, რომლებიც კომპანია სვეტის მიერ წლების წინ დაზარალდნენ. მერიის ინიციატივით სვეტის მიერ შეჩერებულ მშენებლობას კომპანია M კვადრატი გააგრძელებს. როგორ მიმდინარეობს სამუშაო პროცესი, რა სირთულეების გადალახვა მოუწიათ და როგორ შეხვდნენ დაზარალებული მოქალაქეები მშენებლობის დაწყებას. ქეთი ილურიძის სიუჟეტი ვნახოთ. 11 მარტი. მირცხულავას ქუჩა ნომერი 9. პირველი სამუშაო დღე. ჩვენი ერთ დღეს გაიგუძეს ამ ადამიანებმა და ყველაფერი დაკარგეს. ბინები ბინებად და თანხები თანხებად. და როდესაც მოგმართეს, ნუ რა თქმა უნდა, ძალიან რთული იყო ყველაფერი ამის დაწყება, მაგრამ ძალიან დიდი იმედი გქონდა, რომ ჩვენ ამას შევძლებთ და მოვაგვარებით.
სვეტის მიერ დაზარალებული ოჯახების რეალობა ამ წამიდან რადიკალურად შეიცვალა, რადგან M-კვადრატ ჯგუფმა დღეიდან დაიწყო სამუშაოები და აი ამ სახლის მაცხოვრებლები საკუთარ ფართებს ზუსტად 3 წელიწადში მიიღებენ. მირცხულავას 9 ნომერში სამშენებლო სამუშაოები განახლდა. მენაშენეებმაც ამ ტერიტორიაზე შესვლის უფლება დღეს პირველად მიიღეს. კომპანიას სვეტმა აქ წლების წინ სახლის აშენება დაიწყო და აღარ დაასრულა. როდესაც სვეტის მშენებლობის შეჩერების თაობაზე ინფორმაცია გავრცელდა, დაზარალებული მობინადროების გარკვეულმა ჯგუფმა საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელობით საქალაქო სასამართლოში ინდივიდუალური სარჩელი შეიტანა. თბილისის მერიას მიმართეს და ერთობლივად დაიწყეს ხანგრძლივი და რთული პროცესი. მენაშენეები ხელშეკრულებების გაუქმებას და გადახდილი თანხის უკან დაბრუნებას ითხოვდნენ. გაირკვა, რომ სვეტს აღსრულებისთვის საჭირო არც აქტივი ჰქონდა და არც ფინანსური შესაძლებლობა. პროექტის დასრულებას კოორდინაცია თბილისის მერიის გუნდმა გაუწია. დღესაც დაზარალებულებს სამშენებლო პროცესის აღდგენა პირადად შეატყობინა და მიულოცა თბილისის მერმა. კახაკალაძემ იმედი გამოთქვა, რომ მალე მერია სხვა კომპანიების მიერ დაზარალებულ მობინადრეთა გახარებასაც შეძლებს. იყო ძალიან ბევრი სირთულე, იმედგაცრუებაც, თუმცა ეს თქვი და კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ ფარხმალი არ დაგვიყლია არასდროს. ვიყავით ძალიან მაგარი შემართებით და დარწმუნებულები ვიყავით ჩვენს სწორქმედებებში, გადაწყვეტილებებში და ვიცოდით რა უნდა გაგვეკეთებინა იმისთვის, რომ მიგვეღო ის შედეგი, რაც აი დღეს ვართ ყველა ბედნიერები და ყველაზე მეტად რაც მიხარია, რომ აი ჩვენი გადადგული ნაბიჯებით, ჩვენი ქმედებებით გავაბედნიერეთ ამდენი ოჯახი და სიხარული დაუბრუნეთ სახეზე და ოჯახებში. პერიოდული შეფერხებები, თუმცა პროცესის გაგრძელებისა და საქმის ბოლომდე მიყვანის იმედით, სვეტის შეჩერებული მშენებლობების საკითხი M-კვადრატ ჯგუფმა გადაიბარა. დაუმთავრებელ ობიექტებზე სამუშაოების დასრულებისა და დაზარალებულთათვის კუთვნილი ბინების ჩაბარების მიზნით, კომპანიამ ჯერ ადგილზე არსებული სიტუაცია შეისწავლა, ჩაატარა გეოლოგიური კვლევები, შეისწავლა შენობების კონსტრუქციული მდგრადობა. მოლაპარაკებების წარმატებით დასრულების შემდეგ M-კვადრატ ჯგუფსა და თბილისის მერიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. გამოხატეს მზადყოფნა სვეტის შეჩერებული მშენებლობების დასრულებისთვის. მივიღეთ სამშენებლო ნებართვა სამივე ლოკაციაზე, რაც გვაძლევს დღეს იმის საშუალებას, რომ სამივეზე ერთდროულად დავიწყოთ სამშენებლო სამუშაოები და დაახლოებით 3 წლის განმავლობაში გვეგმავთ სამივე ობიექტის დასრულებას, რის შედეგადაც ის 2500 დაზარალებული მიიღებს ბინებს, რომელსაც მათ თავის დროზე სვეტი შეფირდა. დაზარალებულები გვიყვებიან, რომ ამ დრომდე კომპანია სვეტის წარმომადგენლებთან შეხვედრებს მართავდნენ, იყო აქციები და მუდმივი იმედგაცრუება, უშედეგო ლოდინი, რომ ოდესმე კუთვნილ ფართებს მიიღებდნენ. დაზარალებულებს შორის არიან ემიგრანტებიც, რომლებიც საცხოვრებელი ბინების არ ქონის გამო წლებია სამშობლოში ვერ ბრუნდებიან. უმრავლესობა ნათესავების ჭერს შეეხიზნა, ზოგს ძველი სახლის გაყიდვა მოუხდა. არსებობენ მენაშენეებიც, რომლებსაც წასასვლელი არსად ჰქონდათ და ბეტონის კედლებში თვითნებურად შესახლდნენ. თუმცა ახლა ამბობენ, რომ მერიასთან ერთად მათ გამარჯვებას მიაღწიეს და მშენებლობის დასრულებას დაელოდებიან. რისთვისაც მთელი ცხოვრება მწვალობდი, აღმოჩნდა, რომ ჰაერში გავფანტე. ფაქტიურად მე დღევანდელ დღეს დავარქი დაკარგულის დაბრუნება. ჩვენთვის ოცნება უკვე რეალობად იქცა. იყო გაფიცვები, იყო ღამის თევები. იყო უიმედო დაპირებები, მოგვიწია ურთიერთობა ფინანსურ ორგანიზაციებთან, ასევე მოგვიწია სასამართლოში სიარული. თუმცა ყველაფერი ეს შეიძლებოდა არ დასრულებულიყო ჩვენ სასიკეთოდ, რომ არა მერის ჩართულობა ამ საქმეში. საბოლოოდ წერტილი დაესვა ჩვენს უიმედობას და უკვე დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენი კორპუსები აშენდება. მშენებლობის დასრულების მიზნით M-კვადრატ ჯგუფმა სვეტის თბილისში მდებარე 3 შეჩერებული პროექტი გადაიბარა. მირცხულავას ქუჩის პარალელურად სამშენებლო სამუშაოები ეტაპობრივად განახლდება ნუცუბიძისა და ჭყონდიდელის ქუჩაზეც. დაწყებულ და არ დასრულებულ საცხოვრებელ კორპუსებში საკუთარ ბინას ელოდება 2500-მდე დაზარალებული. 3 სხვადასხვა მისამართზე მრავალფუნქციური ბინებისთვის გამოიყო 250 მილიონი ლარი. ამ ობიექტებზე დაზარალებულები კუთვნილ საცხოვრებელ ფართებს დათქმულ დროში 3 წელიწადში მიიღებენ.
ქალაქში ასეთი დაუსრულებელი და მიტოვებული შენობა ნაგებობის რაოდენობა 180-მდეა. ამ ობიექტებზე მშენებლობა სხვადასხვა დროს სხვადასხვა მიზეზით შეჩერდა, რის გამოც უამრავი ადამიანი დაზარალდა. მას შემდეგ, რაც აღწერა დასრულდა, თბილისის მერმა დაუმთავრებელი შენობა ნაგებობების საკითხის გადაჭრა დაანონსა და დეველოპერებს, სამშენებლო კომპანიებს, არქიტექტორებს გააქტიურებისკენ მოუწოდა. იმ შემთხვევაში, თუ ისინი დედაქალაქში არსებული დაუსრულებელი მშენებლობების დამთავრებას შეძლებენ, ქალაქის მთავრობა მათ მაქსიმალურ მხარდაჭერას და წახალისებას ჰპირდება. და სტუდიაში უკვე სტუმართან ერთად ბრუნდებით. ჩვენი სტუმარია ილია ელოშვილი, თბილისის მერის მოადგილე. მოგესალმებით. მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. რამდენიმე ხნის წინ თქვენ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ ახსოვს და მაშინ დავაანონსეთ, რომ სხვადასხვა სამშენებლო კომპანიების მიერ დაზარალებული მოქალაქეები აუცილებლად მიიღებდნენ ბინებს. პირველი მშენებლობა უკვე დაიწყო, პირველი ნაბიჯი გადადგმულია, თუმცა ალბათ გზა აი ამ პირველ ნაბიჯამდე ძალიან რთული იყო და ძალიან ბევრი დაბრკოლების და წინააღმდეგობის გადალახვა მოგიწიათ. როგორი იყო ეს გზა, როგორ მოხვედით აქამდე? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ნამდვილად ძალიან რთული გზა გავიარეთ 2 წლის განმავლობაში, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ აი ეს დღე, როცა დაიწყო შენებლობა, არის ერთ-ერთი ჩემთვის პირადად უბედნიერესი დღე და თითეული ჩვენთაგანისთვის, ჩვენი გუნდის წევრების და ვინც ჩართული იყო აქ, ადამიანურად არის ალბათ ჩვენს კარიერაში ერთ-ერთი ყველაზე ბედნიერი დღე. რაც აქამდე ყოფილა და ალბათ რაც აქამდე იქნება. ყველაზე დიდი სირთულე სად შეგვიძლია? სირთულეები იყო პირველ რიგში მოგეხსენებათ, რომ ეს შენებლობები იყო დაწყებული ყოველნაირი ნებართვების და ნახაზების გარეშე და იყო გარკვეული მშენებლობები დაწყებული და 2500 ოჯახს ჰქონდა გარკვეული თანხები გადახდილი და ელოდებოდნენ, რომ შენებლობები დასრულდებოდა. მოულოდნელად ამ 2500 ოჯახმა ერთ დღეს გაიღვიძა და აღმოჩნდა, რომ საერთოდ გაჩერებულია მშენებლობები, აღარ მიმდინარეობს, არ არსებობს არც ნებართვები, არ არსებობს არც ნახაზები და ფაქტიურად მათი შანსები, ეს დაახლოებით ხდებოდა 3 წლის წინ, მათ როცა შეაფასეს თავის შანსები ბინის მიღების, ალბათ 0-ის. მით უმეტეს, როცა გქონდა ასეთი ცუდი მაგალითები, რომელიც ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ გვაქვს. შესაბამისად, ეს ხალხი იყო ფაქტიურად იმედ დაკარგული საერთოდ, რომ აი ამ სირთულებიდან გამომდინარე ტექნიკური, იურიდიული, ფინანსური და ყველაფრის გათვალისწინებით, რომ როდესმე შესაძლებელი იქნებოდა აი ამ პროექტის განხორციელება. ჩვენთან, როდესაც მოგმართეს მერიას, ჩვენ თავიდანვე ბატონმა კახი მთელმა ჩვენმა გუნდმა ძალიან მყარად უთხარით მათ, რომ მაქსიმალურ ძალისხმევას გავწევდით იმისთვის, რომ მათი პრობლემა მოგვარებულიყო და არ მოვერიდებოდეთ არანაირ წინააღმდეგობას, იმიტომ რომ ნამდვილად მივიტანეთ ძალიან გულთან ახლოს მათი ეს გაჭირვება. შესაბამისად, თავიდანვე დავსახეთ სწორი სტრატეგია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ამაში ჩვენ აყვა მოსახლეობის უმრავლესობა დაზარალებულებმა შექმნეს საინიციატივო ჯგუფი და თუ გახსოვთ, ბოლო 2 წლის განმავლობაში არც ერთი მესიჯიც კი არ დაწერილა მათი მხრიდან, ისეთი, რომელიც წინააღმდეგობაში მოვიდოდა ჩვენს დასახულ სტრატეგიასთან. ჩვენ ვიყავით აბსოლუტურად გამჭვირვალეები, მუდმივ კომუნიკაციაში ვიყავით ამ ხალხთან და მათ იცოდნენ თითოეული ჩვენი ნაბიჯი, რას გადადგამდა მერია იმისთვის, რომ საბოლოოდ აი ამ წარმატებამდე მისულიყავით. ანუ ეს საინვესტიციო ჯგუფი ერთგვარ კონტროლს უწევდა აი ამ საინიციატივო ჯგუფი, არა, საინიციატივო ჯგუფი ეს იყო დაზარალებულების მიერ შექმნილი ჯგუფი, რომელიც ფაქტიურად გახდა ჩვენი პარტნიორი. მე ვიტყვი, რომ მათ ლომის წვლილი შეასრულეს, აი ჩვენთან ერთად მუშაობდნენ, ესე შეიძლება ითქვას და მოლაპარაკებები მიდიოდა სხვადასხვა განზომილებაში. ესეც ცალკე სირთულე იყო, იმიტომ რომ კომპანიასა და ყველა მხარესთან ჰქონდა თქვენ ხო დაზარალებულთან სასამართლო. რამდენი მხარე იყო კომპანია, რომელსაც თავის ინტერესები ჰქონდა მერიასთან და ეს ცალკე მოლაპარაკებების განზომილება იყო. იყო კომპანია, რომელიც მიწის მესაკუთრეებს ელაპარაკებოდა და ეს ცალკე მოლაპარაკების საგანი იყო. იყო კომპანია, რომელიც ინდივიდუალურად ელაპარაკებოდა დაზარალებულებს, ვინც ფაქტს ელოდებოდა, ეს ცალკე განზომილება იყო და იყო კიდევ დამფუძნებლები, რომლებიც იყვნენ ამ პერიოდში დაკავებულები და მათ შორის ინდივიდუალურად დაზარალებულებს და მათ შორის მოლაპარაკება და კომპანიასა და ამ მათ შორის მოლაპარაკება და ამაზე ვიდან ერთოდა ის სახელმწიფო უწყებები, რომელთანაც გარეშე ჩვენ ვერ გავაკეთებთ, ეს იყო პროკურატურა, იუსტიციის სამინისტრო, ფინანსთა სამინისტრო, ჩვენ რა თქმა უნდა და საკრებულო თბილისის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ყოველთვის როცა ვიძახით მერიას, უნდა გვახსოვდეს, რომ აქ არის საკრებულო, რომელიც ასევე, ვთქვათ, დიდი ლომის წვლილი მიუძღვის ამ ყველაფერში. აი ამ ყველაფერიდან გამომდინარე პროცესი
მიდიოდა პარალელურ რეჟიმში სხვადასხვა განზომილებებში და ყოველთვის ჩვენ ხშირად ვახსენებთ რომ ხშირად იმედი არ დაგვიკარგია, მაგრამ იყო იმედი გაცრუებები მოლაპარაკების პროცესში, ანუ ხანდახან ძალიან რთულდებოდა უდაბლობა იყო თვითონ მომხმარებლების მხრიდან, დაზარალებულების მხრიდან. იცით, პირველ ეტაპზე იყო, ნამდვილად ვიტყვი რომ აი ძალიან პირველ ეტაპზე, მაგრამ როგორც კი ჩვენ მათ დაინახეს რომ ჩვენ დავსახეთ ეს სტრატეგია, როგორც კი მათ დაინახეს ის დამოკიდებულება, რომელიც იყო მერის მხრიდან, მისი გუნდის მხრიდან და ასევე ყველა იმ სახელმწიფო მე მინდა ხაზი გაუსვა, რაც მე ჩამოვთვალე ამ ინსტიტუტების მხრიდან დაინახეს და შემდეგ ინფორმაცია ძალიან კარგად გადიოდა სოციალური ქსელებით დაგვეხმარა ძალიან ამაში, ანუ მობილიზებული იყო ეს ჯგუფი, ინფორმირებული იყო ეს ჯგუფი და აი ვადები იცოდნენ, ანუ ეხლა ვაკეთებთ ამას, შემდგომში ვაკეთებთ ამას და აი ესეთი ნაბიჯ სწორი სტრატეგიით და მათი სრული ჩართულობით საბოლოო ჯამში მივიღეთ აი ფანტასტიკური შედეგი, იმიტომ რომ ეს არ არის, ანუ ჩვენ გვყავს 10,000 დაზარალებული დაახლოებით დღეს თბილისში და ეს რა თქმა უნდა მასშტაბს მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ერთი დაზარალებულის ისეთივე პრობლემატური როგორც 1000, მაგრამ აქ ამ ჩვენ შევძელით ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური პროექტის მოგვარება, რაც ნიშნავს იმას, რომ ის მექანიზმები, რომლებიც ჩვენ შემოვიღეთ, ანუ საკანონმდებლო, ინსტიტუციონალური, თქვათ, იგივე მენეჯმენტის კუთხით, ანუ სწორი გზა გვაქვს, ესე იგი არჩეული და თუკი ჩვენ შევძელით, რომ სვეტის თემა მოვაგვარეთ, ჩვენ აუცილებლად მოვაგვარებთ, ესე იგი, ოლიმპიურ ვარსკვლავს, ცენტრ პოინტს, ბოჭორიშვილების დაზარალებულების საკითხს და ყველა იმ მცირე თუნდაც მასშტაბით, მაგრამ მნიშვნელობით არამცირე პრობლემის მოგვარებას, როცა ადამიანს ჰქონდა გადახდილი გარკვეული თანხები, ელოდებოდა ბინას და დამერწმუნეთ, რომ შე შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს ბოლო შანსი ამ ადამიანისთვის, ანუ დანაზოგები, ემიგრანტები არიან ძალიან ბევრი და შესაბამისად ამ პრობლემის მოგვარების უკან სვეტის პრობლემის მოგვარების მიღმა ასევე არის ძალიან დიდი იმედი სხვა დაზარალებულებისთვის, რომლებიც ასევე ელოდებიან და დამერწმუნეთ, რომ მე ყველასთან მაქვს ფაქტურად აი ამ ოჯახებთან ყველასთან მაქვს კავშირი. დიდი სიხარულით შეხვდნენ, თუნდაც ცელებში აი იგივე ცენტრ პოინტის დაზარალებულები, ოლიმპიურსა და დიდი იმედი და სიხარულით შეხვდნენ და გაიზიარეს ეს სიხარული, რომ მათაც ეღირსება და აუცილებლად. ნუ ასე უნდა მოლოდინი ძალიან დიდი აქვთ. და იმედგაცრუება გქონდათ ხო რეალურად ცხოვრებაში და რაღაც კუთხით ალბათ შეიძლება ეჭვი კიდე გქონდეთ და რა გარანტია რომ მშენებლობა არ შეჩერდება და ბოლომდე მივა დაწყებული საქმე. პირველ რიგში გარანტია არის თავად კომპანიის სტატუსი და თავად კომპანიის იმიჯი, ხო ჩვენ M კვადრატი გვესმის რომ M კვადრატს აქვს ძალიან ბევრი მშენებლობები და ის არ არის კომპანია, რომელიც ახლა ამ მშენებლობაზე დაუშვათ გარკვეულად მათი ასე ვთქვათ ბედი წყდებოდეს მიიღებდა თუ არა ამ მშენებლობას. M კვადრატმა თავიდან მოსინჯა და დამერწმუნეთ, რომ საბოლოოდ M კვადრატისთვისაც გადაიქცა სოციალურ პროექტად. ანუ იმდენად დიდი არის აი 2500 ოჯახის რო იგებ, ანუ ყველა ბედნიერი მენაშენი არის ბედნიერით ერთნაირად, მაგრამ ყველა ასე ვთქვათ ის მენაშენი რომელმაც ვერ მიიღო, ყველას თავისი განსხვავებული პრობლემატიკა აქვს. ზოგი ემიგრანტია, ზოგს ბოლო თანხები ჰქონდა შეგროვილი, რომ ეს ბინა იყიდა, ზოგი გაიყო ოჯახში და აპირებდა გადასვლას და ანუ ყველას თავისი ისტორია და შეუძლებელი ამან არ ჩაგითრიოს ადამიანურათაც და არ გახდა უკვე გულშემატკივარი. იგივე დაემართა M კვადრატსაც, ანუ საბოლოო ჯამში კომერციულმა პროექტმა მათთვის ასევე მიიღო სოციალური მხარე. გარანტია არის, რომ M კვადრატმა უკვე დაიწყო ხარჯვა, დაახლოებით $500,000-მდე აქვს დახარჯული პროექტების მომზადებაში და რა თქმა უნდა ეს არ არის ორგანიზაცია, რომელიც ამ ყველაფერს გააკეთებდა და ხვალე, ასე ვთქვათ, რაიონის შეცდომას დაუშვებს. გარანტია არის ასევე ის, რომ ეხლა უკვე ყველაფერი კეთდება სწორი ნახაზების, სწორი, ასე ვთქვათ, ნებართვების ფონზე და შესაბამისად არანაირი პრობლემას ვერ ხედავ, რომ 3 წლის თავზე ყველა ეს 2500 ოჯახი ზუსტად იგივე კვადრატულობით როგორც უნდა მიიღებს ამ თავის ბინებს. თქვენ თავად ახსენეთ, რომ ის სხვა დაზარალებულები, რომლებსაც სხვა კომპანიისგან ჰქონდა ბინაში ძენი და მათი მშენებლობაც შეჩერებულია, უკვე იმედით ელოდებიან რა იქნება შემდეგ, მაგრამ მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში იმ კომპანიების მზაობა, რომლებიც უკვე ჩამოვთვალეთ, ეს იქნება ცენტრ პოინტი თუ სხვა დანარჩენი. აი, რით შეიძლება რომ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, დაეხმაროს ამ კომპანიებს, რა იქნება პირველი ნაბიჯები, თუ მათი მხრიდან მზაობა იქნება. კომპანიებისგან მზაობა არის, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, რომ დაზარალებულ აი ესეთი დაუსრულებელ მშენებლობებში არის რამოდენიმე მხარე ყოველთვის, ერთი მხარე არის ინვესტორი, მეორე მხარე არის დაზარალებული მოსახლეობა, მერია, მაგრამ ყველას ინტერესში შედის, რომ ეს დასრულდეს. ანუ არავის ინტერესში რაღაც
თუ ანომალიასთან გვაქვს საქმე და რაღაც გამონაკლისთან, საბოლოო ჯამში ყველას ინტერესია რომ ეს დასრულდეს. შესაბამისად, როდესაც ისინი ხედავენ რეალურ ნაბიჯებს, რომ შესაძლოა და რეალურ სტრატეგიას რომ შეიძლება დაასრულდეს მშენებლობა, ყველა უკვე ხდება მოტივირებული იმისთვის, რომ შეგიწყოს ხელი და გამოყვეს და დაასრულოს მშენებლობა. რაც შეეხება ჩვენ ეს პროცესი არ მოხდარა, თქვა რაღაცა სურვილებიდან გამომდინარე და მხოლოდ ჩვენი ნებიდან გამომდინარე. ჩვენ შევქმნით საკანონმდებლო ბაზა, რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ იცით რომ ჩვენ აგვგზავნეთ კაურების მატება საერთოდ მთელი დილისთვის მასშტაბით, მაგრამ დავტოვეთ შესაძლებლობა რომ დაუსრულო მშენებლობის შემთხვევაში ყოფილიყო კაურების მატება. ამან გამოიწვია უკვე უფრო მეტი ინტერესი გააჩინა აი ესეთ დაუსრულო მშენებლობის მიმართ. ისინი გახადა კომერციულად უფრო მიმზიდველი ვიდრე იყო სხვაგან, იმიტომ რომ რატომ უნდა ეწვალა დაუშვათ იგივე ინვესტორს ახლა ასეთი პროექტების, როცა იგივე პირობებს იღებდა სარიელ, ასე ვთქვათ, მიწაზე სუფთა ფურცლიდან ყოველდღიური დაზარალებების გარეშე, მაგრამ ეხლა როცა ის ამ შეღავათებს ვეღარ იღებს, რაც ჩვენ საკანონმდებლო ბაზით დავაკანონეთ და ეს არ არის მხოლოდ კაური, აქ არის არქიტექტურული გამონაკლისები, აქ არის ფინანსური გამონაკლისები, ჩვენ მოსაკრებლები საერთოდ გავაუქმებთ და ვაუქმებთ საერთოდ მოსაკრებლებს და ასე შემდეგ. უკვე ინვესტორებისაც საინტერესო გახდა ამგვარი მშენებლობები. შესაბამისად, დღეს ცენტრპოინტი იქნება ეს თუ ოლიმპიური ვარსკვლავი იქნება, ყველა ეს კომპანია არის მოტივირებული, რომ ჩვენ აი ამ იციან ასევე რომ ეს არის ალბათ ყველაზე დიდი შანსი იმისა, ეხლა ეს პერიოდი რომ დასრულდეს ეს მშენებლობები, ხედავენ ასეთ კარგ მაგალითს, როგორც არის სვეტი, ამიტომ სრული კოოპერაცია გვაქვს ჩვენ მათი მხრიდან და ასევე ისინი ხედავენ რომ ეს გამონაკლისები რომელიც ჩვენ დავაწესეთ არის ქმედითი და რეალურად ინტერესს ბადებს უკვე თვითონ კომპანიების, მშენებელი კომპანიების. მშენებელი კომპანიები ჩვენ ყავს 5-6 მსხვილი კომპანია, ყველა დაინტერესებულია, ყველა ჩვენთან მუშაობს. ანუ პარალელურად ეს მოლაპარაკებები ამ კომპანიებთან მიმდინარეობს. მუდმივ რეჟიმში ვართ. ჩვენ მაშინ წინაშე შეხვედრაზე გითხარით რომ ჩვენ აი ყოველდღიურ რეჟიმში ვართ ამ მოლაპარაკებებში კომპანიებთან, ვაცნობთ მათ პროექტებს. მაგალითად, ცენტრპოინტის შემთხვევაში ჩვენ ცოტა განსხვავებული მიდგომა ავირჩიეთ სტრატეგია. აქ გავყავით ცენტრპოინტი რატომღაც მეც ესე მეგონა, სანამ ჩავიხედავდი ანუ მერის გადმოსახედიდან რომ ეს არის 6000 ოჯახი, რომელსაც არაშენებია ბინები. ამ დროს ესე არ არის. აქ არის 4000 ოჯახი, რომელსაც გარკვეული რაღაცა კარკასის დონეზე აუშენდათ, მაგრამ იმდენად გაჭირვებული მდგომარეობა ჰქონდათ, რომ არ ვერ დაასრულეს ესენი და თვითონ შევიდნენ ეს მოსახლეობა და თავისი ძალები დაასრულა. ეს არის კატასტროფული მდგომარეობა, ანუ ეს ხალხი არის ჩვეულებრივი დაზარალებულები, რომლებიც ამ ბინებში ცხოვრობენ აი გაუსაძლის პირობებში, წარმოუდგენელ პირობებში, რომელიც რომ მიხვიდეთ და ნახოთ, შეიძლება ვერც კი წარმოიდგინეთ, რომ ესეთ რამე ჩვენს გვერდით ხდება. და არის ასევე ნაწილი 2000 ოჯახი, რომელსაც არაშენებია, დაახლოებით 5 ლოკაცია არის ასეთი. ამიტომ ჩვენ გავყავით, ჩვენ ახლა ამ 7 ობიექტს, რომელიც არის დასასრულებელი, ანუ გასარემონტებელი, ცალკე მიდგომა გვაქვს ამასთან დაკავშირებით. იმ ობიექტებზე, რომლებიც არის ასაშენებელი, ამაზე ვესაუბრებით კომპანიებს და ვცდილობთ, რომ კომერციულად კარგად შევფუთოთ, რომ კომპანიები და უკვე არის ინტერესი და უკვე წინადადებას ველოდებით კომპანიებიდან და შესაბამისად აი ესეთი გზით ვცდილობთ, რომ მოგვაროთ. ამიტომ წახალისებაზეც ისაუბრეთ, ხო? აი რა იქნება? წახალისება, ჩვენ ნახეთ წახალისება ეს გამომდინარეობს კანონიდან. ჩვენ გვაქვს კომისია დაუსრულებელი მშენებლობების, სადაც არის თავმოყრილი საკრებულოს წევრები, ჩვენი საქალაქო სამსახურის უფროსები და, რა თქმა უნდა, მერის მოადგილეები და ამ კომისიას მინიჭებული აქვს საკრებულოსგან უფლება, რომ ის გამონაკლისები დაუშვას, რომელსაც ჩვენ არ უშვებთ სხვა შემთხვევაში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ძალიან გავამკაცრეთ წესები, დენდროლოგიას ვითხოვთ, სატრანსპორტო კვლევებს ვითხოვთ, არქიტექტურულად კაურების გადამეტება უკვე და ასე შემდეგ, თუმცა გარკვეულ გამონაკლისებს უკვე აი ამ სოციალური მნიშვნელობიდან გამომდინარე ასეთ პროექტებზე ჩვენ ვუშვებთ, იმიტომ რომ ეს პროექტები გახდეს შეიფუთოს, კარგად კომერციულად მიმზიდველი გახდეს და უკვე ინვესტორს უღირდეს რომ შემოვიდეს და ეს შეღავათები მიიღოს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ინფორმაციის მოწოდებისთვის, რაც მთავარია. ჩვენ ახლა შევისვენებთ სულ ცოტა ხნით, რეკლამა გელოდებათ, რეკლამის შემდეგ ქრონიკა და ქრონიკის შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით. დოებით.
დაბრუნდა დილის შოუ პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით მათ, ვინც ახლა შემოგვიერთდით. მოკლედ, კიდევ ბევრი დრო გვაქვს იმისათვის, რომ ქვეყანაში არსებული ვითარება განვიხილოთ, ასევე ვისაუბროთ კორონავირუსზე, პრევენციის ზომებზე და მიმდინარე პროცესებზე. თუმცა მანამდე, სწორედ ქვეყანაში შექმნილი ვითარების გამო კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით, მომხმარებელსა და თანამშრომლებზე ზრუნვისა და სერვის ცენტრებში მომხმარებლის ნაკადის შესამცირებლად, Liberty Bank-მა მთელი ქსელის მასშტაბით პრევენციული ზომების მიღება დაიწყო. თუ რა ღონისძიებებს ატარებს Liberty Bank-ი მომხმარებლისა და თანამშრომლებისთვის მაქსიმალურად უსაფრთხო გარემოს შესაქმნელად, ამას უკვე ჩვენი სტუმრისგან შევიტყობთ. ჩვენი სტუმარია Liberty Bank-ის დირექტორის მოადგილე ლევან თხელიძე, რომელსაც სტუდიაში ვეპატიჟებით. დილამშვიდობის. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. წარდგენაშივე იყო ნახსენები, რომ ქვეყანაში შექმნილი გარემოებების გათვალისწინებით გარკვეული ღონისძიებები უკვე დაგეგმილია Liberty Bank-ში, რა თქმა უნდა, მომუშავე პერსონალის და მომხმარებლის უსაფრთხოებისათვის, რომ ჩამოვთვალოთ რა ღონისძიებებზეა კონკრეტულად საუბარი. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. Liberty-ში პირველივე ინფორმაციის გავრცელებიდან გავრცელებისთანავე ჩვენ ქვეყანაში დაფიქსირებული შემთხვევისა. გავედით კონტაქტზე დაავადებათა კონტროლის ცენტრის ექსპერტებთან და მათი რეკომენდაციების გათვალისწინებით მივიღეთ სხვადასხვა ზომები, რათა შეგვექმნა უსაფრთხო გარემო როგორც ჩვენ თანამშრომლებისთვის, ასევე მომხმარებლებისთვის. მიმდინარეობს ინტენსიური დეზინფექცია როგორც ბანკომატების, სწრაფი გადახდილის აპარატების, ასევე ზედაპირების, ბანკის ფილიალებში არსებული სხვადასხვა ზედაპირების ინტენსიური წმენდა სპეციალური საშუალებებით. ასევე მომარაგებულია ჩვენ თანამშრომლების სხვადასხვა სანიტაიზერებით, დამონტაჟებულია ეს დისპენსერები ჩვენს ფილიალებში და სერვის ცენტრებში, რომელთაც სარგებლობენ როგორც თანამშრომლები, ასევე მომხმარებლები. ჩვენ ვფიქრობთ და ეს მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველა უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთზე, როგორც ჩვენ თანამშრომლებზე, ჩვენმა თანამშრომლებმა ერთმანეთზე, ასევე თანამშრომლებმა მომხმარებლებზე და ასევე მომხმარებლებმა უნდა გაითვალისწინონ რეკომენდაციები მათ შორის, რომ იზრუნონ ასევე სხვა თანამოქალაქეებზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ვიზრუნოთ ჩვენ მომხმარებლებზე, რადგან იცით რომ ჩვენ სპეციფიკა ჩვენ ბანკის მდგომარეობის უმეში რომ ემსახურებით ჩვენ თანამოქალაქეთა გარკვეულ ჯგუფებს, განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანია უფროსი ასაკის მომხმარებლებთან მიმართებაში, რადგანაც მათ ყველაზე მეტად უნდა მოუფრთხილდეთ, რადგან აუცილებელი ცნობებით ისინი ყველაზე მეტ-ნაკლებად მოწყვლად რისკს წარმოადგენენ. 14 მარტი არის პენსიების დარიგების დღე. საინტერესოა ელოდებით თუ არა რიგებს და რა ზომები მიიღო Liberty Bank-მა, რომ ამ პროცესმა ჩაიაროს უსაფრთხოდ და უმტკივნეულად. ძალიან კარგი კითხვაა. პასუხებთ დღეს 14 მარტია და ვიცით რომ ეს დღე Liberty-ში არის პენსიების დარიგების დღე და რა თქმა უნდა პენსიების დღეს ვიცით რომ ბევრი ხალხი მიმართავს ბანკს. ამიტომ თავიდანვე თვის დასაწყისშივე თებერვლის ბოლოს ჩვენ უკვე განსაკუთრებული ყურადღებით მივდექით ერთ-ერთი პრევენციული მეთოდი გავრცელების არის თავი ავარიდოთ მასობრივ თავშეყრის ადგილებს და ეს შესაბამისად ჩვენი საზრუნავი, მნიშვნელოვანი საზრუნავი არის რომ შევამციროთ რიგები, მაქსიმალურად შევამციროთ რიგები. ჩვენ ბანკს Liberty-ს აქვს შემუშავებული პროდუქტი პენსია ჩარიცხვამდე, რომელიც ყველა მსურველს თუ ჭირდება 14 რიცხვამდე აიღოს პენსია, შეეძლო ბანკისთვის მიემართა და მიეღო მისი კუთვნილი პენსია 14 რიცხვამდე. მაგრამ ისევ და ისევ იქიდან გამომდინარე რომ ამ პროდუქტით სარგებლობა მხოლოდ ბანკში იყო შესაძლებელი. საჭირო იყო ამის გადატანა უფრო დისტანციურ არხებში და ჩვენ დაჩქარებული წესით სულ რამდენიმე დღეში შევძელით ჩვენ თანამშრომლების თავდაუზგავი მუშაობის შედეგად, რომ ეს პროდუქტი გადავიტანეთ ბანკომატებში და 13 რიცხვის ჩართვლით უკვე 295,000-ზე მეტმა ადამიანმა ისარგებლა ამ პროდუქტით. ანუ ბანკში მოსვლა არ დაჭირდათ, ბანკში მოსვლა არ დაჭირდათ, ბარათით პირდაპირ ბანკომატიდან
რაც იძლევა იმ საშუალებას, რომ დახურულ სივრცეში ნაკლები ადამიანი შევიდა და გარე სივრცეში უფრო ნაკლები შანსია იმის, რომ იმ შემთხვევაში თუ პენსიის მიმღები პირები არ გამოიტანენ კუთვნილ პენსიას და დატოვებენ ანგარიშზე, შეუძლიათ თუ არა მათ თავიანთი სოციალური ბარათის სარგებლობა და შემდეგ ამ ბარათის გამოყენებით შეიძინონ პროდუქტები. რა თქმა უნდა, ესეც ძალიან კარგი კითხვა და სწორი კითხვა. რა თქმა უნდა, ეს პენსიონერების და სხვა სოციალური სარგოს მიმღები პირების ბარათები არის ჩვეულებრივი ვიზ და მასტერკარდ ბარათები, რომელიც აღჭურვილია ჩვეულებრივად როგორც სხვა დანარჩენი ბარათები იგივე ფუნქციებით და მათი გამოყენება შესაძლებელია ნებისმიერ სავაჭრო ობიექტში გადახდისას. გარდა ამისა, ამ ბარათებით ჩვენი სოციალური ბარათის მოხმარებლებისთვის ლიბერტი 2 წელზე მეტია უკვე თანამშრომლობს სხვადასხვა ორგანიზაციას და მასშტაბურ ორგანიზაციას, სადაც ასეთი ბარათის მქონე პირებს გარკვეული პრივილეგიები შეღავათ უფრო პრივილეგია არის, განსაკუთრებულ ფასებად იღებენ სხვადასხვა პროდუქტს თუ მომსახურებას, ეს არის ნიკორას სუპერმარკეტების ქსელი, ევექსი კლინიკები შემოგვიერთდა, სადაც ამბულატორულ და სტომატოლოგიურ მომსახურებას განსაკუთრებული ფასდაკლებებით მიიღებენ, ასევე არის ფარმადევტოს აფთიაქთა ქსელი, სადაც მთელი საქართველოს მასშტაბით, ეს არის მთელი საქართველოს მასშტაბით, ამიტომ ჩვენ ავარჩიეთ ეს მასშტაბური ორგანიზაციები, რომ როგორც ლიბერტი არის მთელ საქართველოში ყველას გვერდით, ასევე მათ გვერდით ყოფილიყო ის ობიექტები, სადაც შეუძლიათ ისარგებლონ ამ პრივილეგიებით. საკითხს დაუბრუნდეთ, რომ რიგების განტვირთვისთვის და ფილიალში ნაკლები ხალხის მოსვლისთვის, როგორც თუ დაგინახავთ, ჩვენ გვყავს ასევე მობილური სერვის ცენტრები, ასე ვთქვათ, ავტომობილები, მიკროავტობუსები, რომლებიც აღჭურვილია იგივე მოწყობილობით და იგივე ფუნქციონალით, რაც აქვს სერვის ცენტრებს. ეს ამათი გამოყენებას აქტიურად ვაწარმოებთ ახლა განსაკუთრებით რეგიონებში, მცირე დასახლებებში, რომ სუფთა ჰაერზე, ასე ვთქვათ, მომსახუროთ, არა დახურულ სივრცეში, არამედ სუფთა ჰაერზე. რიგების ფონზე. თუნდაც ეს რიგი რო სუფთა ჰაერზეა, უკვე ნაკლები შანსია, რომ რამე და ასევე მნიშვნელოვანია მობაილ ბანკის გამოყენება, იმიტომ რომ როდესაც დისტანციურ თუნდაც მუშაობაზე ვსაუბრობთ და აი ასე ვთქვათ გადახდები, ასე ვთქვათ ფულის მიღება, როდესაც ფულთან არ გვაქვს შეხება, ესეც ერთგვარი პრევენცია არის და ბუნებრივია რომ მომხმარებელმა უნდა იცოდეს რა სერვისების მიღება შეუძლია მობაილ ბანკით, რომელიც რამდენიმე თვის წინ განაახლეთ ჩვენი ინფორმაციით. დღეს როგორც არასდროს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალურია დისტანციური მომსახურება და მათ შორის დისტანციური საბანკო მომსახურება. ზუსტად რამდენიმე თვის წინ განვაახლეთ ჩვენ ინტერნეტ ბანკი და მობაილ ბანკი. საკმაოდ მარტივი და უსაფრთხო მოსახმარებელია მობაილ ბანკი, სადაც ნებისმიერი საბანკო ოპერაციის მიღება შესაძლებელი სახლიდან გაუსვლელად. მათ შორის ისეთი მომსახურებს, როგორც არის მაგალითად ფულადი გზავნილები. პირდაპირ მობაილ ბანკით შეგიძლიათ მიიღოთ ან გააგზავნოთ ფულადი გზავნილები, მიიღოთ ეს ფულადი გზავნილი და თქვენი ბარათით შემდგომ უკვე გამოიყენოთ ისის დისტანციურად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელმა განსაკუთრებით ვინც სარგებლობს smartphone-ით შეძლოს ისარგებლოს დისტანციურ მომსახურებით. თქვენ აღნიშნეთ, რომ ლიბერტი ბანკი ბუნებრივია ზრუნავს როგორც მომხმარებელზე, ასევე თანამშრომლებზე, უსაფრთხო გარემოს შესაქმნელად სწორედ თანამშრომლებისთვის ლიბერტი ბანკმა რა ღონისძიებები გაატარა აი ამ პერიოდში? გეტყვით ახლა ისე მომხმარებლებს ცოტათი რომ დაუბრუნდეთ კიდევ. 2 დღის წინ პრემიერ-მინისტრის ინიციატივით შეხვედრა გაიმართა მთავრობას, ეროვნულ ბანკსა და საბანკო სექტორის წარმომადგენლებს შორის და შეჯერდა პოზიცია, რომ მთავრობას და საბანკო სექტორიც გარკვეულ შეღავათებს და დახმარებას გაუწევს, როგორც მოსახლეობას, ისე ბიზნესს, განსაკუთრებით ტურისტულ სფეროში დაკავებულ ბიზნესს და ამასთან დაკავშირებით ლიბერტიმ გუშინ გამოაცხადა გადაწყვეტილება, რომ შეღავათებს და უწესებს ფსესხებლებს რაც ერთის მხრივ არის ამ სიტუაციაში ჩვენი თანადგომა
მოქალაქეებისადმი აქვს ესხები და დღეიდან სხვათა შორის რადგან 14 რიცხვია და პენსიებია დღეს დღეიდან უკვე ამოქმედა ავტომატური სამთვიანი გადავადება შეღავათი ჩვენი სოციალური პროდუქტების მომხმარებლებსაც, რომელიც სარგებლობენ სასესხო პროდუქტებით Liberty Bank-ში. ავტომატურად მათ უკვე 3 თვე არც თითოეულ გამონაკლისის გარეშე. თელ იმ წარმომადგენლებს, ვინც სარგებლობენ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს. ეს არის დღეიდან არის ფიზიკური პირები, რომლებიც სარგებლობენ საპენსიო და სოციალურ გასაცემლებთან დაკავშირებულ სასესხო პროდუქტებთან. მათ 3 თვის განმავლობაში არ ექნებათ არც ძირი, არც პროცენტი გადასახდელი. ეს გადანაწილდება შემდგომ პერიოდზე დაუგრძელდებათ უფრო სასხის სარგებლობის ვადა და შემდგომ ექნებათ გადასახდელი. ასევე სხვა სასხებელ ფიზიკურ პირებსაც ვაძლევთ ჩვენ შესაძლებლობას რომ ისარგებლონ ესეთ შეღავათებით. დეტალურად უფრო ორშაბათიდან მივაწვდით ჩვენ მომხმარებლებს ინფორმაციას თუ რა ტიპის შეღავათები და როგორ უნდა ისარგებლონ ამ პირობებით. ეს გარდა იმისა, რომ ჩვენ ვითვალისწინებთ დღევანდელ სიტუაციას და გარკვეულად ვინა თანადგომა და გვერდზე დაუდგეთ ჩვენ მოსახლეობას, ასევე ემსახურება დღევანდელ გამოწვევას, რომ ნაკლები თავშეყრის ადგილები და ნაკლებად იაროს ხალხმა თქვა ის ადგილებში, სადაც სარისკო ზონაა. ეს ნიშნავს, რომ ეს ხალხი, ვისაც შეღავათები აქვს, ნაკლებად მოუწევთ ბანკში მისვლა, თუნდაც სესხის გადასახდელად და კიდევ უფრო შეამცირებთ რიგების შესაძლებლობას. თანამშრომლებიდან გარკვეული ნაწილი დისტანციური მუშაობის რეჟიმზე ხომ არ გადავიდა, იმიტომ რომ გარკვეული კომპანიები დასახელდა უკვე, რომლებმაც ნაწილი თანამშრომლებისა, ასე ვთქვათ, გადაიყვანეს სწორედ ასეთი მიმართულების სამუშაოზე. თანამშრომლებთან მიმართებაში ბანკში შექმნილია სპეციალური საგანგებო ჯგუფები, რომლებიც მუდმივ კონტაქტში იმყოფებიან თანამშრომლებთან და აწვდიან ყოველდღიურად ახალ არსებულ რეკომენდაციებს. ასევე ჩვენ პირველ რიგში ალბათ ყველაზე მეტნაკლებად სარისკო ჯგუფი ვინც იყო ჩვენ თანამშრომლებს, ფეხმძიმედ ყოფილი ჩვენ თანამშრომლები გავიყვანეთ ბანკის ოფისებიდან და დისტანციურ სამუშაო რეჟიმში გადავიდნენ პირველ რიგში ეს იყო. ასევე როგორც ცნობილია Liberty არ არის ოდნავ განსხვავებული სპეციფიკა აქვს სხვა ბანკებისგან, რამე თუ ჩვენ გარდა იმისა, რომ სოციალურ მომხმარებლებს ვემსახურებით, ამის გარდა სახელმწიფოსთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან წერტილებში ვართ განთავსებული. ეს არის სასაზღვრო გამშვები პუნქტები, აეროპორტები, პორტები, გაფორმების ეკონომიკური ზონები, შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოები, საგაცხადო შემოსავლების სამსახურის ობიექტები, სადაც სახელმწიფოს ფუნქციონირებისთვის აუცილებელია ბანკის არსებობა და შესაბამისად ჩვენ თანამშრომლები თავდაუზოგავად მუშაობენ, ფაქტობრივად გმირულად მუშაობენ და ჩვენ მათ ვამარაგებთ, რა თქმა უნდა, ყველა იმ საშუალებით, რომელიც საჭიროა პრევენციისთვის, ისევე როგორც ჩვენ სხვა თანამშრომლებს, რადგანაც Liberty-ის ოჯახის წევრებმა უნდა იგრძნონ, რომ Liberty არის მათი ოჯახი, რომელიც მათზე ზრუნავს და მუდმივად გვინდა რომ ჩვენ თანამშრომლები იყვნენ როგორც ინფორმირებულები, ისე დაცულები. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, გისურვებთ წარმატებას, ყველაზე აქტუალური თემით ანატომიის წამყვანი ანდრომ მაჭავარენის სტუმრებთან ერთად შემოგვიერთდება რეკლამის შემდეგ, სტუმრები დაავადებათა და კონტროლის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე, პაატა იმნაძე და ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი თენგიზ ცერცვაძე შემოგვიერთებიან, ასე რომ დაგველოდოთ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ამ საინტერესო ადამიანებთან ერთად. რეკლამის შემდეგ დილის შოუ პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. ახლა კი დილის შოუს ეთერს გადაცემა ანატომიასთან ერთად განვაგრძობთ.
ჩვენ ერთობლივად ვისაუბრებთ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე დიდ გამოწვევაზე, რომლის წინაშეც ბოლო რამდენიმე კვირაა უკვე ჩვენი ქვეყანაც დადგა კორონავირუსი მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციამ პანდემიად გამოაცხადა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თითოეულ ჩვენგანს უფრო მეტი სიფრთხილე და ყურადღება მართებს. ყველაზე აქტუალური თემით უკვე შემოგვიერთდა ანატომიის წამყვანი ანდრო მაჭავარიანი და სტუდიაში ველოდებით სტუმრებს, ხომ? ჩვენი სტუმრები არიან დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე პაატა იმნაძე და ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი თენგის ცერცვაძე. სტუმრებს სტუდიაში ველოდებით დილა მშვიდობის დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მადლობთ რომ დრო დაგვითმეთ. სანამ ეთერში ვიყავით, ერთი კარგი ამბავი გავრცელდა. პირველი გამოჯანმრთელებული გვყავსო. რამდენად მართალია ჩვენ საუბარი, რა თქმა უნდა, გადავამოწმოთ ეს ინფორმაცია. აუცილებლად. გამარჯობათ. მოგესალმებით. დიახ, ერთი სასიამოვნო ინფორმაცია, თუმცა ცირედი ახლა ეს ბევრს არაფერს სულის, მაგრამ არის რომ პირველი პაციენტი, რომელიც იყო დადასტურებული შემთხვევა, ირანიდან ჩამოსული აზერბაიჯანელი, საქართველოს მოქალაქე ეროვნებით აზერბაიჯანელი და რომელსაც სხვათა შორის ჰქონდა პნევმონია, არ იყო იოლევანტყოფი. ის კლინიკურად უკვე კარგახანია, კარგად გრძნობს თავს, სიმპტომები არ აღენიშნება. 2 დღის წინ ჩაუტარდა საკონტროლო გამოკვლევა და ვირუსი იყო მცირე რაოდენობით, თქვენთან ჩატარდა გამოკვლევა და გუშინ დილით გავიმეორებთ გამოკვლევა უკვე ჩვენს ლაბორატორიაში და იყო ვირუსი უარყოფითი. ეს ნიშნავს, რომ ეს პაციენტი არა დავაზუსტებ. ეს ჯერ არ ნიშნავს თუ ასეთია წესი, რომ ერთჯერ ეს პაციენტი იყო უარყოფითი. ძალიან კარგია. ის კანდიდატია გამოჯანმრთელობის. მაგრამ არსებული წესით გამოჯანმრთელებლად მხოლოდ ის პირი ითვლება, რომელიც 2 თანმიმდევრული გამოკვლევის დროს უჩვენებს უარყოფით შედეგს ვირუსზე. აი ეს მეორე გამოკვლევა დღეს უტარდება და რომ ვინაიდან ეს პირველი შემთხვევაა და ძალიან საფასურსგებლოა ჩვენთვის, ამიტომ ეს მეორე გამოკვლევა გაკეთდება ორივეგან, ჩვენ ლაბორატორიაშიც და თქვენთან კონფირმაციისთვის. პატა და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რახან გუშინ უარყოფითი იყო, ახლა წესით ყველა დაწერილი და დაუწერელი წესით დღესაც უნდა იყოს უარყოფითი. ანუ დღეს ჩვენ პატარა მიკროსიხარული გვექნება მცირეზე იმი, რომ პირველი პაციენტი გამოჯანმრთელდა. მე პირადად ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას არ მივანიჭებდი, იმიტომ რომ პირველიც გამოჯანმრთელდება და ჯერჯერობით სულ ყველაც, ჯერჯერობით ჩვენ არ აქვს ისეთი პაციენტი, სადაც ველით ცუდ გამოსავალს, ლეტალურ გამოსავალს, მაგრამ ფსიქოლოგიური მნიშვნელობა აქვს ძალიან ნამდვილად. ხალხშიც როგორ ჩანს და განსაკუთრებით ჩვენ პაციენტში მეც კი არაფერს კითხულობენ შემოვლას რო ვაკეთებთ. ყველა კითხულობს აი ის პირველი გამოჯანმრთელდა. ცით მათ ასეთი მარწმენა აქვს თუ აი ის თუ გამოჯანმრთელდა ჩვენს გამოჯანმრთელდებით. აი ეს არის სულ. იქიდან გამომდინარე, რომ ბატონმა პაატამ შედარებით ადრიანად უნდა დაგტოვოს თავისი დაძაბული გრაფიკის და მძიმე შეხვედრის გამო ესეთი კითხვა გვექნება ბატონო პაატა, როგორ არის საქართველოში ინფიცირებულთა ზრდის რიცხვის ტემპი სხვა ქვეყნებთან შედარებით და ველოდებით თუ არა, თქვათ როგორც ჩინეთის შემთხვევაში რაღაც პიკს რომ მიაღწია და შემდგომ კლებით წავიდა, ველოდებით თუ არა ესეთ აფეთქებას და რამდენად მზად არის ჩვენი ქვეყანა იმ შემთხვევაში თუ რიცხვის ზრდა იქნება დიდი, რომ ბოქსირებული პალატების მხრივ და ასევე სასუნთქი აპარატების მხრივ ვარ თუ არა მზად ამ გამოწვევისთვის. პროფესიულ კითხვებს ანდროს დავუტოვებ, უბრალოდ ჩავერთვები და მინდა რომ მადლობა გითხრათ მთელი ჯგუფის სახელით, მთელი ქვეყნის სახელით იმ გაწეული სამსახურისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ და მესმის რომ ძალიან ისე დაუღალავად შრომობთ და ფაქტიურად ძილის დროს არ გრჩებათ და აი ჩვენთანაც დილის ეთერში მოგბრძანეთ ამისთვის კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ პატივისცემას და მადლიერებას. მადლობა თქვენ, ჯერ პირველ კითხვას მინდა პასუხი გაუცეთ, რომ ჩვენ ახლა ვართ, ასე ვთქვათ, კიდევ და კიდევ ეს რომ მაქსიმალურად შევანელოთ ვირუსის გავრცელება. ვირუსის გავრცელებას აღკვეთას ვერანი ვერ შეძლებს დედამიწაზე, მაგრამ თავარია რომ შევანელოთ იმისათვის, რომ არ დაგვემართოს პირველ რიგში იტალია.
რომ ასე ვთქვათ უკონტროლო ზრდა იყოს ავადმყოფების ყოველდღიური ისეთი რომ ნახეთ რა გაგვიხდა სანატრელი რომ იტალიას და იტალიას ალბათ პირიქით. აი ეს არის ჩვენი ამოცანა ახლა ამ ეტაპზე ჯერჯერობით ყველა პაციენტი რომელიც კი ასე ვთქვათ ჩვენ გვყავს ვიცით ვისგან გახდა ავად. ანუ საინფიცირების წყარო ჯაჭვი ვარ და ვინც ხდება ავად ჯერჯერობით არც ერთი არ არის ესეთი რომელიც არ ველოდებოდით რომ შეიძლება გამختارიყო ავად ანუ ან თვითიზოლაციაში იყო ან კარანტინში იყო. აქედან გამომდინარე ჯერჯერობით ვახერხებთ იმას რომ ეს ახალი შემთხვევები რა თქმა უნდა ახალი შემთხვევები იქნება ყოველ წუთს ველოდებით ლაბორატორია ახლა უკვე არა მარტო ჩვენი ლაბორატორია არამედ უკვე ბატონი თენგიზის ლაბორატორია ჩაერთო ჩვენი ორი ფილიალი ქუთაისი ბათუმი თვითონ დაიწყეს უკვე ტესტირება ასე რომ ტესტირების მინდა გითხრას ბაჭიროს შვედეთმა პრაქტიკულად შეწყვიტა ტესტირებები იმიტომ რომ ვეღარ აუდიან იმდენი აქედან გამომდინარე ჩვენ ამას ჯერჯერობით აუდივართ ამერიკაში კიდე მიდან ჯონს ჰოპკინსის და ყველაზე ცნობილი სამედიცინო სკოლიდან აი ამას მიაქციეს ყურადღება და ცოტა ხალხმა იცოდეს აგროვებენ ტესტებს და ერთი კვირის მერე იღებენ პასუხს ატლანტიდან ესე ბალტიმორში სადაც საუკეთესო სკოლაა რეიტინგით ლამის ნომერ პირველი სამედიცინო სკოლა იქ არ აკეთებენ ვერ აკეთებენ ამ ტესტს აგზავნიან CDC-ში ატლანტაში და იქიდან ელოდებიან ერთი კვირა პასუხს მაშინ როდესაც ლამის პირველივე დღეებიდან ლუგარის ლაბორატორიაში კეთდებოდა ტესტები მეოთხე ქვეყანა იყო მგონი საქართველოს რომელმაც დაიწყო ხო ჩინეთს და ამერიკას არ გულისხმობ და 4-5 საათში პასუხი უკვე მზად არის და თუ ცოტა დაგვიანდა პაციენტები ცალკე, მათი ახლობლები ცალკე და ჟურნალისტები ცალკე ხელ განგაშყო რომ როგორ ესე იგი არ არის ჩვენი სამინისტრო ან ჩვენი ხელისუფლებაზე ჯო რა არ არის 4 საათშია პასუხი და იქ ბალტიმორის ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტი ნომერ პირველი რეიტინგით უნივერსიტეტი მედიცინაში ესე იგი ელოდება ერთი კვირა პასუხს აი ყველაფერს უნდა რაღაც ადეკვატური განმარტება და ადეკვატური დაფასება კი ახსნა განმარტება ნამდვილად შემდეგი კითხვა იყო ასე ვთქვათ კლინიკების დატოვფნაზე ნუ ეხლა რა თქმა პირველი დარტყმა ბატონმა თენგიზმა მიიღო რა თქმა უნდა რაღაც ეტაპზე აღარ იქნება საკმარისი ბატონი თენგიზის ვთქვათ კლინიკა და იმ ეტაპზე უკვე ბოქსირებულ პალატებზე მე აღარ იქნება უკვე ლაპარაკი. ეხლა ჩვენ ვუყურებთ ხო რა ხდებოდა თქვა სხვა ქვეყნებში. ეს არის ისევ და ისევ აი შეკავების ფაზა, ასე ვთქვა, შენელების ფაზა, როცა საჭიროა ბოქსირებულ პალატებში აუცილებლად მოთავსება. შემდეგ უკვე ასეთი ავადმყოფებისთვის და ეს გეგმა არსებობს გეგმის რამდენიმე ვარიანტი. იმის და მიხედვით თუ როგორი სცენარი შეიძლება განვითარდეს და რა თქმა უნდა ამისათვის უკვე ჩაერთვება ნელ-ნელა სხვა მოგეხსენებათ უკვე მზად არის თქვა სხვა კლინიკები იგივე გორის სამხედრო ჰოსპიტალის საჩხერის საავადმყოფო თბილისში თქვა რესპუბლიკური საავადმყოფო ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკა ანუ ესენი უკვე გამზადებულები არიან და საუნივერსიტეტო კლინიკა თქვათ ყოფილი მერვე საავადმყოფო ვისაც ახსოვს და აი ეს კლინიკები უკვე არიან იმისათვის მზად რომ მიიღონ და რა თქმა უნდა უკვე არის შემდგომი ეტაპი როდესაც ჩაერთვებიან ასე ვთქვათ ქსელური საავადმყოფოები არის საქართველოში ბევრი ძალიან ძლავრი და უკვე გეგმები არსებობს იქ როგორ უნდა გამონთავისუფლდეს რაღაც საავადმყოფოები გადანაწილდეს სხვა პაციენტები რათა ამათმა მიიღონ თქვათ ეს პაციენტები როდესაც საჭირო გახდება ბატონო პატა ყველა დაავადებას ბუნებრივად დაავადების მიმდინარეობას ახასიათებს პიკი ხო ერთგვარი აი ჩვენთან როგორ მიმდინარეობს და რა პროგნოზის გაკეთება შეიძლება თუ არა პროგნოზის გაკეთება პროგნოზების გაკეთება როდის უნდა ველოდოთ მოდით ესე ვთქვათ ჯერ როდესაც დაგვეწყება შიდა გადაცემა ისი შემთხვევების დღეს არ გვაქვს. აი ესეთი აქტიური შიდა გადაცემა როდესაც დაიწყება, აი მერე ხდება უკვე იმისი ანგარიში, თქვათ, აი ეს როდის დაიწყება და მერე იწყება იმისი ანგარიში, უკვე პიკი როდის მოგვიწევს და იქაც იქნება რამოდენიმე ვარიანტი, თქვათ, არის ნუ სხვადასხვა სცენარები არსებობს, რომელთაც ანგარიშობთ ხოლმე, თქვათ, როდის დაიწყება ჯერ არ ვთვლით რომ არის ასე ვთქვათ დაწყება შიდა გადაცემის, ესეთი მასიური შიდა გადაცემა, ხო? ეს რო დაიწყება, ამის მერე ვიანგარიშებთ, როდის იქნება პიკური, ვთქვათ, მაჩვენებლები და
ჩვენ ძალიან მე პირადად ვარ ძალიან კმაყოფილი აი გუნდური მუშაობის პრინციპით რაც ჩვენ თავრობა ახორციელებს, იმიტომ რომ ყველაფერი რაც ჩვენი რეკომენდაციები რა ეტაპზეც რა იყო მინდა გითხრათ რომ ჩვენი რეკომენდაციები ცოტათი მეტი იყო ხოლმე ყოველთვის ვიდრე იყო თქვა სამართლებრივი სოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები და უფრო მეც და ჩვენ რა რეკომენდაციებს საწვაძლევდით ხოლმე კიდევ უფრო მეც აკეთებდნენ ხოლმე ასე ვთქვათ ასე რომ ამ ეტაპზე არის ვახერხებთ იმას რომ სიტუაცია იყოს მაქსიმალურად კონტროლირებადი და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ასევე გაგრძელდება კონტროლირება სიტუაციის. ბატონო პაატა, აი იცვლება თუ არა რამე რაც ეპიდემია, პანდემიად შეფასდა და ზრდის თუ არა ეს რისკებს რომ რაოდენობებმა მკვეთრად ხო რა თქმა უნდა ეხლა აქ ხო პირველ რიგში მინდა ძალიან ეს ყველამ რომ შევთავაზოთ რომ საქართველოში პანდემია ვერ იქნება. საქართველოში შეიძლება ეპიდემია იყოს. პანდემია მსოფლიოშია. საქართველოში შეიძლება იყოს ეპიდემია. რა თქმა უნდა, ისევე როგორც ჩვენზე გაცილებით დიდარი ძლიერი ქვეყნები, ასე ვთქვათ, ამ საფრთხის წინაშე დადგნენ, ჩვენც ალბათ ამას ვერ ავწდებით. თავარია ეს იყოს ეს სიტუაციაც იყოს კონტროლირებადი, აი ის რომ საავადმყოფოებში არ მოხდეს ის რა უნდა საავადმყოფოში თქვა ადამიანი მე ავადმყოფებზე ალაპარაკით თორე ხა ბატონმა თენგიზმაც იცის რომ 80% იქნება მსუბუქი და საშუალო სიმძიმის მიმდინარეობა ვთქვათ პაციენტების და შეიძლება არც დაჭირდეთ რაღაც ეტაპზე ასეთ ადამიანებს საავადმყოფო და შეიძლება ბინის ასე ვთქვათ პირობებში მკურნალობა თუ ეს იზოლაციის საშუალება იქნება ამ ადამიანების თქვათ ბინაზე ეს სცენარიც გათვალისწინებულია რაც შეეხება თვითონ არის თქვენ ჟურნალისტების და მათ ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოუხადოთ რომ ჩემი ტელეფონი არ ჩერდება რომ სარგებლობ თქვენი ეთერით რა ნუ გეწყინებათ არასოდეს უარი არ მეთქვია ხოლმე არავისთვის არც ინტერვიუზე ფიზიკურად არ შემილია უნდა ვიმუშაო კიდევაც ამიტომ ბოდის ვუხდი ყველას მეგობრებსაც მათ შორის რომელსაც ვერ უპასუხობ მესიჯებსაც ვეღარ ვკითხულობ და ეს ნუ გამიგოს ყველამ უბრალოდ ფიზიკურად არ შეიძლება თქვა ეს ამის ატანა და ჩვენ ცოტა ხანში გადავალთ ისევე როგორც ბევრი ორგანიზაცია მხოლოდ ვირტუალურ ასე ვთქვათ კომუნიკაციაზე ეს არის უკვე დაინერგა და ჩვენც ესეთ ამ რეჟიმზე გადავალთ და როდესაც იქნება თქვა რაიმე მედიისთვის გასაჟღერებელი დისტანციურად ვირტუალურად კი ბატონო ჩვენ ამას ყველაფერს ინფორმაცია მოსახლეობას ექნება ყოველთვის ზუსტი გადამოწმებული ოღონდ ვირტუალურად ესაც უსაფრთხოების ეს უკვე იქნება დიახ ეს იქნება ერთ-ერთი უსაფრთხოების ზომა რომ ასე ვთქვათ ჩვენ ახლა მოუწოდებთ რომ ბევრი ადამიანები არ შეიკრიბოთ ახლა ჩვენთან ინტერვიუზე და ბრიფინგზე რომ მოდის 30 ტელეკომპანია ერთად ხო ესეც საკმაოდ დიდი თითო მაინც ხო არიან ესე იგი გამოდის რომ 60 კაცს ყრიბავთ ახლა რო ამბობ რომ ხელახებში და ქორწილებს თავი დავანებოთ დიცო ხო რამე განსხვავება ახლა 100 კაცი ჟურნალისტი ერთად შეიკრიბება და რა უნდა გავითვალისწინოთ იმ ქვეყნების მაგალითზე რომელშიც ეპიდემია მძვინვარებს თქვენი აზრით ახლა მაგალითებს ამას ჩვენი გუნდი მუდმივად აკვირდება სიტუაციას სხვადასხვა ქვეყანაში როგორი მეთოდებია ვთქვათ რას იყენებენ როგორ იყენებენ ნუ ჯერჯერობით რა ვიცი ისე ჩანს რომ შეიძლება ჩვენი მაგალითი გაითვალისწინოს ერთმა მაგრამ ნახოთ როგორ იქნება ბატონო პაატა იცით რა მაინტერესებს ეპიდემიას როდის აცხადებს ქვეყანა რა მონაცემები უნდა გქონდეს მოდით ესე ვთქვათ ეხლა რას რა დაერქმება დღეს რაც ხდება აი ამაზე მეტი ანუ სახელმწიფო რასაც როცა ერთვება ხო გამოცხადება ნიშნავს რომ რაღაცეები უნდა სახელმწიფომ აიღოს თავის თავზე რაღაცეები სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს რაღაცეები სახელმწიფომ უნდა აკრძალოს დღეს ეს ყველაფერი კეთდება კეთდება სანამ ასე ვთქვათ რეალური ეპიდემია გვექნება ხა ეპიდემია აი კიდევ ერთხელ ვამბობ იქნება როდესაც შიდა გადაცემა ქვეყანაში დაიწყება ესეთი საკმაოდ მნიშვნელოვანი შიდა გადაცემა იქნება ქვეყანაში, როდესაც ვეღარ ვიპოვნით ვისგან გახდა ადამიანი კონკრეტულად ავად, ხო აღმოვაჩენთ რომ არის ავად და არ ვიცით ვისგან და ასეთი იქნება ბევრი, ხო?
ანუ სახელის შეცვლით ხო არაფერი აღარ შეიცვლება, იმიტომ რომ ის რასაც ქვია, რომ ეპიდემიის დროს რა უნდა კეთდებოდეს, ეს ყველაფერი უკვე კეთდება. შეიძლება უბრალოდ მოიმატოს კიდევ რაღაც გარკვეულმა თქვათ ამგდალავმა, შემზღუდავმა, თქვათ რეკომენდაციებმა შეიძლება უბრალოდ მოიმატოს ასეთ შემთხვევაში. აი, აკრძალვებზე და შეზღუდვებზე ვსაუბრობთ და ჩვენ დღეს გადაცემაშიც უკვე არაერთხელ ვახსენეთ დისტანციური მუშაობის პრინციპი, რომელზეც უკვე ძალიან ბევრი კომპანია გადავიდა, თუნდაც სახელმწიფო სტრუქტურებში ძალიან ბევრი თანამშრომელი ნაწილი ყოველ შემთხვევაში თანამშრომლებისა დაითხოვეს და გადავიდნენ დისტანციურ სამუშაო პროცესზე. ხომ არ უნდა ველოდოთ, რომ დავდგებით უკვე კარანტინის საჭიროების, ასე ვთქვათ, წინაშე. მოდით ესე ვთქვათ რა, უცბად არაფერი არ გაკეთდება, ისე რომ დღეს დაიძინოთ და გითხრან რომ ხვალ ესე იქნებაო, მაგრამ ყველაფერი გაკეთდება იმის დამეხებით რა ეპიდემიოლოგიური სიტუაცია იქნება ქვეყანაში. მოგახსენებათ ხო თანდათან ასე ვთქვათ უფრო და უფრო მეტი მოწოდება, მეტი აკრძალვა არის, მეტი შეზღუდვა არის. ეს ყველაფერი თანდათანობით გაკეთდება იმისათვის, რომ სიტუაციას ცოტათი წინ გაუსწროთ ხოლმე, თქვათ, მოსალოდნელ სიტუაციას. დღევანდელი სტატისტიკა როგორია? 25 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს? აი, ეხლა ლაბორატორია ეხლაც მუშაობს. მე ვერ ვიღებ მესიჯებს, ხო? ამიტომ ეს ასე ვთქვათ, ძალიან დინამიური პროცესია. კი, ამ წუთისათვის დადასტურებული ეს შემთხვევებია. გასაგებია. ბატონი პაატა, შეგვიძლია გაუშვათ, იმიტომ რომ ეჩქარება შეხვედრაზე მისი დატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ერთი თუ შეიძლება რა, თქვენ უკვე ახსენეთ, რომ სახელმწიფო დაწესებულებებში თანამშრომლები მაქსიმალურად და მე მინდა რამოდენიმე თქვა შემთხვევა ვიცი უბრალოდ კერძო დაწესებულებების ზოგიერთის მფლობელი ვიცი რომ თავიანთ თანამშრომლებს რომლებიც თვითიზოლაციაში არიან აწუხებენ სამსახურში გამოსვლაზე და სანამ დამისახელებია პერსონალურად ვინ აწუხებს და მოსახლეობამ გაიგოს ვის არ ესმის სიტუაცია და თქვენ ისმითი მოუწოდო რომ ყველამ გაითავისოს გინა კერძო იყოს გინა სახელმწიფო ყველა ერთნაირად ვართ ძალიან ადამიანის გიგან არის ეს მოწოდებული რომ მე მგონი ყველა უნდა გაითავისოს დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მნიშვნელოვანია რომ ჩვენი წელი პასუხისმგებლობა ყველამ გავიაზროთ. კი, ნამდვილად ასია. ბატონო თენგი, საინტერესოა რამე განსაკუთრებული ტკივილი თუ ახლავს თან ამ ვირუსს, იმიტომ რომ ბევრი კითხვები არსებობს საზოგადოებაში. არა. ტკივილი მისთვის დამახასიათებელი არ არის. ეს ნიშნავს რომ რომელიღაც კონკრეტულ ერთ პაციენტს შეიძლება რაღაცა ტკიოდეს, მაგრამ ტკივილი ამ დაავადებისთვის დამახასიათებელი არ არის. კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამ დაავადებისთვის დამახასიათებელია მწვავე რესპირაციული ინფექციის ტიპიური კლასიკური ნიშნები. ეს არის ტემპერატურის მომატება, ხველა, ყელის ტკივილი, გაჭედვის გზნობა ცხვირში და მძიმე შემთხვევებში სუნთქვის გაძლიერება. ეს არის ძირითადი ჩივილები. და ახლა ცალკეულად ყოფს შეიძლება ყველაფერი. რა თქმა უნდა. ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორი არის იმ ადამიანების, რომლებიც ახლა მკურნალობენ? ბუნებრივია ეს შეკითხვაც ხშირად ისმის. იმ ჩვენ კლინიკაში მკურნალობს 22 პაციენტი და 3 პაციენტი მკურნალობს საჩხერის ავადმყოფოში. იმით დავიწყებ, იმიტომ რომ ცოტანი არიან საჩხერის ავადმყოფოში კარგად არიან, ისინი ჩვენ პაციენტებზე უფრო კარგად არიან, ნუ ასე მოხდა. ესე იგი და მინიმალური კლინიკური სიმპტომები აქვთ, ტემპერატურის რაღაც 37 და 1-2 მომატება, მცირე ხველა და რაღაც ესეთი. ჩვენთან რაც შეეხება პაციენტებს, ბუნებრივია 22 კაცია და ცოტა ჭრელი სურათია. 7 პაციენტს 62-დან ჰქონდა ფილტვების ორმხრივი ანთება. პნევმონია. მინდა განმარტო, რომ ზოგი ამას გართულებას უძახის. პნევმონია ამ დაავადების დროს არ განიხილება როგორც გართულება, ის არის ამ დაავადების ძირითადი გამოვლინება. ოღონდ მძიმე შემთხვევის. როგორც პატამ თქვა, მინდა იცოდეთ თქვენს და ტელემაყურებელს, რომ ყველა შემთხვევის 1% მიდის საერთო თუ სიმპტომოთ, ანუ საერთოდ არა აქვს. ესე იგი, 80% მიდის სუბუქად, 15% მიდის მძიმედ და 5% ყველაზე მნიშვნელოვანი მიდის კრიტიკულად მძიმედ, როდესაც სიცოცხლეს ემუქრება უშუალო საფრთხე. აი ამ ჩვენი 22 პაციენტიდან ერთის მდგომარეობა არის მძიმე, მას აქვს 2 ორმხრივი პნევმონია, ჰქონდა სხვა ზოგიერთი სერიოზული გადახრები
ძალიან ინტენსიურად ვაკვირდებოდით, გადიოდა ძალიან სერიოზულ მკურნალობას და აი გუშინდა დღეს პირველი 2 დღეა, როცა სიტუაცია დასტაბილდა, შემდგომი დამძიმება არ აღინიშნება და აღინიშნა ტენდენცია გაუმჯობესებისკენ. ჩვენ არასდროს კარგავდით იმედს, მაგრამ ეხლა თითქმის დარწმუნებული ვართ, რომ ეს პაციენტი გამოჯანმრთელდება. კიდევ 5 პაციენტს აქვს პნევმონია, მაგრამ არ არიან ისეთი მძიმე. ერთია შედარებით მძიმე, დანარჩენები უფრო მსუბუქი, მათ უტარდებათ კლასიკური მკურნალობა, რაც ამ დროს პნევმონიის დროს საჭიროა და ბოლოს ეს პნევმონიანი პირველი პაციენტი უკვე განიკურდა ამ კორონავირუსიდან და შესაბამისად პნევმონიიდანაც და აი მისი პირველი ტესტი იყო უარყოფითი, ფორმალობაა საჭირო რომ მეორე ტესტი გაკეთდეს, მეორე ტესტიც ალბათ იქნება უარყოფითი და ის გაეწერება კლინიკიდან. და შემდეგ თავისუფლად ამოვისურვოთ. დიახ, ეს იქნება პირველი გაწერილი. ბატონო თენგის, ჩვენ ვიცით რომ სოფლიოს მასშტაბით უწყვეტად მიდის ამ კორონავირუსის კვლევა. არის თუ არა რაღაცა ახალი მახასიათებლებია, ველოდებით თუ არა რომ გაიზრდება თქვათ ინკუბაციის პერიოდი. ან აი ძალიან აინტერესებს საზოგადოებას აი ტემპერატურა რომ მოიმატებს და ასე ვთქვათ ზაფხულის პერიოდში რომ გადავალთ, ის შემცირდება თუ არა ინფიცირების შემთხვევები და რისკები ასე ვთქვათ. დიახ, კვლევა თქვენ თვითონ ძალიან სწორად მუდმივად მიმდინარეობს, რაღაც ახალ ინფორმაციას მეცნიერები იღებენ, პრინციპული ისეთი, რომ რაღაც გარდატეხა შეეტანა, ვთქვათ, ჩვენს სოდნაში ამ კორონავირუსის შესახებ და რაც შეიძლება ჩვენთვის საინტერესო იყოს აქ და ითქვას, ასეთი არ არის. არის ლაპარაკი იქ, რომ შესაძლოა ამ ვირუსმა განიცადა წერტილოვანი მუტაცია და ზოგიერთი თვისება შეიძლება შეიცვალა და არის ახლა არა 1 შტამი, არამედ 2 ან 3 შტამი, ჯერ ეს დადასტურებული არ არის და არც არაფერი შეუცვლია ამას. კიდეს თუ განიცადა მუტაცია და რაღაც მცირე თვისებით განსხვავებული ერთი მეორისგან, არაფერი. ყველაზე დიდი პროგრესი და ყველაზე მეტი ინტელექტუალური ძალები კონცენტრირებულია წამლის, მედიკამენტის გაკეთებაზე და ვაქცინის გაკეთებაზე. რასაც რეალურად მსოფლიო ეხლათება. აქ მიღწეულია სერიოზული პროგრესი განსაკუთრებით ვაქცინის გაკეთებაში. ვაქცინა მზად არის, როგორც ამბობენ, თან არაერთი რამოდენიმე ამერიკულმა და არაამერიკულმა კომპანიამ ვაქცინა გააკეთეს და ეხლა დრო სჭირდება მის გამოცდას. დაახლოებით რა პერიოდი? ცით სხვადასხვა წყაროები მასახელებენ, ზოგიერთი ამბობს, რომ 3-4 თვეში შეგვეძლება უკვე დავიწყოთ ამ ვაქცინის გამოყენება ადამიანზე, მაგრამ ეს არ არის თვალსაჩინო განცხადება. კლასიკურად კარგად რომ მოხდეს გამოცდა და ვაქცინა იყოს უსაფრთხო ადამიანებისთვის, ასე აფასებენ ძირითადი მწარმოებლები უნდა 1 წელი სამწუხაროდ. და მანამდე აი ებოლას დროს აკეთებდნენ ესეთ რაღაცას, იცით ებოლა განსაკუთრებით საშიში ინფექცია, ესე იგი რომელიც შიშის ზარსებდა 2013-14 წლებში მსოფლიოს და რამოდენიმეჯერ მანამდე იქ ვაქცინას არ უცდიდნენ ბოლომდე, ესე იგი არასრულებდნენ ყველა სავალდებულო პროცედურას და ცდიდნენ ადამიანზე, იმიტომ რომ ის სასიკვდილო დაავადება, აქ თუ 3%-ია სიკვდილობა, იქ 80%-ია და სასიკვდილო დაავადებაა და აძლევდნენ იქ თავის თავისუფლებას, რომ ბოლომდე გამოუცდელი ვაქცინა გამოიყენებიათ. მე არ მგონია, რომ აქ იგივე გამეორდეს. ეს არ არის სასიკვდილო დაავადება, სულ 3%-ია საშუალო სიკვდილობა, თუმცა იტალიაში 7%-ს მიაღწია, რაც ძალიან გასაკვირია, მაგრამ საშუალო 3%-ია და აქ ბოლომდე გამოუცდელ ვაქცინას არ გამოიყენებენ, იმიტომ რომ 3% არ არის ისეთი კატასტროფული ციფრი, რომ საფრთხის ქვეშ დააყენო მოსახლეობა არა საკმარისად შესწავლილი ვაქცინით. რაც შეეხება მედიკამენტებს, უკვე გამოიყენება რამოდენიმე მედიკამენტი, დაახლოებით 5-6 მედიკამენტი, განსაკუთრებით ჩინეთში და იტალიაში და ამერიკაშიც. ჯერჯერობით მათი ეფექტურობა დადასტურებული არ არის. ერთადერთი მედიკამენტი, რომელიც ახლოს არის აღიარებასთან, ოფიციალურ რეკომენდაციასთან, ეს არის რემდესივირი, რომელსაც ამერიკაში სწავლობენ, სხვადასხვა ებოლას ვირუსის სამკურნალოდ შეიქმნა ის და იქ არ იმუშავა, მაგრამ აქ გონი მუშაობს. ორ შემთხვევაში ძალიან სერიოზული ხალხი სწავლობს ამას, ამერიკის ჯანდაცვის ნაციონალური ინსტიტუტების ერთ-ერთი ინსტიტუტის დირექტორი, რომელიც ჩვენი მეგობარი და პარტნიორია და ვიცით მისგან ინფორმაცია, რომ შესაძლოა ეს მედიკამენტი იქნეს ახლო მომავალში რეკომენდებული და ჩვენც გავაგზავნეთ უკვე თხოვნა, რომ სანამ ის რეკომენდებული არ არის და ოფიციალურ გაყიდვაში არ არის, შესაძლოა გამონაკლისის სახით, როგორ ჩვენს მოგვაწოდონ. გარდა ამისა, ამას პირველად ვაჟღერებ, ჩვენ
შევიკრიბეთ ჯგუფი ჩვენი დაავადების კონტროლის ცენტრის სამინისტროს ხელმძღვანელობა და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ის მედიკამენტები, რომელიც არ არის ოფიციალურად დამტკიცებული და რეგისტრირებული, მაგრამ ჩინეთის გამოცდილებით და ჩინეთის უზარმაზარი გამო 80,000 კაცი ყავთ. და იქ უჩვენა ის სასარგებლოა, რომ ამ უფრო სუბუქ მიმდინარეობს იწვევს დაავადებისას, უფრო სწრაფ გამოჯამრთელებას, ამცირებს სიკვდილობას. ჩვენ ეს მედიკამენტები გქონდა, ეს მედიკამენტები ახალი არ არის. სხვადასხვა დაავადების დროს გამოიყენება. მაგალითად, ერთ-ერთი აიუშიცის სამკურნალო მედიკამენტია, ერთ-ერთი თქვათ ავტოიმუნური დაავადებების სამკურნალო მედიკამენტია და სხვები ჩვენ ამ მედიკამენტებს უკვე ვიყენებთ. ჩვენ ამის უფლება გვაქვს, რომ არ დაველოდოთ მის ოფიციალურ რეკომენდაციას, რომელსაც ჩვეულებრივ იძლევა ამერიკის წამლის და საკვები პროდუქტების სააგენტო, ასე იქცევა, ბევრი ხო ასე იქცევა ჩინეთი, ასე იქცევა იტალია, ასე იქცევა სხვები, ევროპის ქვეყნები. ჩვენ პროტოკოლში, ჩვენს გაიდლაინში, რომ ეს ლეგიტიმური იყოს, შეგვაქვს ეს მედიკამენტები და ჩვენ მათ უკვე ხმარობთ პაციენტებზე და ის რომ ჩვენი პაციენტების დიდი უმრავლესობა კი არა ყველა გაჯამრთელდება და კარგად არიან, მე არ ვიცი ახლა ვერ ვიტყვი ძალიან მცირე რაოდენობა, რამდენად ამ მედიკამენტების დამსახურება, მაგრამ შეიძლება ამათიც არის. რატომ წავედით ჩვენ ამაზე, რატო არ ველოდებით ყველა ფორმალობის შესრულებას? ერთადერთი მიზნის გამო, ეს არ არის ახალი წამალი და მისი უსაფრთხოება შესწავლილია და ის გამოიყენება ფართოდ შესაძლებელია თქვენც კი გაქვთ ზოგიერთი მათგანი მიღებული. უბრალოდ ამ დაავადებისთვის არ გამოიყენება და ასე რომ ის პაციენტებს არანაირ საფრთხეს არ უქმნის და სხვათა შორის პატარა თქვა რომ ჩვენ ზოგჯერ ვოზის რეკომენდაციებს უსწრებთო მე ერთ მაგალითს მოვიყვან ამათ თავისი მაგალითები ქონდათ როგორ უსწრებდნენ და მან განაპირობა ეს წარმატება რომ საქართველოს მთლიანად ვერა, მაგრამ მაინც საკმარისად შეძლო ვირუსის გავრცელების შეკავება და საპასუხო ღონისძიებების სამინისტროსი და ქვეყნის იყო ადეკვატური, დროული და ეფექტური. აი ჯანმრთელობის გაგაწყვეტინებთ ერთი წუთით ძალიან ბევრი მაყურებლის კითხვა გვაქვს, აი ძალიან აინტერესებთ პაციენტებს იმუნიტეტი თუ ყალიბდება მყარი მის შემდგომ იმიტომ რომ დაფიქსირდა რეინფიცირების შემთხვევები მე მგონი იაპონიაში და ჩინეთშიც რამოდენიმე დიახ ერთი მოკლედ განმარტავ რომ ჩინეთში ბოლომდე არციან ის რეინფიცირება იყო თუ არა ბოლომდე განკურნებული პაციენტი იყო და რეციდივი მოხდა იმიტომ რომ იქ პატარა ყველა ტესტირებას ვერ უკეთებდნენ შვეიცარიაში საერთოდ შეწყვიტესო ესე იგი ის პაციენტები გაეწერენ ისე რომ მათ აი ის რასაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ რომ ორი თანმიმდევრული გამოკვლევის პასუხი უნდა იყოს უარყოფითი და მხოლოდ მე ვამბობთ რომ ის გამოჯამრთელდა იქ ჩინეთში ძალიან ბევრი კლინიკურად რომ გამოჯამრთელდა გაწერეს ამიტომ არ ვიცით შეიძლება ის დარჩა ვირუსტარებელი და მოხდა რეციდივი ან შეიძლება რეინფექციაც მოხდა ახლა რა შეეხება იმუნიტეტზე ჯერ ორი თვეა სულ ეს ვირუსი არსებობს და მინდა ტელემაყურებელს ეცოდენ რომ ჯერ ზუსტად არავინ არ იცის ვარაუდობენ გამომდინარე კორონავირუსის ბუნებიდან და მისი მონათესავე ვირუსების ბუნებიდან რომ ის რაღაც იმუნიტეტს დატოვებს ანუ სულ ისე რომ კორონავირუსს გადატანის პაციენტს იმუნიტეტი არ ქონდეს არ იქნება მაგრამ ეს იმუნიტეტი არ იქნება მყარი იქნება ნაწილობრივი რომ კარგად გაიგოთ მყარი იმუნიტეტს იძლევა წითელა მაგალითად ერთხელ დაკომერტდა და მე ძალიან რო გინდოდეს ვერ დაიმართებ და აი გრიპი მაგალითად იძლევა ნაწილობრივ იმუნიტეტს ის შეიძლება გადაიტანო და მე კიდე მეორედ დაგემართოს, მაგრამ ის მეორედ რო დაგემართება, დიდი ალბათობით სუბუქად დაგემართება. ანუ ითვლება რომ გრიპის იმუნიტეტი იცავს ადამიანს არა 100%-ით, არამედ 60-70%. ასეც ველით კორონავირუსი. ბატონო პატ, აი სიმპტომების გამოვლენის შემდგომ, ბატონო თენგიზ უკაცრავად, სიმპტომების გამოვლენის შემდგომ რამდენ ხანს გრძელდება დაახლოებით დაავადების აქტიური ფაზა და როდის ასე ვთქვათ გადის ის ერთი შეკითხვა რომ დავამატო, შეიძლება რახან სიმპტომებზე ვსაუბრობთ, როდის არის გადამდები? აი ხშირად ისმის ეს შეკითხვა. როცა სიმპტომები გვაქვს თუ ყველა საინტერესო შეკითხვები დასვით. პირველი, როდის არის გადამდები, მარტივად უპასუხოთ. გადამდებია სიმპტომების გამოვლენის დღიდან ეს დადასტურებულად. და ვარაუდობენ, რომ შესაძლოა ერთი დღით ადრე, უფრო მეტით არა. ესე იგი, ან სიმპტომების გამოჩენის დღიდან, ან უკიდურეს შემთხვევაში ერთი დღეღამით ადრე, მაგრამ არა 5 დღით ადრე, არა 4 დღით და არა 10 დღით ადრე. ეხლა რაც შეეხება როგორია მისი მიმდინარეობა ტემპი გააჩნია მსუბუქი შემთხვევა საშუალო მძიმე თუ კრიტიკული მსუბუქ შემთხვევაში
გაჯამთელება ხდება დაახლოებით 2 კვირაში, მე მხოლოდ მაქვს ვირუსოლოგიური გაჯამთელება, თორე ის სულ შემთხვევაში მიტყვა სულ რომ მეორე დღიდან შეიძლება არც არაფერი არ აღნიშნებოდეს, მაგრამ ვირუსოლოგიური გაჯამთელება ხდება მეორე კვირის თავზე. საშუალო სიმძიმის შემთხვევებში დაახლოებით 3-6 კვირა, ხოლო მძიმე შემთხვევებში შეიძლება ის გაგრძელდეს 6 კვირაზე მეც. საერთოდ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ვირუსი მაგალითად იგივე გრიპის ვირუსისგან, რომელიც იწყება მძიმედ და შედარებით სწრაფად განიკურნება და ვირუსი სტოვებს ორგანიზმს, ეს ვირუსი კორონავირუსს ახასიათებს განსხვავებული თვისება. ის იწყება სუბუქად, ხშირად და მერე თანდათან მძიმდება. რატომ ასე მოხდა ჩვენ პაციენტებშიც? რატომ? იმიტომ რომ ეს ვირუსი არ ტოვებს ჩქარა ორგანიზმს და პირველი 1 ან ზოგჯერ 2 კვირის მანძილზე ის მრავლდება ორგანიზმში და მისი კონცენტრაცია მატულობს და მხოლოდ 2 კვირის მერე იწყებს კლებას. ბატონო თენგიზ, რისკ ჯგუფებზე ჩვენ ანატომიაში ხშირად გვისაუბრია, ახალგაზრდები, როგორც ვიცით, ნაკლებად შედიან რისკ ჯგუფში, რამე შეიცვალა თუ არა აი მიმართულებით და ასევე მინდა კითხოთ, აი 50 წელს ზევით ადამიანები, ვისაც თქვათ მუშაობენ და ვერ ახერხებენ, რომ დისტანციურად იყვნენ თავის სამსახურებში, რა რეკომენდაციებს მივცემთ? არა, რისკის ჯგუფების მხრივ არაფერი არ შეცვლილა, ისევ ასაკოვანი ადამიანები შეადგენენ მაღალი რისკის ჯგუფს ლეტალური გამოსავლის საფრთხის თვალსაზრისით. აი ეს მივაქციოთ ყურადღება, არა დამარცხების, გადადების, არამედ ლეტალური გამოსავლის თვალსაზრისით. ის შეიძლება ერთ-ერთი ხშირი დაემართოს ახალგაზრდასაც და ასაკოვანსაც. ახალგაზრდებს ითვლება, რომ 15 წლის ქვემოთ ძალიან იშვიათად ემართება, მაგრამ 15 წლის ზემოთ შეიძლება რა განაპირობებს არის? შეიძლება თანაბრად დაემართოს, მაგრამ სიკვდილობაა ბევრად მეტი ასაკოვანებში. 80 წელს გადაცილებულებში არის 15%, ნახეთ, 70-დან 80-მდე 8%, 60-დან 70-მდე 5% და 50-ს ქვემოთ მხოლოდ 0.6%. და ბავშვებში საერთოდ ერთეული შემთხვევებია სიკვდილის. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბევრი როგორ არის, იცით, რომ ახალგაზრდებს ეს არ ემუქრება, ემუქრება. მართალია სულ 0.6%-ია, მაგრამ ის 0.6%-ით ვისაც ასე ვთქვათ შეხვდება, იმისთვის 100%-ია და უამრავი მაგალითები, უამრავი ფოტოები გვხვდება, ნახეთ, ჩინეთში გარდაიცვალა 32 წლის ექიმი, რომელმაც პირველმა აღმოაჩინა ეს დაავადება 32 წლის. შემდეგ იგივე ჩინეთში გარდაიცვალა საავადმყოფოს დირექტორი, რომელიც ასაკი არ ეწერა, მაგრამ გარეგნობით 30 წლის იქნებოდა, ან 40 წლის მეტი არა. ეხლა ხან იტალიაში გარდაიცვალა ერთ-ერთი დიდი სამედიცინო ასოციაციის პრეზიდენტი და საავადმყოფოს დირექტორი, ძალიან სიმპათიური ახალგაზრდა კაცი. ასე რომ ახალგაზრდები დაზღვეული არ არიან, უბრალოდ რისკი აქვთ მათ ნაკლები. და რა უნდა გააკეთონ თქვენი მეორე კითხვა ასაკოვნებმა? მათ უნდა გააკეთონ ყველაფერი იგივე, რაც საერთოდ ყველამ, მაგრამ უნდა გააკეთონ უფრო ზედმიწევნით და უფრო მკაცრად. თუ ახალგაზრდამ შეუძლია მისცეს თავისუფლება, რომ საჭიროების შემთხვევაში არ დაიცვას ყველა წესი, ახლა ყველა წესი რომელი ხელის დაბანა უნდა დაიცვას აუცილებლად და მაგრამ აი მაგალითად არ მოერიდოს საზოგადოებრივი თავშეყრის ალგზე წასვლას, იგივე ქორწილში წასვლას, იგივე თქვათ ქელეხში წასვლას ან სადღაც თეატრში, კინოში, სადღაც არ უნდა ქნას ეს, მაგრამ ახალგაზრდას შეუძლია ეს. აი ასაკოვანმა ამით კატეგორიულად არ უნდა მიცეს თავს ამისუფლება. ის უნდა განერიდოს საზოგადოება. და ერთ-ერთი რისკ ფაქტორი ახალგაზრდებმაც კი და ერთ-ერთი რისკ ფაქტორი ასევე არის ქრონიკული დაავადებები, ხო? ქრონიკული დაავადებები ასაკის პარალელურად არის რისკ ფაქტორი, როგორც არის გულსისხლძარღვთა სისტემის დაავადებები, სასუნთქის სისტემის, დიაბეტი, დიაბეტი, ნერვული და სხვა და ძალიან საინტერესო ინფორმაცია გამოჩნდა, რომ ყველაზე მაღალი რისკის ფაქტორი აღმოჩნდა ჯერჯერობით ერთ-ერთ კვლევაში არა სასუნთქის სისტემის დაავადებები, ყველა ასე მოელოდა, იმიტომ რომ თვითონ ეს კორონავირუსი სასუნთქის სისტემას აზიანებს. არამედ არტერიული ჰიპერტენზია, ჩვეულებრივი არტერიული ჰიპერტენზია. ესე იგი, პირველ ადგილზე გავიდა არტერიული ჰიპერტენზია, როგორც რისკის ფაქტორი, შემდეგ დიაბეტი და მხოლოდ შემდეგ სასუნთქის სისტემის დაავადებები. ხონდანათენგის, აი, ბევრ კითხვაზე მოკლედ პასუხი არ არსებობს, იქიდან გამომდინარე, რომ ახალი ვირუსია და შესაბამისად კვლევა ჭირდება და ასე შემდეგ. არსებობს სხვა პანდემიები და ეპიდემიები, რომლებიც ასე ვთქვათ, პლანეტამ გადაიტანა და შედარებისთვის, აი, როგორ შეადარებდით დღევანდელ დღეს და აი, პანიკის საფუძველსაც და პანიკის საფუძველი არ არის ზოგადად სოფლიოში, მიუხედავად ესეთი ზოგიერთი დრამატული სიტუაციებისა, მაგალითად იტალიაში, ჩინეთში, ირანში. პანიკის საფუძველი არ არის და მით უმეტეს არ არის საქართველოში, იმიტომ რომ
ჯერ ერთი ამ ინფექციის დროს სიკვდილობა არ არის ძალიან მაღალი, 2-დან 3%-მდე. აი მაგიტომ გითხეთ შედარების სტატისტიკურად ებოლა, რომელსაც აქვს 40-70%, ან თუნდაც ფრინველის გრიპი, რომელიც საბედნიეროდ არ გავრცელდა 50% სიკვდილობა, ანუ 2-დან 1 ხდება და კიდევ სხვა, თუნდაც იგივე SARS-ი, სადაც სიკვდილობა აღწევდა 10%-ს, ან MERS-ი, SARS და MERS-ი იმიტომ, რომ ისინი კორონავირუსებით არიან გამოწვეული. SARS-ი ჩინეთში იყო, MERS-ი საუდის არაბეთში, MERS-ი 34%-ს იძლეოდა სიკვდილობას. ეს იძლევა მცირე სიკვდილობას 30%-ს. მაგრამ სამაგიეროდ სწრაფად ვრცელდება და ამიტომ წარმოადგენს საფრთხეს, მაგრამ სხვა პანდემიებს თუ შევადარებთ, მაინც ნაკლებად სახიფათო პანდემია, მაგალითად გრიპის დროს სიკვდილობა ცოტა დაბალი იყო, მაგრამ გავრცელება იყო ძალიან ბევრი. მე მინდა გითხრათ, რომ სეზონური გრიპის დროს სოფლიოში უმპება ეს კარგად დავიმახსოვროთ 300,000-დან 600,000 ადამიანამდე. გრიპის დროს. ჩვეულებრივი გრიპის დროს 300,000-დან შეიძლება არ დაიჯეროთ, ვარა ეს არის ჯერ შემოწმებულია. 300,000-დან 600,000 კაცი იღუპება ჩვეულებრივი სეზონური გრიპის დროს. ღორის გრიპის დროს გაცილებით მეტი დაიღუპა. ესე იგი, მაშინ როდესაც ამ კორონავირუსის დროს სულ 5,000 კაცი დაიღუპა. და შესაბამისად ეხლა რა არის ესეც საბარიკო, მაგრამ უყურეთ რეაქცია მოქალაქეების არის რომ ეს კორონავირუსი ახალი ესეც სახელი ქვია. მისი ეშინიათ და აი პანიკური ქცევები გრიპი ქვია. გრიპი აღიქვება როგორც რაღაც ჩვეულებრივი, როგორც რაღაც ყოველდღიური. ამიტომ გრიპის არ ეშინიათ. სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომელიც უკვე დადასტურებულია და stop.gov.gz-ზე განახლდა მონაცემები, რომ დამატებით 5 დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა, შესაბამისად ახლა 30 დადასტურებული. კი, აი ახლა განთავსდა მომწერეს. ის შემთხვევებია, რომელზეც მიანიშნა ბატონმა პატამრო, აი ჩვენ რო აქ ავართ ლაბორატორიაში ხდება გადამოწმება ამ ხუთის, ასე რომ ჩვენ ამას მოველოდით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. თავარია გავითვალისწინოთ ის რეკომენდაციები, რასაც ასე დაუზარელად გვაძლევთ ჩვენს მაყურებელსაც და უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოვეკიდოთ და სერიოზულად შევხედოთ ამ საკითხს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ჩვენი Facebook-ის გვერდზე და მე მგონი მაყურებელმა სათანადოდ მიიღო ყველა კითხვაზე პასუხი ამ დროისთვის რა მონაცემებიც გვაქვს ამის მიხედვით და გათვალისწინებით. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. გავითვალისწინოთ მოკლედ ყველა რეკომენდაცია გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს, ახლობლებს, გარშემოუყოფებს და შევეცადოთ რომ მაქსიმალურად განვერიდოთ ამ პრობლემას. მოკლედ დიდი მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად 3 საათნახევრის განმავლობაში. ახლა კი ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ წინ გელოდებათ ანატომია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ შემოიცალეთ ჩვენთვის. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით. შევხვდებით ხვალ 9 საათზე. ნახვამდის.